საკითხი, რომელზეც დიდი ხანია ვსაუბრობ და მართლაც მეგონი პირველად არის, რომ ესეთი სამუშაო რეჟიმში ხდება კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად ამ საკითხების განხილვა. აქ ყველა ის მხარეა წარმოდგენილი, ვინც დაინტერესებული არის და თავიდანვე ჩართული ამ პრობლემაში. ალბათ მინდა უთხრა მე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებსაც და საზოგადოებრივ საფუძვლებზე არსებულ აქტივისტებს, რომლებიც ამ საკითხს პირველივე დღიდან უდგანან სათავეში. პატარა რეზუმესავით გავაკეთებ. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ეს არის სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, შესაბამისად მინდა ვიყოთ ბოლომდე გახსნილები, თავიდეთ იმ დეტალებზე, რომელზეც გვინდა ვისაუბროთ, თუმცა აქვე ვიტყოდი, რომ ჩვენ თემატურად გავყვებით კითხვებს. არის კითხვები, რომელიც ძალიან დეტალებში შედის ზოგი. მე ნიკას ვთხოვდი შემდეგ ამ კითხვებზე ცალკე დასვავ და ამ კითხვებს, თუმცა რაოდენობით და გონერა შეიძლება ძალიან ბევრი იყოს და ძალიან დეტალებში რო არ შევიდეთ, ამაზე წერილობით გამოგიგზავნით და მივიღებთ პასუხს. იქნება უფრო გლობალური კითხვებიც, ზოგად პოლიტიკასთან დაკავშირებითაც და მე მიხარია, რომ კიდევ ერთხელ სამინისტროს წარმომადგენლებიც აქ არიან, როგორც გარემოს დაცვის მინისტრი პირადად, ასევე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები, რადგანაც ის საკითხები, რომელიც შეიძლება კვეთაში იყოს, აქვე შეგვიძლია გაიცეს ბევრ კითხვას პასუხი. ჩვენ რამდენიმე დღის წინ, კვირის წინ იყო დაახლოებით, ხო, ვიყავით თქვენთან კაზრეთში და საყდრისის მდებარე ტერიტორიაზე, სადაც დავათვალიერეთ ის სამუშაოები, რომელსაც თქვენ ახორციელებთ. ეს სამუშაოები ხორციელდება იმ პროგრამის და გეგმის მიხედვით, რომელიც შემუშავებული იქნა და შეთანხმებული იქნა სამინისტროსთან ერთად და რომელსაც სამინისტრო კურირებს შესრულების კუთხით, თუმცა ჩვენ გვახსოვს 3 თუ 4 აპრილი იყო, აღარ მახსოვს საკომიტეტო მოსმენა, სადაც შევქმნით სამუშაო ჯგუფი ზუსტად იმიტომ, რომ საზოგადოების მაღალი ინტერესია ამ კუთხით და პარლამენტში ჩათვალა საჭიროდ ერთხელ და საბოლოოდ ჩაერთოს და ბოლომდე იყოს, ეს თქვა, ზედამხედველი კურატორი იმ პროცესების, რომელიც მიმდინარეობს. ჩვენ ბევრი საინტერესო პროექტი ვნახეთ, რომელსაც ახორციელებთ, ნამდვილად ბევრი ნაწილია პროგრამიდან, რომელიც დაწყებული გაქვს შესრულება და ასევე სასიხარულო იყო იმის მოსვენა, რომ თქვენ ბევრ რაღაცას წინსწრებით დაამთავრეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ არ ელოდებით ვადებს და თქვენი სურვილიც არის, რომ ამაში ბოლომდე მიიღოთ მონაწილეობა და შედეგი დაიდოს. თუმცა კიდევ ერთხელ მაშინაც ვისაუბრეთ ამაზე, აქაც გავცემ პასუხს, რომ ეს რაღაც ისტორია, რომელიც მოსდევს, არის, რა ვიცი, რამდენიმე წელია მოდის, მე უფრო ვიტყოდი, რაც თქვენ ხართ უკვე მართვაში ამ კომპანიის, როდესაც ბევრი დადებული პირობა იყო და შეუსრულებელი პირობა იყო, ჩვენ თქვით, რომ დავივიწყოთ კი ბატონო ყველაფერი, თავიდან დავიწყოთ ყველაფერი, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რომელსაც ჩვენ თავიდან ვიწყებთ ნოლიდან აწყობას, რომ ნდობა გაჩნდეს და საბოლოოდ ერთად მივახცოთ იმ შედეგს, რასაც ქვია ყველანაირი ზიანი, რაც მიყენებულია გარემოზე, ამის აღმოფხვრა. მით უმეტეს 2016 წელსაც ვარსდებით პირველად დადებული ზედამხედველობის დასკვნა, რომელმაც საკმაოდ ბევრი ხარვეზი გამოავლინა, რომელიც თქვენც აღიარეთ და ამის შემდეგ შეიქმნა ასევე თქვენ შიგნით ჯგუფი ინგლისელი კონსულტანტების მონაწილეობით ცალკე პროგრამა დაიდო, მოკლედ აი ეს საკითხები იქნება, რომელზეც ზოგადად ვისაუბრებთ ყველა ერთად. თუ გსურთ რამის თქმა, თორე შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ კითხვებზე და იმაზე. ხო, და ჩემი თქმა იქნება მიკროფონი გამოვიყენოთ, რადგანაც ხმა უფრო კარგად დაიწერა. დიდი მადლობა, ბატონო ლევან, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მე ვხედავ, რომ ეს ბოლო რამდენიმე თვეა ძალიან აქტიურად არის ჩართული სახელმწიფო ორგანოები, პარლამენტი, თქვენი მოვადგილეები, ჯგუფი, ეკონომიკის სამინისტრო და მე განსაკუთრებით მიხარია, რომ არასამთავრობოებთან გვაქვს ახლა უკვე ესეთი მუშაო ურთიერთობა, რომელიც ბევრად უკეთესია, ვიდრე დისტანციაზე, დისკომუნიკაციით გამოწვეული რაღაც სხვადასხვა ბრალდებები. ამას ნამდვილად მივესალმებით და კიდევ დღეს ვაფიქსირებთ ჩვენას კომპანიის, რომ მზათა ვართ, ვიყავით მზად 1 წლის წინ, დღესაც და მომავალში ვითანამშრომლოთ და რაც შესაძლებელია, ყველაფერს მაქსიმალურად გავაკეთებთ. ამის დაფიქსირება. მეც მინდა 1-2 სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ 4 წლის მანძილზე პირველი შემთხვევა, როდესაც კომპანიის ხელმძღვანელობასთან ესე მაგიდასთან ერთად ვზივარ და ყოველ შემთხვევაში იმის საშუალება მოგვეცემა, რომ ერთმანეთს პოზიციები მაინც გაუზიაროთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს იყო მხოლოდ თითო მხარეს საუბრობდით ხოლმე და სანამ მარტო ჩვენ საუბრობდით და სანამ მარტო ისინი საუბრობდნენ, ყოველთვის მართლები იყვნენ. აქედან გამომდინარე, დიდი მოლოდინები არა გვაქვს მართალია, მაგრამ ყოველთვის საიდანღაც იწყება ხოლმე. გარდა ამისა, მე მინდა თქვა, რომ აი ზუსტად ამ 4 წლის მანძილზე პირველი შემთხვევაა და მე მგონი არ ვიცი, ჩვენ თვითონ ალბათ უპრეცედენტო, როდესაც პარლამენტმა მოგცა საშუალება აი ესეთი ფორმატი შეხვედრები მოეწყოს, იმიტომ რომ როგორც წესი პარლამენტი ჩვენ არასოდეს გვისმენდა ხოლმე და ყოველთვის ოპოზიციური პარტიები იყვნენ ხოლმე ჩვენი პარტნიორები, როდესაც ჩვენ რაღაცა გვინდოდა საპარლამენტო ორგანოში რაღაცა ჩვენი პოზიცია დაგვეფიქსირებინა ან ჩვენი მოთხოვნები მოგვეტანა. მე მივესალმები, მე მინდა ბატონ კახას მადლობა გადაუხადო გულწრფელად, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, არც თქვენთვის არის ადვილი და არც ბატონ ლევანისთვის, რომელიც ჩვენ დაგასაკვირად
კარგად ჩაერთო პროცესში, იმიტომ რომ გარემოს დაცვის სამინისტროს ყოველთვის ცოტა ისეთი პოზიცია ეკავა ხოლმე რაღაცნაირი გულგრილი. იმედია რომ დიდ შედეგებს თუ არ მივაღწევთ, ყოველ შემთხვევაში თემა გახსნილი იქნება და გვექნება საშუალება რომ ერთმანეთთან ჩვენი პოზიციები დავაფიქსიროთ ხოლმე და ალბათ რაღაცა შედეგებამდეც მივვალთ. მადლობა, აქ ხო ხედავთ, საუბარი არა მარტო იმაზე, რომ თქვენს მიმართარე ყიდობა და ზოგადად კომუნიკაცია ეს ნაკლებობა იყო, როგორც ვატყობთ და ეს არ იყო მხოლოდ კომპანიის მიმართ გამოხატული, იგივე იყო უკმაყოფილება პარლამენტის მხრიდანაც, პარლამენტის მიმართაც და ასევე სამინისტროს მიმართაც, მაგრამ მე მგონი ახლა არის ის გუნდის შეკრებილი, რომელსაც ნამდვილად გვაქვს სურვილი და ეს ბევრჯერ გამოხატეთ კიდეც, კარგია რომ კომპანიაც ამ კუთხით ძალიან მოყვება და დარწმუნებული ვარ რომ შედეგი იქნება, თუმცა ამასაც ერთად უნდა მივახციოთ და არის ბევრი საკითხია, აქ იმიტომ არ შევიკრიბეთ რომ ერთმანეთი ვაქოთ, პირიქით, ბევრი კრიტიკული კითხვა იქნება და ბევრი საკითხი იქნება, რომელზეც მოგთხოვთ თქვენ გულახდილ პასუხს და შესაბამისად შემდეგ რეაგირებას უკვე სამინისტროს მხრიდან თუ გამოვლინდა რომ რაღაცები ისე არ კეთდება, ან შეიძლება კიდევ უკეთესად გაკეთდეს. ნიკა, ჩვენ გადავწყვეტეთ რომ თემატურად გავყვეთ ხო, მაინც საბოლოოდ ხო? ანუ ჯერ მე მგონი ჯობია ტექნიკური ნაწილით დავიწყოთ უფრო ის კითხვები, რომელიც გვაწუხებს იმის ტექნიკონე რაც ვნახეთ და რაც პროგრამის მიხედვით არის და შემდეგ უკვე შეგვიძლია გადავიდეთ უფრო გლობალურ საკითხებზე. მოგესალმებით, ანუ ბოლო რაღაცა რო დაიწყო ეს კარგია, თუმცა აი ჩვენ რაც ვნახეთ, ბევრი შეკითხები გაგვიჩნდა თავისთავად, ისედაც თავის დროზე ქონდა, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ჩვენ წვანთა მოძრაობას წარმოვადგენთ და აბსოლუტურად განსხვავებულად უყურებთ რესურსების ათვისების სფეროს და მიგვაჩნია, რომ სხვანაირად უნდა ხდებოდეს, მიუხედავად ამისა, როგორც თქვით, მთავარი პრობლემა დღეს არის დაბინძურება და როგორმე უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ეს დაბინძურება მაქსიმალურად შევამციროთ და ამისათვის, რა ვიცი, მნიშვნელოვანი ისიც არის, რომ დეტალებზეც ვისაუბროთ, რა თქმა უნდა და ჩვენ, როგორც ბატონმა კახამ თქვა, მერე შეკითხვებს უფრო დაწვრილებით რაც იქნება, გამოგიგზავნით და ველოდებით რომ პასუხსაც მივიღებთ. ანუ აი მაგალითად გაგვიჩნდა ბევრი შეკითხვა და მაშინაც ვილაპარაკეთ ბატონ ჯონისთანაც, რომ აი მაგალითად მდინარე კვირაცხოველის მოქცევა როგორმე უნდა მოხდეს იგივენაირად, მაგალითად როგორც კაზრეთულას შემთხვევა, იმიტომ რომ შეიძლება დღეს ახლა იქ ასე ვთქვათ კვლევა ესე პირდაპირ არ ჩაუტარებია კომპანიას, მაგრამ ჩვენი კვლევები გვეუბნებიან დაბინძურება მაგალითად ამ მდინარეებშიც არის. და ნათელია ისედაც ფოტოებზეც ჩანს, რომ ეს მდინარე პირდაპირ კავშირში შედის, ასე ვთქვათ, კარიერებთან და ეს იგივე პროცესებს გამოიწვევს, რაც მაგალითად კაზრეთულას ან და ფოლადაურის შემთხვევაში ხდებოდა და ასევე გვაინტერესებს მაგალითად ჩვენ მოძრაობას ძალიან კონტაქტები აქვს მეცნიერებთან, ეს მჭიდრო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ჩვენი კვლევის ჩართულები იყვნენ ასევე ფიზიკის ინსტიტუტიდან, ქაბატონი გურანდა ერთ-ერთი წარმომადგენელი, ამ კვლევის ავტორი და მე მახსოვს, რომ აი თქვენ და ბატონი კახა საუბრობდით, მე მგონი ბატონი თორნიკე იყო, აღარ მახსოვს, რომ რეკულტივაციასთან და ასე ვთქვათ, რემედიაციასთან დაკავშირებით ბევრი პროფესიონალი ვერ მონახეთ და ეს საკითხი ცოტა, ასე ვთქვათ, ჰაერშია გამოკიდებული და ამიტომ რა ვიცი, ჩვენ აქ სამუშაო ჯგუფშიც ვისაუბრეთ, რომ ჩვენ ვენდობით ფიზიკის ინსტიტუტს, ეს არის ელექტრე ანდრონიკაშვილის ფიზიკის ინსტიტუტი და ეს ადამიანები ამ საქმეზე, ამ საკითხებზე მუშაობენ უკვე წლებია. ამიტომ თუ თქვენ ეძებთ ესეთ ასე ვთქვათ ორგანიზაციას, რომელსაც შეუძლია ამ სფეროში დაგეხმაროთ, აგერ არიან და მათ შორის ჩვენ ვენდობით და ეს არის თან ჯავახიშვილის უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი განაყოფი ინსტიტუტია, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს, ბატონი ელექტრე ანდრონიკაშვილიდან მოყოლებული რა. ამიტომ ჩვენი აზრით ჩვენ თუ ამ პროცესს ასე ვთქვათ დავაკვირდებით კიდევაც ჩვენი მხრიდანაც და ნდობასაც უცხადებთ ამ ასე ვთქვათ ინსტიტუტს და თუ საჭირო იქნება რემედიაციაში და რეკულტივაციაში ეს ინსტიტუცია გაგიწევთ დახმარებას ასე ვთქვათ. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს ჩვენი აზრით ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ დადებითად შემიძლია შევაფასო ის რომ თქვენ თქვით რომ წინსწრებით შეასრულებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლაც რომ კატასტროფული მდგომარეობა და აი კიდე რომ გადავიდე ერთ საკითხზე, ეს არის მტვერი, რომელიც აფეთქებებთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება მუდმივი პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენი კვლევის შესაბამისად
სათითაოდ რომ მიყვეთ კითხოს პირველ რიგში რაზეა საუბარი მდინარეზე მე მგონი ამობეჭდილის ხო სურათები ანუ იქ სადაც ციანიდის ველები არის ხო აი ეს მდინარე რომელიც რეალურად იმის საშუალების წინაშე არის მით უმეტეს რომ გვერდზე აფეთქებებია კვირაცხოველზე საუბარი ძალიან კარგი იყო რაც ვნახეთ კაზრეთულა შემთხვევაში როდესაც გარკვეული მონაკვეთი მოქცეულია მთლიანად თელი მდინარე რაც ფაქტიურად გამორიცხავს იმის შესაძლებლობას რომ მდინარე დაბინძურდეს და ესეც რომ ბატონებო გეტყვით კიდევ ერთხელ ფაქტი რომ ჩვენ წინსწრებით მივდივართ პროექტი გვაქვს გამზადებული მდინარეს განრიდების ბატონმა სანდრომ ძალიან კარგად იცის არის ესეთი კერძო კომპანია გიმი რომელმაც ეს პროექტი მოამზადა და კაზრეთულას რომელიც მე-4 და მე-5 უბნებს შორის არის და პოტენციურად მომავალში და დღესაც არის უკვე დაბინძურების წყარო იმის გადატანა განრიდება ხდება დაახლოებით კილომეტრ ნახევარ 2 კილომეტრის განრიდებაში რას გულისხმობთ ანუ არა მოქცევა არამედ გადატანა ფერზე და მილში გატარება კი ეს გაზრდილას შემთხვევაში მაგრამ კვირაცხოველზეც იგივე პრობლემაა მაგას ვაკეთებ ამის პროექტი არსებობს და ფიზიკურად განხორციელებას ვიწყებთ ამ წლის ბოლოს ან მომავალ წლის დასაწყისში მიუხედავად ეს გეგმაში არ ეწერა ის ჩვენი თაკეტა არ იყო ეს გონივრული ვადებით განსაზღვრული ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და ვიცით რომ ეს მითითება კი აქვს კილომეტრზე მოექცევა რამდენი კილომეტრი ნახევრიდან 2 კილომეტრი ანუ იმ ტერიტორიას დაფარავს მთლიანად რა თქმა უნდა მთლიანად ფარავს იმ საწარმოს ტერიტორია სადაც არის იმას გაივლის დაცულად როგორც კაზრეთულად შევამოწმეთ მონიტორინგი განხორციელოთ და ესეც ანუ 2019 დასაწყისში მაქსიმუმ ეს დაიწყება უკვე ეს უნდა დამთავრდეს ჩვენ ესე ვფიქრობთ 2019 წლის ბოლომდე ჩვენ ესე ვფიქრობთ ეს არ არის გონივრული ვადებთან შეიძლება უფრო ან გადმოწიოთ ან ცოტა იქეთ გადაიწიოს მაგრამ ეს არის ჩვენი პრინციპიალური მიდგომა რომ არ შეიქმნას მომავალში კიდევ დამატებით დაბინძურების წყაროები როგორც იყო კაზრეთულას როგორც იყო ფოლადაურის და მაშავერას შემთხვევაში ბატონო სანდრო თუ დაამატებთ კიდევ კვირაცხოველთან დაკავშირებით დავაზუსტებ მათ შორის როდესაც გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი იყო ყველაზე დიდი პრობლემა რაც კვირაცხოველთან იყო იდენტიფიცირებული მისი მდებარეობიდან და ასე ვთქვათ იმ ხაზის გასწვრივ რომელსაც ის გაივლის კალაპოტს უფრო საწარმოს მიმდებარე ტერიტორიას ჩამოივლის სადაც დაბინძურების რისკი უფრო მაღალია ვიდრე ვთქვათ სანაყაროებთან და ვიდრე ის პრობლემა რაც გვაქვს კაზრეთულაზე და ფოლადაურზე პირველი პრობლემა რომელიც იდენტიფიცირებული იყო და თქვენ დარწმუნებულობ ეს ნანახი გექნებათ ეს იყო აი ეს გამოტუტის მოედნები სადაც არის სადაც აუზები არის ციანიდის ასე ვთქვათ გამოტუტის მოედნები იქ არსებული საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო ჩამდინარე წყლები ამისთვის ჩვენ დავჯარიმდით და ამასთან დაკავშირებით ან ამ ნაწილში კვირაცხოველთან მიმართებაში მივდივართ გონივრული ვადებით ანუ კვირაცხოველზე გვაქვს ორი საკითხი რა ერთი მთლიანად ანუ მასშტაბურად ზოგადად კვირაცხოვლის ღელეს, ну, როგორ სახელწოდებაც აქვს, კვირაცხოვლის ღელის მართვა, მაგრამ იმავდროულად უბრალოდ დავაზუსტებ, რომ კვირაცხოველთან დაკავშირებით ჩვენ დავჯარიმდით და გონივრული ვადები რაღაც ნაწილში განსაზღვრული, ანუ საწარმო ტერიტორიის მიმდებარედ სადაც ჩამოივლის, იქ გვაქვს ღონისძიებები, ეს უკავშირდება გამწვენთ ნაგებობას და შესაბამისად ჩვენ უკვე ვიწყებთ ამ თემაზე, ანუ აი მაგალითად ბიოლოგიური გამწმენდის პროექტი უკვე გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ 2019 წლის ბოლოს უნდა გავაკეთოთ, ну, საპროექტო გადაწყვეტა მაჩვენა, რომ ეს იმდენად, ასე ვთქვათ, შესაძლებელია, რომ პარალელურ რეჟიმში გაკეთდეს, რომ ამ პროცესს ეხლა ვიწყებთ. თუმცა რაც ბატონმა ჯონიმ თქვა, ანუ გრძელვადიანი მართვა ზოგადად კვირაცხოვლის ღელის, ამასთან დაკავშირებით გიმი მუშაობს და ნამდვილად მთლიანად კვირაცხოველთან დაკავშირებით. ერთი პროექტის მოგვაწოდეთ, შეიძლება ერთი კითხვა მაქვს. სამუშაო გრაფიკი რაც არის თუ გეგმა პროგრამა, მან რო დავამატოთ ეს რამდენად შესაძლებელი არის, რომ ეს უკვე ვალდებულებაც იყოს თუ ისე რაც აკეთებთ. თქვათ, რატო ამბობ, რო არ გააკეთოთ ერთ წლისთავზე ან არ გააკეთდეს, მარტივი სათქმელია კომპანიის რომ ვალდებულება არ მქონდა ამას ჩვენი ნებით ვაკეთებდით და თუ არის შესაძლებელი რომ პრაქტიკული ნაწილი ისეც არის განსაზღვრული. ეს მოქცევა ამისი გაწმენდა არა, მე ვგულისხმობ იზოლაცია სრულად განრიდებაზეა საუბარი, რომ დაბინძურებისგან დაცვაზე არის საუბარი და დაბინძურებისგან დაცვის ღონისძიებას როგორ შეარჩევს კომპანია. ვადამან რა მაგაზე რა არის მითებული. წლის ბოლომდე იყო თუ არ ვუსწრები, როგორც მახსოვს ეს არის. ეს არის კოდი. ყველა შემთხვევაში იმ ნაწილში შეიძლება მაგრამ მოდით აქ რომ დავადასტუროთ, საუბარი არის განრიდებაზე, ანუ რა უბრალოდ გაწმენდაზე არა, თქვენ რაცაც გეგმავთ, იქნება მთლიანად როგორც კადრეთულა, მთლიანად მოქცევა ემაში.
ძალიან კარგი. კი, 2019 წლის 31 მან ერთ-ერთი პრობლემა, რაზეც საუბრობდით გადახვდებისავით, მაგრამ არის ამავე დროს სამსხრევი, რომელიც საკმაოდ ამ დამტვერიანების პრობლემას ქმნიდა. ჩვენ ნახეთ იქ არსებული ეს წყლის და მეორეს დამატებას ფიქრობ. ჩვენ ახლა გვაქვს ესეთი კითხვა, ძალიან მარტივად, უბრალოდ აი ვებგვერდზე რო დაგვესერჩავ, ნახეთ რომ არის ძალიან მარტივი კონსტრუქციები, რომელთაც შეიძლება ამის გადახურვა უბრალოდ. რამდენად გიფიქრიათ მსგავს რაღაცაზე. ანუ საუბარია სამსხრევი მის მარტივი კონსტრუქციით შეფუთვა, რომ საერთოდ აღარ იყოს იმის პრობლემა. ერთი ის ხო არ ყოფნის, ამატებთ მეორეს. ქარიანობის შემთხვევაში ორიც ვერ ეყოფა, იმიტომ თვითონ იმ წყლის ნაკადსაც წაიღებს და იმდენად ეფექტური იქნება. ამ მსგავს რამეზე გიფიქრიათ, რომ შეიძლება რომ ის კონსტრუქციაშიც მოექცეს. იმიტომ ჩვენ ხო ვიცით, სამსხრევები არის ეგრეთ დახურული ციკლებიც და ღია ციკლებიც. ამაზე ნამდვილად გვიფიქრია, მაგრამ იმ სამსხრევიდან გამომდინარე, რომელიც არის მოძველებული, არის ძალიან დიდი. იმის დემონტაჟი, მონტაჟი კიდე ცალკე სხვა საქმეა და იმის მოქცევა დამატებით კიდე პრობლემებს შექმნის ზაფხულში შიგნით კიდე თქვა თანამშრომლები. ანუ მე ისიც გამიდა. ფაქტია ერთი რომ საწარმო შემთხვევაში რომელიც არის განსაზღვრული რომელიც სხვა ჩვენ იგივეს დაამონტაჟეთ ჩვენ ნახეთ რომ აი ესეთი ანუ ჩვენ იმაზე ავაბარებთ დაშალო მიკროფონი ხო ანუ უბრალოდ რომ მოექცეს ეს დახურულ სივრცეში რომ მოდით მე სხვანაირად შევხედავ. კარგია იდეა მეც მომწონს, მაგრამ ეს უნდა იყოს სამსხრევის სიმძლავრეც განხილული, უნდა იყოს მოცულობა, უნდა იყოს რეჟიმი შესწავლილი, უნდა იყოს თითეული დეტალი გათვლილი და თუ შესაბამისი პრაქტიკა არსებობს და შეიძლება მაგის გაკეთება, რატომაც არა. კი, შეიძლება, მაგრამ ეს უნდა იყოს სასარგებლო და არა საზიანო ან თანამშრომლებისთვის. რა თქმა უნდა, ბატონო ჯონი, ახლა თქვენ ახსენეთ ძალიან სწორი სიტყვა, ანუ მოძველებული აპარატურა და ვიცით რომ ეს ახლა არის ზოგი ტექნიკის ნაწილი მუშაობს, არ ვიცი 30 წლის მანძილზე ალბათ, ხო? მათ შორის სამსხრევი, რომელსაც არ ჭირდება არაფერი, არის და ყოველთვის მუშაობს, ეს რკინაა და მთავარია ძრავა იყოს სწორად. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ზეგავლენა გარემოზე, ხო? უარყოფითი თვალსაზრისით. თუ ეს იმდენად მოძველებულია, რომ რეალურად ამის გამოსწორება სხვადასხვა ეს პუშკები თუ რაც ქვია, ხო? წყლის ავზებით, რომელიც აფრქვევს წყალს და ასე შემდეგ. გაცილებით უფრო მარტივად შეიძლება მოხდეს ერთხელ და საბოლოოდ და ეს პრობლემა დავხუროთ, თუ ეს მოექცევა დახურულ ციკლში და ამის შესაძლებლობა არის. იქნებ გაგვეხილათ ეს საკითხიც, იმიტომ ფაქტი არის, რომ ეს ტექნოლოგიები არსებობს, ამას იყენებს ყველა ეს ქვეყანა და მეცაც გეტყვით, არ ჭირდება სანდროს მithumetes ჩემი შეხება, რომ ბევრი ქვეყანა სადაც ესეთი რაღაცები არის სავალდებულო. პირდაპირ იკრძალება ქვეყნებში, ძალიან ბევრ ქვეყანაში ღია ციკლით სამსხრევი დანადგარების მონტაჟი. როდესაც ჩვენ ახლა დავასრულებთ კანონმდებლობაზე მუშაობას, ეს სავარაუდოდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ოპერაციულ ნაწილშიც, მაგრამ ჩემი მხრიდანაც ეს იყო, ნათქვამ, იქნებ თქვა, არ ვიცი, რაღაც გონივრული ვადა ავიღოთ, კვირა, ორი კვირა, როდესაც თქვენ მოგვაწოდებით თქვენ აზრს ამ კუთხით რა პოზიცია გექნებათ და იქნებ დაგვიფიქსიროთ. ან არგუმენტირებულად გითხრათ, რატო ვერ მოხერხდება, იქნებ ფიზიკურად შეუძლებელია, მაგრამ თუ სხვა აკეთებს, მე მგონი ჩვენთვისაც შესაძლებელი იქნება და ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება აბსოლუტურად ახალი გადაიარაღება მოხდეს ტექნოლოგიის, რომელიც გაცილებით უფრო მეგობრულია გარემოს მიმართ. ეს არის ძალიან საქმიანი ნორმალური მიდგომა ბატონო კახა და ამას გავაკეთებთ ისე, რომ გამოირიცხოს კითხვის ნიშნები, თუ რატო არ შეიძლება და თუ შესაძლებელი, ამაზედაც ვიფიქრებთ და გეტყვით როგორ და რანაირად იქნება მომავალში. ხო, არ ვიცი, საუბარი არის ბატონ სანდროს ქონდა რაღაც მე მგონი საქმე. რაღაც პერიოდში მოკლევადაში ძალიან არ გავწევთ 2 და 3 თვეზე არ ვლაპარაკობთ 2 კვირაში, ხო, ალბათ მაქსიმუმ მომზადება შესაძლებელი იქნება, რომ მოგვაწონოთ თქვენი პოზიცია. არგუმენტირებულად რატო კი, რატო არა. თუ შეიძლება, ანუ ამასთან დაკავშირებით ეს განმარტებას გავაკეთებთ აუცილებლად, ანუ ნამდვილად სწორი მიმართულება. უბრალოდ, როდესაც ჩვენ ეს ნისლმფრქვევები შევარჩიეთ, ამისთვის მანამდე იყო რამდენიმე მცდელობა სამწუხაროდ წარუმატებელი. პირველი, რაც ჩვენ ვიფიქრეთ, რომ პრობლემას გაასწორებდა, ეს იყო თვითონ მადნის დასხურება, ანუ საშხეთის მოწყობა არა მის მიმდებარედ, არამედ უშუალოდ კონვეირზე, ძალიან ესე წვრილდისპერსიული, ასე ვთქვათ, დასხურება, მაგრამ ამან მეორე პრობლემა შექმნა შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით, ანუ ლენტების შემდეგ ხდებოდა მის ასე ვთქვათ დასველება და ლენტების ასე ვთქვათ გადასვლა და მწყობრიდან გამოსვლა. ანუ რეალურად ამან არ იმუშაო. ეხლა მეორე საკითხი ნამდვილად რაც განვიხილეთ, ანუ სულ ეს სამი ვარიანტი ქონდა, ანუ დასხურება ლოკალურად, დასხურება შორიდან და ამ ყველაფრის მოქცევა. მისი მასშტაბებიდან გამომდინარე, ანუ რეალურად სადაც 18 მეტრი არის ეს
ერთ-ერთი ყველაზე მაღალი წერტილი არის მიწის ზედაპირიდან 18 მეტრი. ფართობი არის დაახლოებით 2 ჰექტარი. ანუ მისი მასშტაბიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს გაანგარიშება არსებობს და მე მგონი, ანუ სწორედ ეს არის, რომ ანუ ეს წარმოვადგინოთ, ანუ ვერ უზრუნველყოფდა ეფექტურად, ანუ ამ მასშტაბის მოდი დავაზუსტებ მაშინ სანამ გაცემთ პასუხს. მე არ ვამბობ მთლიანად 2 ჰექტრის გადახურვაზე. მე ვსაუბრობ რეალურად დაბინძურების წყარო, მტრის საიდანაა ყველაზე დიდი, ხო? იქ სადაც დამსხვრევა ხდება კონკრეტულად იმ ერთ ლოკალურ ადგილას, სადაც ხდება ამის ეს თქვა ჩაღრა, ხო? და შემდეგ დამსხვრევა. საიდანაც ამოდის სტორი და სადაც ხდება დაშორება. რეალურად ყველა ან კონვეიერზე მოძრაობის დროს ხდება. კონვეიერზე მოძრაობი და ყველაფერი 2 ჰექტარს მოიცავს ამ ხელა ტერიტორია. დაახლოებით ჯამში არის 2 ჰექტარი, მაგრამ ანუ ესე ვერ გავაკეთებთ, რომ ესე კონტეინერს ვერ დავადგავთ ამას, იმიტომ რომ იქ თუ ასეთი ანუ აი ესე უშუალოდ ეს ასე ვთქვათ, ეს ტერიტორია თუ ჩაჯდება, ასე ვთქვათ, რაიმე კონსტრუქციაში, გნებავთ სენდვიჩ პანელში და გნებავთ მყარ კონსტრუქციაში, მე უბრალოდ იქ მუშაობა იქნება შეუძლებელი. ანუ გეტყვით ახლა. ანუ ჩემი მიზანი რა არის? იმიტომ მინდა რომ ძალიან კარგად განეხილოთ ეს საკითხი. ჩვენ არ ვსაუბრობთ აქ დავსვათ ბეტონის რაღაცა დიდი ქარხნის კონსტრუქციის აგებაზე. ეს შეიძლება იყოს რკინის ძალიან მარტივი კონსტრუქცია, რომელიც დაფარული იქნება ბადეთი თუნდაც, რომელიც ვერ გაატარებს ამ ტვერს და საერთოდ არ შეუშლის ხელს პროცესსაც. მე არ მომბ, ეხლა ჩვენ ვნახეთ ძალიან მარტივად, უბრალოდ ინტერნეტში რაც ვნახე, ეს გეუბნებით ის მეთოდები, რომელიც გამოიყენება სხვადასხვა ადგილას. არის შესაძლებელი იმისი, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. გეთანხმებით, ერთ-ერთი იყო ეს დაშხურების პრობლემა ლოკალურად, რომელზეც ისეთი არგუმენტი თქვით, რომ ამაზე შეიძლება ვერ შეგაკამათოთ, მაგრამ აი ეს თლიანად გადახურვის მეთოდზე რომ მიფიქროთ და იქნებ რამე ინოვაციური მეთოდი არსებობდეს მარტივი კონსტრუქციით, არ ვსაუბრობ მე ბეტონის რაღაც დიდ 2 ჰექტარს რომ მოიცავდეს ქარხნის რა. იმიტომ ჩვენ ისიც ვიცით, რომ არის დახურული სამსხვრევებიც, ხო, თუნდაც, მაგრამ ეგ ეხლა სულ სხვა კოპერში დახურულია, ვთქვათ, რაღაც ნაწილი დახურული, ანუ მადნეულის ნაწილი. ეხლა ჩვენ საუბრობთ იგივეს რატო არ იყენებთ? დიახ, ანუ ჩვენ საუბრობთ ეხლა საყდრისის ნაწილზე. კოპერში დახურული. ბატონო გახა, მე შემოგთავაზებთ ეგეთ რამეს, ის რაც ჩვენ განხილული გქონდა, იმას მიუბრუნდეთ სამუშაო ჯგუფში, ნახოთ ერთად და თუ ეს შესაძლებელია პრაქტიკულად, თუ ეს შედეგს დადებს, განსაზღვროთ ვადები და ვიფიქროთ მაგაზე. უკვე თქვენ დარწმუნდით, უკვე ნაფიქრია და ეს არ ამგონია, რომ ბევრად უფრო ძვირი დაждდეს, ვიდრე სხვა პროექტები და ამას ნამდვილად არ ვეტყვით, თუ ეს შესაძლებელია, მაგრამ შედეგია მთავარი. ამ შედეგზე ორიენტირებული თუ იქნებით, შევთანხმდებით მე მგონი. კარგი, ანუ ამას თქვენ თუ ჩაინიშნეთ, რომ მოგვაწოდოთ ეს საკითხი და თუ საჭირო იქნება ჩავერთვით განხილვაში, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარი რა არის, ხო? კიდევ ერთხელ ორს დავაყენებთ თუ სამ შეიძლება მაინც მოხდეს მტვერის ვთქვათ, სხვადასხვა მეტეოროლოგიურ პირობებში, სხვადასხვა ის იქნება. საუბარი მაქსიმალურად ჩავკეტოთ ეს და თუ ამას ეს წყლის საშხურები არ ყოფნის, იქნებ დაახლოებით ციკლებს. თუ ეს შესაძლებელია, ამაზე უბრალოდ არგუმენტირებულად გვინდა. ის რომ ძვირი ჯდება შეიძლება არ იყოს არგუმენტი. არა, არგუმენტი იქნება. ტექნიკურად თუ შესაძლებელი არის, ეს გასაკეთებელი იქნება. კი ბატონო. ბატონო ნიკა, უკაცრავად რაც ჩავიწერეთ, მოდით იმაზე ვისაუბროთ, რომ მე ნელ-ნელა მივყვეთ. თუ არ ვწდები რეკულტივაციაზე იყო საუბარი და კი რთულია ბატონო სანდრო დამეთანხმებით საქართველოში მართლა რთულია ისეთი სერიოზული კომპანიების მოძებნა რომელიც ამ საქმით არის დაკავებული მაგრამ ყავს უკვე ის ჯგუფი თქვენც გაიცნობთ იმ ჯგუფს რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს ეხლა ზუსტად გუშინ განვახორციელეთ ერთ-ერთი ქმედება და ხვალზე გვაპირებთ სანერგეს შეძენა სადაც იქნება დარგვა ხეების პარალელურად შეძენა ენერგიების და იმ ადგილებში სადაც შესაძლებელია და ითვალისწინებს რეკულტივაციას მაგ რეჟიმში გადავართ. თქვენიდან თუ ვინმეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი პიროვნება, რომელიც შეიძლება იყოს ავტორიტეტი და ამ საქმეში დაგვეხმარება, მივიღებთ, გავაცნოთ ჩვენ გეგმებს, მივცევთ იმ ვარიანტებს, რაც ჩვენთვის არის ხელს მისაღები და მე დისკუსიაზეც შეგვიძლია გადავართ. კი ბატონო, სიტყვას ჩვენ ბატონ კახა დამეთანხმებით რომ სანამ რეკულტივაცია გაკეთდება პირველი პრობლემა რასაც ვაწყდებით არის რომ ჩვენ სახელმწიფოს უთხრათ რომ იქ სადაც რეკულტივაციას ვაკეთებთ იქ მადანი არ არის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არც ამომავლოდ შეიძლება დღეს რაღაცა ტექნოლოგიით იქ მადანი არ არის მაგრამ ხვალ შეიძლება ვიღაცისთვის ეს ხდება ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს თემა ჩავხუროთ და ასეთად დღეს უკვე ცალსახად ჩამოყალიბდით რომ არის მეორე სანაყარი ასე რომ ამასთან დაკავშირებით ალბათ, ანუ ამაზე საუბარი, მეორე სანაყაროსთან დაკავშირებით უკვე დავიწყეთ ეს პროცესი და ამ პროცესში თქვენ მოგიწევთ ნახეთ როგორ მიდის როგორ ვითარდება ვინ აკეთებს და რა პრობლემებს ვაწყდებით, ანუ
ჩვენ ხშირად ვივლით თქვენთან, იმიტომ რომ ეჭვი არ მეპარება, რომ ეხლა აქ პარლამენტში, როდესაც 4 კამერა გვიღებს, ყველაფერი დავარცხნილი და კარგია. ამიტომ ჩვენ ხშირად ვივლით, ხშირად ვნახავთ, აუცილებლად ასე რომ უთქვენოთაც თქვენთან ერთადაც და აქედან გამომდინარე, ხო, აუცილებლად თვალს არ მოგაშორებთ ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი დაპირება ვიცით, ბევრი ესეთი გამოსვლები და პრეზენტაციები გვინახავს და საკმაოდ ცუდი შედეგები დამთავრებულა ხოლმე ეს ამბები და თუ გააგრძელებთ და დაამთავრებთ ძალიან კარგი და მივესალმებით მართლა ჩვენ საკმაოდ პასუხისმგებლიანი ხალხი ვართ და გვინდა რომ კომპანიამ როგორმე თავისი გაფუჭებული როგორმე შეამციროს თუ არა და ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მინიმუმამდე დაიყვანოს ზიანი, ამას ჩვენ მხოლოდ მივესალმებით, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით ის რომ ეხა ხანდახან არა სულ ჩამოვალთ და სულ ნახავთ რას აკეთებს კომპანია, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ერთი რამ, რომ როდესაც ჩვენ აქტივისტებმა მოვინდომეთ, ძალიან მოვინდომეთ და კომპანიას ახალ პროექტებზე ყოველ შემთხვევაში ყველაფერი გავაკეთეთ, რომ კომპანიას ახალი პროექტები ვერ დაეწყო, შედეგიც მივიღეთ, კომპანია არათუ ვალდებულებებს ასრულებს, არამედ მზად არის წინსწრებითაც გააკეთოს რაღაცები, რაც გასაკვირიც არის, ხო? ანუ ჩვენმა ბრძოლამ შედეგი გამოიყო. ხა მუდმივად ესეთი ბრძოლის მეთოდას მე მგონი გამოსაყენებელი აღარ უნდა იყოს. ყოველთვის ხა ხوار გადავკეტავთ გზებს, რომ თქვენ რაღაცები აკეთოთ, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ხშირად თქვენის ნებართვით, ხშირად ჩამოვალთ ხოლმე, ხშირად დავხედავთ, ხშირად მოგისმენთ. თუ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ახლა საუბრობთ, ეს იქნება მისასალმებელი. თუ არ იქნება ესე, ნუ ყველა ჩვენი ტრიბუნა გვაქვს მერე და გავაგრძელებთ ისე. ბატონო კახა, სანამ გავაგრძელებთ, მე ჩანიშნული მქონდა და ერთ-ერთი ჩვენი სურვილი არის სამუშაო ვიზიტები, ოღონდ ეს ინსპექციის ჩამოსვლა და სხვა, ის უკვე არაფორმალობა აღარ არის, ცდება უკვე ოფიციალურია და ეს ჩვენ ამის რეჟიმზედაც როგორც უნდა შევთანხმდით, იმიტომ რომ თითოეული საათი გაწერილია და ეს მუშაო ვიზიტები ჩვენთვის პირიქით მოთხოვნა იყო, ჩვენი ხშირად ჩამოსული იყო და ენახათ. შეგვიძლია ეს გრაფიკი კიდევ შევთანხმოთ, კიდევ მოვლოდნელი. გრაფიკი არა, ჩემი თხოვნა იქნებოდა მაშინ, რომ ეს კომუნიკაციაზე ვიქნები და შეიძლება თქვა დავრიკოთ, რომ ხვალ ჩამოვალთ და არ იყოს ეს წინასწარ, რადგანაც ახლა ერთ-ერთ მაგალითს გეტყვით, რომელიც პირადად რო არ მენახა და ეს სურათები და გადმოგზავნილი ინფორმაცია, და ვიცი ხო, შეიძლება კიდე ეჭვი შეგეპაროთ. დასხურება გზაზე ვიცით რომ ახორციელებთ, თუმცა სურათები როდესაც ვიგზავნენ არის დღეები, როდესაც აი მთლიანად ამტვერიანებულია ყველაფერი. ანუ არის ციკლი, როდესაც როგორც ჩანს ვარდება. ეს ფაქტი არის, ამის სურათებიც გვაქვს, შეგვიძლია გადმოგიგზავნოთ. არა, თავს ნუაქნევთ, ეს რეალური სურათები. ახლა ხან გადმოგზავნილი არის. ვიცით? ანუ აქ არ ჩანს უბრალოდ. აქ გზნობთ ამას. გაბურულია ხო. ქალბატონო დარეგია. გზა არის პირდაპირ. მე უკეთეს დღეებს გეტყვით, როცა არ ვიხულმე გაბურული მაგაზე არა. ჩვენ იდეალურად ვერ მუშაობთ სამწუხაროდ, მაგას ვაღიარებთ, პრობლემა არის. მაგრამ ამ პრობლემაზე ორი გამსხურა თუ ეს წყლის გამსხვრევი მანქანა კიდე ხვალზე ჩამოვა, რაც არ იქნება საკმარისი კიდევ გავაკეთოთ. ანუ ამატებთ, ეხლა ამაზე ისაუბრეთ კიდეც რომ ნაყიდი. 4 მანქანა იმუშავებს ამაზე, 2 გვყავს რეზერვში. ესე რომ თუ არ იქნება საკმარისი, კიდევ იმუშავებთ. ვაღიარებთ, ჩვენზე უკეთესად ეგ პრობლემები არავინ არ იცის. სურათებს მე მოგიტანთ ხოლმე. ქალბატონო დარეჯან, არ არის მაგის. ჩვენ გადავიხოთ ხოლმე. ჩვენს ნებართვით როგორ მე აი ეგერ ჩავწერს ეს შემოწმების ოქმიდან არის რომ იქ არ არის საკმარისიო ეს მორწყვა და გააყენეთო მილები. ქალბატონო დარეჯან, დისკუსია არ გვინდა როდინდელია, ნახეთ როდინდელია. ნახეთ როდინდელია. ფაქტია 4 მანქანა ამის მერე შევიძინეთ და 2-ს კიდევ ყიდული. ბატონო, მაგრამ მან შვება რომ მორწყავთ ხო, ხედავთ არა, გაბუბულია ხო, რომ შეიძინეთ მაინც. კიდევ 2 შემოგვაქვს და კიდე გავაკეთებთ ხო? აი მაგას მეთოდებზე ხო არ ვიქოთ. აი სხვა მეთოდი არის ეხა რაღაც ასე ვთქვათ ხსნარები, რომლებიც უფრო გრძელვადიან გრძელვადიანად ანუ მოქმედებენ, ასე ვთქვათ ეს ხსნარები. რა მე ჩვეულებრივად ვნახე გარკვეული კომპანიების მიერ შეძენილი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ტოვებს, ასე ვთქვათ სველს. ბატონო, ჩემი სურვილია რომ საქმე გააკეთოს თითოეული ჩვენთაგანაც, ამიტომ გთავაზობთ იმ სამუშაო ჯგუფთან, რომელიც დეტალებზე საუბრებს, შემოთავაზებები იყოს და ჩვენ გავიაზროთ ეს რამდენად რეალურია. კი ბატონო, ანუ უბრალოდ თავარია ორიენტირებული ვიყოთ შედეგზე. თუ რამეა შესაძლებელი, გიჟი უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვიყოთ. არ იქნება ესე.
თუ ეკეთესი შედეგი დაიდება. ეს არის ერთმანეთში შეთანხმების და სამუშაო ჯგუფის გადასაწყვეტი. ჩვენ გვაქვს ერთი მეთოდი, თუ უკეთეს შემოგთავაზებთ, რა მოგაძლევთ. ჩვენ რამ მეთოდებზეც ვიფიქრეთ. გზაზე მაინც გააკეთეთ, კი ბატონო, შიგნით გააკეთეთ და არა, გზაზია, დარეჯან, გზაზია საუბარი და დამატებით მანქანებიც იქნება. ჩვენ იმას ვამბობთ, რომ თუ კიდევ რამე დაფიქსირდა, ჩვენ ამაზე შეგატყობინებთ, იმიტომ მაქსიმალურად მალე უნდა აღმოვხრათ ეს ბარიტის კუცათავზე პრობლემა. აქ ეხა საუბარი რა მიზეზია ლაპარაკი ახლა უკვე სხვაგან გზაზია გავაგზავნე. არის ლაპარაკი. რაღაც მიზეზს გვთავაზობთ და რა მიზეზია საუბარი ქალბატონო დარეჯან. ეს გარემოს დაცვისა ეს ძველი მეთოდი რო იყო შემოთავაზებული, რომ მილი ხوار გატარებული იყო მთელ გზაზე და მორეცხვა ყوار ყოფილიყო მილით. ეხლა გეტყვით, თუ მარტო კაზრეთის გზაზეა შესაძლოა საუბარი, ეს შეიძლება იყოს განხილვის საგანე, მაგრამ მიმართულებებია 6, 7, სადღაც 18 კილომეტრია გასავლელი. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს სამუშაო ჯგუფში, როცა იქნებით, კი, თქვენ შეგიძლიათ ლოკაციები მოხაზოთ და ასე ჩვენ ჯგუფთან და ისაუბროთ, სად რისი გაკეთება შეიძლება. ეს ახლა რო გითხრათ, ან ხო, ან არა. ქალბატონ დარეჯან, ნიკა, ჩვენი ვარიანტები რაც არის, თან მონაკვეთების მიხედვით მაშინ მივაწოდოთ და პასუხს გვეტყვიან, ან გაკეთებადია და გააკეთებენ, ან თუ არ გააკეთებენ, რატო ვერ გააკეთებენ და ძალიან მარტივია ამაზე. არა, ერთადაც შეიძლება რომ მივიღოთ ჩვენი არგუმენტი, მოისმინეთ, თქვენ არგუმენტს მოისმინეთ და ჯგუფმა ალბათ უკეთესი იქნება ჩასვლაგდეს და ნახოთ უბრალოდ რა ადგილებზეა ლაპარაკი და თუ გაქვთ არგუმენტი რომ ვერ აკეთეთ, მაშინ რო დაასაბუთოთ რატო ვერ აკეთებ და იქვეც ნახოთ ეს ადგილები. გაცავთ, მან ასევე გასათვალისწინებელია მთელი რიგი უსაფრთხოების ზომები. საპატრულო პოლიციამ შეიძლება არ მოგცეს ნებართვა რაღაც დამატებითი ხსნარით მოვწყათ, სადაც იქნება ამაღლებული რისკი ავარიების. ამიტომ თქვენ შემოგთავაზეთ ჩვენ პოზიციას აი იქნებ ქალბატონ გურანდასაც ერთი სიტყვით ვიტყვი, უბრალოდ ზოგადად მორწყვის საკითხით საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, საწარმოდან ასე ვთქვათ, გამომავალი ავტომობილები მოძრაობენ, ხშირად, როდესაც ვთქვათ, ხშირი მორწყვა ხდება, მე ეს იწვევს სხვა ჩვეულებრივ ავტომანქანებს მოცურებას და ყოფილა შემთხვევა და არაერთი სხვათა შორის ამ პრობლემას ჩვენ მაქსიმალურად ძალიან ისე უდგებთ, ანუ ზედმეტი მორწყვა, სხვა პრობლემას ქმნის, ნაკლები მორწყვა, სხვა პრობლემა. მოდით ახლა სანდრო მაგაში ვერ დაგეთახები, ერთკვირიანი წვიმები რო იყოს. მაშინაც ეგ პრობლემა. ხო, მაგრამ ეს პრობლემა ყოველთვის ეგ არის ვინცი საჭესთან მისი უსაფრთხო მართვის, მან შეიძლება ნიშნები დაყენდეს, რომ ეს გზა არის მუდმივაცველი და შესაბამისად დაწესდეს შეზღუდვა, ეჭვიც არ მეპარება, ავარიები მშრალ გზაზეც ხდება და სულზე მით უმეტეს. ამიტომ აქ თუ გადაწყდა რომ სისტემატური მორწყვა საჭიროდ, პატრულთანაც შემდგომლობას ჩვენ გავაკეთებთ, რომ შესაბამისი ნიშნებიც დადგეს და ყველა მიცოდეს, რომ ლიმიტი არის იქ რაღაცა სიჩქარის და იმაზე მეტი არ იარონ, რომ ანუ ეგ პრობლემა არ არის, მაგას მოაგვარებ, თავარი არის ჩვენთვის ის დამტვერიანება აღმოფხვრა და ამაზე შემოგთავაზებთ სამუშაო ჯგუფი თავის ვარიანტს, თქვენ რომელსაც მიიჩნევთ, რომ განხორციელებადი არის, ის იმას უკვე შემდეგ განახორციელებს. ის დიდი ტერიტორია არა, თქვენ ხო სარგებლობთ იმ გზებით, ხო? შიდა გზებით სარგებლობთ, ანუ სადაც სხვა ავტომანქანები მოძრაობენ, ეს ტერიტორია არ არის ძალიან დიდი, თქვა, ხო? პოლიციიდან შესასვლელამდე, ხო? მე მგონი ეს არის ადვილად მოგვარებადი, იმიტომ რომ თქვენ შიდა გზებზე მხოლოდ თქვენი ავტომანქანები მოძრაობენ, აქ გამომდინარე, ხო, აქედან გამომდინარე, ხო, აი აქ რეკომენდაციაში ისეთ წერია, არა, რომ ნელა უნდა იარონ მანქანებმა, ასე მანქანა ავარია. ქალბატონო დარეჯან 35 კმ/სთ გვაქვს დაწესებული და ამის დარღვევაზე პატრულიც და ისიც აჯარიმოს ესე რომ ის გათვალისწინებული გვაქვს. მოგესალმებით, მე რეკულტივაციასთან დაკავშირებით მქონდა კითხვები, მაგრამ ბატონმა ჯონი მახსენა რომ მათ ყავთ უკვე კომპანია და ძალიან კარგი იქნება თუ მოგვაწვდით ამ პროექტებს და თქვათ ჩვენც თუ ჩავერთვებით ჩვენი შეხედულებები და ეს გააზრებული და გაზიარებული იქნას. ასევე მაქვს კითხვა საყდრისის ნომერი 1 უბნის ზუმბთან დაკავშირებით. ანუ რას უშვებით ამ წყალს, როგორც ვახსენეთ, მდინარე კვირაცხოვლის ღელეს მოაქცევთ მილში, მაგრამ საწარმო ანუ კარიერული წყალი, რომელიც გროვდება საყდრისზე, ამ წყლის
დიახ, შიგნით ღრმულში რაც არის, კარიერულ ღრმულში რაც არის, ამ წყლის მოგვარების ხედვები როგორი გაქვთ, თუ გიშლით ეს წყალი საწარმოო პროცესში ხელს, ანუ თუ გიშლიდათ აქამდე, იმიტომ უკვე დიდი ხანია რაც დგას ეს წყალი ამ ღრმულში და სადმი გქონდათ პირველ უბანზეა დიახ საუბარი. ანუ მანამდე სადმი გქონდათ, ეხლა ანუ როგორ მიგაქვთ დიახ. კიდევ აქვს რამდენი კითხვები, მაგრამ ჯერ ეს. კი ბატონო, ანუ ამასთან დაკავშირებით ჩვენ გონივრული ვადის ფარგლებში ვიჯდებით, ორი ალტერნატივა არის განხილული. ერთი ეს არის ქიმიური გამწმენდის მოწყობა, რომელზეც დაწყებულია სამუშაოები და მეორე ვარიანტი ეს არის ასე ვთქვათ დროებითი 50000 კუბურ მეტრიან ავზზე არის საუბარი. ეხლა სხვათა შორის მთლიანად მუშავდება საყდრისის ყველა სანაყაროს სანაყაროზე და კარიერულ წყლების მართვასთან დაკავშირებით მუშაობთ. აქაც ვადა გვაქვს 2019 წლის ბოლომდე და სწორედ ეს ერთი გამონაკლისი გვაქვს 2020 წლის მარტამდე. ეხლა სიტუაცია ისეთია, რომ საყდრისის შემთხვევაში ვთქვათ სანაყაროების და ასე ვთქვათ კარიერების სიმრავლიდან გამომდინარე თვითოულ მათგანზე რაღაც ცალკე გადაწყვეტა არის საჭირო. აქედან გამომდინარე ამაზე ვმუშაობთ და როგორც კი პირველი ასე ვთქვათ რაღაც გადაწყვეტები გვექნება მოგაწვდით. როდისთვის ფიქრობთ მაგ პირველი ვადები დაახლოებით? მოდით ვნახავ ეხლა რა ეტაპზე ვართ აქ, ანუ ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით. არა, ანუ აქამდე ის რაოდენობა, რაც თქვათ მადნეულშია, აქ ეს რაოდენობა არ არის და ხელი შემცველია. არა, უბრალოდ სარკე ზედაპირი არ არის. ქალბატონო დარეჯან, ღრმული და ის კარიერი მადნეულის 1975 წლიდან არის და მასშტაბები ნახეთ რა მხოლოდ და ეს არის 2014 წლიდან დაწყებული კარიერის ის შესაბამისად ჩამდინარე წლების ბევრად უფრო ნაკლებია ვიდრე მადნეულის კარიერის. ეს ბუნებრივია ესე იქნება. გურანდა რეკულტივაციაზე დაამთავრე თუ გინდოდა კიდე კითხვები ალბათ მე უფრო მექნება, როდესაც პროექტს მოგვაწვდიან გადავხედავ. მე ხო არ ვიცი რა პროექტი აქვს ახლა. ანუ მე სწორად გავიგე ხო სანდრო მახსენა, ერთადერთი უბანია, რომელზეც საშუალება დაიწყოს რეკულტივაციას და მეორე სანაყარო. ეს არის ჯერჯერობით სხვა არც ერთი არ არის ამისთვის არ უახლოვდებით. ვინმე უნდა გათიშოს მიკროფონი და მე ჩავიტირე. ანუ ჯერჯერობით სხვა უბნები არ არის, სადაც გეგმაც კი არა დადებული ან დაწყებული ფიქრი. გეგმა აუცილებლად იქნება, ანუ გეგმა და სამომავლო ხედვა აუცილებლად იქნება, თუმცა აი ხვალრო რეკულტივაციას ვიწყებდეთ, ასეთი უბანი არ გვაქვს. გვექნება პროექტები, სავარაუდო გადაწყვეტები თვითოული უბნისთვის, თვითოული კარიერისთვის, რა უნდა იყოს, მაგრამ რასაც ქვია უშუალოდ სამუშაოების განხორციელება მხოლოდ მეორეზე იქნება. ანუ პროექტები იქნება ყველაფერზე, მაგრამ სამუშაოები დაიწყება მეორეზე. უახლოეს მომავალში. მე ხა ცოტა ისეთი კითხვა მიჩნდება, უფრო ალბათ სამინისტროსთან მექნებოდა ბატონო ლევან თქვენთან მექნებოდა კითხვა, ანუ ჩვენ ახლა ვიცით რომ რაღაც პერიოდში დაიწყება რეკულტივაციის პროექტი დამტკიცდება და მე რომ დაიწყოს. აი რაზე მუშაობთ რომ გარანტირებული იყოს რომ თქვა კომპანია ყველაფერი ხდება ხო ახლა წარმატებას გისურვებთ, მაგრამ თქვა აღარ აქვს იმის უნარი გადაიხადოს თანხები რეკულტივაციისთვის ცალკე წინასწაროდ მოხდეს იმის განსაზღვრა, დაბებება ესე ვთქვათ. რომ თუ მიღებული პრაქტიკა თუ კომპანია აღარ განახორციელებს ამასთან აღარ აქვს ამის უნარი, შემდეგ სახელმწიფომ თვითონ მაინც გააკეთოს იმ თანხებით, რომელიც ამისთვის ცალკე იქნებოდა გადადებული. ამაზე როგორი ხედვა აქვს სამინისტროს? კეთილი. პირველ რიგში ყველას მოგესალმებით. კიდევ ერთხელ უბრალოდ ბევრ დროს არ წაგართმევთ მეც ამ შესავალი სიტყვით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ კომუნიკაცია შედგა და დაიწყო და ეს კომუნიკაცია არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი წინაპირობა იმის, რომ საქმე გაკეთდეს, რაც ყველა მხარეს უნდა. ყველა სხვადასხვა ხედვა აქვს, მაგრამ ეს ხედვები რაღაცნაირად შეჯერდეს და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბატონო კახა თქვენი ინიციატივით ბოლოს განხორციელებული ვიზიტი საწარმოში და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საწარმოს მხრიდან გადმოდგული ნაბიჯებიც ასევე, იმიტომ რომ ამ ფორმატში განხილვებზე თანხმობა თქვენი მხრიდან არის ახსნილობის დადასტურება და ამასაც მივესალმებით. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება თქვენს უშუალო კითხვას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზოგადად მიდგომა უნდა იყოს ისეთი, რომ
საერთოდ გაფუჭებული საქმე უნდა გეტდებოდეს, გამოსწორდეს და შემდგომში ზიანის ნაწილში პასუხისმგებლობის შესახებ ახალი კანონმდებლობა მთლიანად ამას ეფუძნება ევროდირექტივას, რაც გულისხმობს არა იმას, რომ უბრალოდ ფინანსურად სანქცირებით ჩვენ რაღაც რომელიმე კომპანია დავსაჯოთ ან გავაჩეროთ, არამედ მივიღოთ ის, რაც თქვენ გინდათ და რაც ჩვენ გვინდა, ეს გულისხმობს გარემოზე მიყენებული ზიანის გამოსწორებას. ამაზე ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს რა თქმა უნდა თქვენ იცით თქვენები ჩართულები არიან ჩვენ ისე ბევრი განხილვა ალბათ კიდე წინ გვაქვს რომ ვიდრე ამას ბოლომდე გავიყვან და საბოლოოდ უკვე ფორმალურ ნაწილში საპარლამენტო განხილვები ამ კუთხით დაიწყება ბევრი დეტალია დასაზუსტებელი რომელიც ჩვენ გვინდა რომ კარგად დამუშავდეს ვიდრე რაღაცა ნედლი და ასე დაუხვეწავი კანონმდებლობა ამომოქმედოთ რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას აქ ჩვენ ვფიქრობთ რომ კომპანიასთან შეთანხმებით ნებაყოფლობით ჩვენ შეიძლება იმისთვის რომ სანდოობა და გაიზარდოს აი ამ ღონისძიებების ნაწილში უბრალოდ ამ პროგრამის მიმართ რომელსაც დღეს განვიხილავთ და რომელიც ჩვენი მიწერილობით არის განსაზღვრული და კომპანიის დამატებით თავისი გეგმებიც გააჩნია ვფიქრობთ რომ გარკვეული საფინანსო გარანტიები უკვე ნებაყოფლობით რეჟიმში ამ შემთხვევაში ავამოქმედოთ თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს გარკვეული მოსაზრებები პოზიციები ჯერ არ არის ახლოს ესე იგი ჯერჯერობით უნდა დავაახლოვოთ ეს პოზიციები, ანუ მოლაპარაკებები მიმდინარეობს კომპანიასთან, რომ ჩვენ შევჯერდეთ ისეთ ფორმულაზე, რომელიც ერთის მხრივ მყარ გარანტიებს შეუქმნის სახელმწიფოს, რომ ასეთი ტიპის ღონისძიებები მართლაც შესრულდება და თუ დროულად ვერ შესრულდება, იქნება ფინანსური გარანტიები იმის, რომ სახელმწიფოს ქონდეს რესურსი, რომ ესეთი ღონისძიებები განხორციელდეს და მეორე მხრივ ეს კომპანიის საქმიანობას არ შეაფერხებს, არ შეაჩერებს და კომპანია შეძლებს ამ ვალდებულებების შესრულებას. სწორედ ამიტომ ჩვენ ვართ ალბათ დასასრულ ეტაპზე ამ მოლაპარაკების. ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმედი გვაქვს, რომ უკვე ბევრი სამუშაო იყო გაწეული კომპანიის და ჩვენი თანამშრომლების მხრიდან. ალბათ ხელმძღვანელობის ჩართულობა საჭირო, მე და ბატონი ჯონის გვექნება ალბათ უახლოეს ხანებში შეხვედრა და შევაჯერებთ ამ პოზიციებს. საუბარია ამ შემთხვევაში საბანკო გარანტიაზე, რომელიც დააზღვევს ამ რისკებს, რომელსაც თქვენ ახსენებთ. კი, აქ კომპანია პრინციპულად ვფიქრობ, რომ აი და თვითონ იტყვის კომპანია ალბათ. რა თქმა უნდა, პირველი შემიძლია აქ ვთქვა, რომ ეს არის ზედმეტი კომპანიისთვის ტვირთი და რა თქმა უნდა თანახმანი არ ვიყავით. რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს არის ზედმეტი საქმე, როცა ამ ხელა პასუხისმგებლობას იღებ გარემოს დაცვით ღონისძიებებზე, წარმოებაც უნდა ამუშაო, ხალხსაც სხვა მოთხოვნები აქვს ადგილობრივებს, არის 1000 მიმართულება, რომელიც დასაფინანსებულია, მუზეუმზე ვილაპარაკეთ, რომელიც 3 მილიონით კიდე დასაფინანსებულია. მუზეუმის ხარჯზე გაქვთ თქვენ საყდრისი აღებული, ასე რომ ეხლა მუზეუმს თავი დავანებოთ. საერთო ჯამში საუბრობ. იმ ხალამოგება ეს ტვირთისმეტი არაფერი არ არის, მაგრამ თუ ეს სახელმწიფოსთვის ესე მნიშვნელოვანია, მე მგონი ეს რისკია სახელმწიფოსთვისაც, იმიტომ რომ ბოლომდე გათვლილი ჩვენ გავდივართ საკანონმდებლო სივრციდან. არის რაღაც საკითხები, რომელიც კანონით რეგულირდება. ჩვენ უკვე გავდივართ საკანონმდებლო სივრციდან და პასუხისმგებლობას ფინანსურით, ზედმეტი ფინანსებით, რომელიც არ გააჩნია კომპანიას ამ დროს, 100 მილიონი აქვს კრედიტი აღებული და შეგიძლიათ გადაამოწმოთ და თითოეულ მილიონს მირჩევნია ამ მტვერის დაცვაზე, აი ამ მშენებლობის სამსხვრევის კოლოფის გაკეთებაზე, იმაზე წავმართო, ვიდრე გავყინო სადღაც თანხა. ამას ვაფიქსირებ დღეს, რომ რა თქმა უნდა ამის წინააღმდეგები ვართ, მაგრამ სახელმწიფო ხაზი პოლიტიკა თუ არა გინდა თუ არა გააკეთეთო, ჩვენი მოსაზრებებიც აგვაქვს. ჩვენ გვინდა შედეგი მივიღოთ, ხო? შედეგიდან გამომდინარე ვამბობთ. გაწერილია თითოეული აი 2018 წლის ბოლომდე პროექტებია ხარჯთაღრიცხვებია. რაც არ შესრულდება, ღირებულება ხო ვიცით. აი ამ ღირებულებით ვიქნებით პასუხი, რაც არ შესრულდება. წინასწარ 15 მილიონი დავდო. ან 10 მილიონი და ზემოდან კიდე იმას წარმოების და ეკოლოგიის გამოსვლით კიდე 5 მილიონი, 10 მილიონი დავხარჯოთ. ეს შეუძლებელია. ამით მარტო ჩვენ კომპანიას კი არა. საერთოდ ყველა ინვესტორს დავაფრთხობთ. ამისთანა პრეცედენტის შექმნა მე მგონი. ბატონო ჯონი, ახლა ნახეთ, ინვესტორსაც შეეხება, ინვესტორს კი არ დავაფრთხოთ, გავაფრთხილებთ, რომ გარემოზე ზიანი არ დააფიქსიროს სასწარმო პროცესში და აღარ იფიქროს შემდეგ იმის გამოსწორებაზე და ამ ინვესტორს რომელიც ახლა შემოდის.
მაგრამ ხო და ვერ დავართხობთ მეთქი. სხვა საწარმოებზე პრეცედენტი რო შეიქმნება თანხის გაყინვაში ვერ დაგეთანხმებით საბანკო გარანტიასთან დაკავშირებით თანხის გაყინვა რაშვაში არის თქვენ საბანკო გარანტიას აიღებთ იმის უბრალოდ მომსახურების გადასახადი გექნებათ გადასახდელი და თანხის კუთხით უზრუნველყოფები რაც არის იცით რომ სხვანაირად შეიძლება ერთ შემოთავაზება იყო მე ახლა არ მინდა მაგ ხო ანუ დეტალებზე არ შევა მაგრამ ფაქტი ერთი არის რომ ჩემი აზრით ეს აუცილებელია თუ იმასაც გავითვალისწინებთ რომ დობა რომელიც სამწუხაროდ არღვეული იყო წლების განმავლობაში ეს თქვენ ხო რეალურად ახორციელებთ ამას დასტური იქნება იმისა რომ თქვენ მოწადინებული ხართ რომ ეს გააკეთოთ ამის შემდეგ ხვალ უკვე ამის საჭიროება შეიძლება აღარ დადგეს მაგრამ დღეს როდესაც დასრულებული არა ეს სამუშაოები მეც ვთვლი და ეს პირადად ჩემი აზრი არის არა კომიტეტის არამედ აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ლევანს რომ აუცილებელი არის რაღაც სახის გარანტია სახელმწიფოსთვის იყოს წარმოდგენილი იმ შემთხვევაში თუ რაღაც სწორად არ წავა ან იქნებ სხვა პრობლემები წარმოიშვა და არ გაკეთდა სწორად შესაბამის თანხები არსებობდეს, რომლითაც მოხდება ამ ძელის სრულად გამოსწორება. მე მგონი არ არის პრობლემა, იმაზე რაზედაც არ შესრულდება, კომპანიამ პასუხისმგებლობა აიღოს გააფორმოს შეხვედრა. აი იმის შესაბამის თანხა გადაიხადა. ჩემი თხოვნა იქნება, წინასწარ დადებაზე დეტალები რაზეც შესრულდებით, შეთანხმდებით, რომ მოგვაწოდოთ ჩვენც, იმიტომ მე ვთვლი და ჩვენი პოზიცია და არ ვიცი თუ საჭირო იქნება ჩვენი ჩართულობაც, რომ საბანკო გარანტია რომელიც ბატონმა ლევანმა ახსენა ის სწორი ფორმაა რომლითაც შეიძლება მშვიდად იყოს არა მარტო ორივე მხარე ყველა ის მხარე ვინც FedEx იღებს ამ მე ვფიქრობ რომ ჩვენ ალბათ გვაქვს რესურსი რომ პოზიციები დავაახლოვოთ და ნუ მოლაპარაკება არასოდეს არ არის ისე რომ ერთ მხარეს ანუ საწვის ეტაპზე მისაღები იყოს ყველაფერი პირველივე შემოთავაზება ჩვენ გვაქვს რესურსი მოლაპარაკების საბოლოოდ თავარი მიზანია რომ ჩვენ მყარი გარანტია მივიღოთ და არა და ეს იყოს გააზრებული და დიახ და აქედან გამომდინარე ფორმა უკვე ამ გარანტიის ანუ ის კონკრეტული დეტალები არის სამუშაო პროცესში მე ვფიქრობ რომ რაღაცა პოზიციები დაფიქსირდა ჩვენი მხრიდან თქვენი მხრიდანაც იყო მოსაზრებები და ჩვენ შეგვიძლია რაღაც შეთანხმებამდე მივიდეთ ჩვენც გვაქვს კიდე კონტრშემოთავაზებები ალბათ უპრიანია რომ შევხვდეთ მე პირიქით მივესალმებ ბატონო კახა თქვენს თუ მოახერხებთ და ეს შეხვედრა ხელმძღვანელობის დონეზე ანუ შედგება იმიტომ რომ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებების მისაღებია. რო არ დაგიმოვოთ მე არ ჩავერ არ მაქვს სურვილი ანუ ამ ეტაპზე ჩაირდეს სამუშაო რეჟიმი რომელიც თქვენ შორის არის მე უბრალოდ თუ გვაცნობებთ რა იქნება პოზიცია და თუ რამე შენიშვნა გვექნება ნამდვილად მოგაწვი და არ მომერიდება ამის თქმაც მაგრამ სამუშაო რეჟიმში თქვენ ერთმანეთთან გაქვთ კომუნიკაცია და ალბათ ესევე ჯობია რომ გაგრძელდეს უკეთესი. თუ შეიძლება ჩვენც გვაქვს რაღაც მოსაზრება ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ბატონმა ჯონი ბძანა რომ საკანონმდებლო სივრციდან არის გასულია ხო თემა უკვე ამ ხო კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ბატონ ჯონის არ ეხება მაგრამ RMG Gold-ი ხშირად იყენებდა საკანონმდებლო სივრციდან გასვლას მათ შორის როდესაც პარლამენტში მიღებულმა კანონმა კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ძეგლი ვერ დაიცვა ეგ ერთხელ მერე როდესაც იგივე წლის 30 დეკემბერს გარემოს დაცვის სამინისტრომ გაჩუქათ ლიცენზია საყდრისის ახლა მუზეუმს რო გვაყვედრით ის ერთ სიმართლე რო გითხრათ ეგრეა გარდა ამისა ჩვენ არ ვიცით ის 30 მილიონი არის საკმარისი თუ არა იმისთვის რაზეც ეს თანხა ეს გარანტია არის თუ არა საკმარისი იმიტომ რომ ჩვენ ჯერ არ ვიცით მოსახლეობის ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ჯანმრთელობა როგორ არის ანუ კორელაცია არის თუ არა ჯანმრთელობა ძიმე დაავადებების ზრდასა და კომბინატის საქმიანობას შორის მე ვფიქრობ ბატონო ლევან ახლა არ ვიცი რამდენად სწორად მაგრამ მე მგონი სრული სურათი რომ იყოს ჯერ დადებული რა ხდება ზოგადად ეს გავიგეთ რომ პროექტებს აკეთებ და რაღაცა გამოსწორდება მაგრამ იქ სხვა პრობლემებიც გაქვთ მე მგონი ხო იგივე ხო ჩვენ არ ვიცით რა ზიანი აქვს მიყენებული და რატო უნდა ანაზღაუროს თუ არა კომპანიამ და მე ეჭვი მიჩნდება რომ ამ ზიანის დათვლა სპეციალურად ჭიანურდება იმიტომ რომ შემდგომში რაღაც ახალი კანონმდებლობა უნდა მიიღოს და მეთოდიკა უნდა შეიცვალოს ალბათ ხო? ესეა? გარემოზე მიყენებული ზიანის დათვლა რატო იწელება დროში? მაშინ მე პირდაპირ შევეკითხები ბატონო ლევან უბრალოდ თქვენ გითხრათ. 2 წელია ჩვენ ეგერ ეხლა გაჩვენებთ. კი ბატონო. ეს წერილები ეს არ ვიცი მე მგონია რომ ეს არის მაგალითი იმისა როგორი პასუხი არ უნდა მოიწეროს გარემოს დაცვის სამინისტრო. ესე იგი ჩვენ მივწერეთ 2017 წლის 11 სექტემბერს გარემოს დაცვის სამინისტროს რატო არ ხდება მიმდინარეობდა თუ არა გარემოზე მიყენებული ზიანის დათვლა იმიტომ რომ თვითონ ამ ინსპექტორების დასკვნაში არის მითითებული რომ გარემოზე მიყენებული ზიანი ითვლება ჩვენ უკვე 2016-ში 2017-ში ჩვენ წერთ გარემოს დაცვას და ისინი გვეუბნებიან რომ საქმის გარემოებებიდან, ასევე საკითხის კომპლექსურობიდან და ობიექტური გადაწყვეტილების მიღების ინტერესებიდან გამომდინარე, დეპარტამენტში განიხილება სათანადო კვალიფიკაციისა და გამოცდილების მქონე შესაბამისი დარგის სპეციალისტებისა და ექსპერტების ჩართულობის მიზანშეწონილობა. ანუ
ჯერ საერთოდაც არ აქვს და ჯერ უბრალოდ 1 წლის მერე, ანუ ნახეთ, 1 წლის მერე და ანუ ინსპექტორების დასკვნიდან 1 წლის მერე გარემოს დაცვის სამინისტრო ფიქრობდა ჩაერთო თუ არა ანუ მიმდინარეობდა მსჯელობა ჩართვაზე. მე მაინტერესებს ამ ხელა სამინისტროს მაშინ იყო ცალკე, არ იყო გაერთიანებული, რას ნიშნავს შესაბამისი არა, ყავთ სპეციალისტები? ქაბატონინო, თქვენ უფრო დიდი ხანია მან ხართ. არა, აქ ყავთ სპეციალისტები, კვალიფიციური, რომელიც გარემოზე მიყენებულ ზიანს დაითვლიდნენ? კი ბატონო, ესე იგი, რა თქმა უნდა, ეხლა ამაზე ორი აზრი არის, რომ სამინისტროში არიან სპეციალისტები, ბუნებრივია გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის სპეციალისტების გარეშე ვერ იმუშავებს, ანუ კონკრეტული მიმართულებით მათ უნდა ყავდეთ სპეციალისტები ყავთ, შეიძლება რესურსი არ იყოს საკმარისი და ესეც ჩვეულებრივი პრაქტიკაა, რომ დამატებით გარე ექსპერტიზა კომპლექსური საკითხების შესწავლის დროს დეპარტამენტმა გამოიყენოს და ეს ასეც უნდა იყოს და გამოიყენოს. ახლა მიზანშეწონილობა განიხილება ბუნებრივია ამაში დაგეთანხმებით, რომ ეს არ არის მიზანშეწონილობის განხილვა არ ჭირდება. ანუ ბუნებრივია მიზანშეწონილია, რომ უკვე ჩაერთონ ეს სპეციალისტები. პროცესი, იცით, დეპარტამენტში იყო ხელმძღვანელობის ცვლილება, ახალი ხელმძღვანელობის მოსვლისთანავე დაისვა საკითხი, რომ დაარჩენილი და ბევრი საკითხი აქვს დეპარტამენტს დაგროვილი, რომ ბოლომდე მიიყვანოს ის საკითხები, რომლებიც არის დაგროვილი და ასეთი მასშტაბის საკითხი ფიქრობ, რომ ალბათ ეს არის ყველაზე ესეთი მსხვილი და დიდი მასშტაბის საკითხი, რომელიც კომპლექსურად ბევრი დეტალის შესწავლას საჭიროებს. მე მესმის აღქმა, რომ შეიძლება ვიღაცაში ხელოვნურად შეიძლება წელავდეს პროცესი ან ასეთი რაღაც იყოს, იმიტომ რომ დიდი ხანია არ არის ხო დასრულებული პროცესი, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ძალიან დიდია პასუხისმგებლობა ასევე დეპარტამენტის მხრიდან, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს დასაბუთებული, კომპეტენტური, სხვა შემთხვევაში კომპანია RMG იქნება თუ ნებისმიერი სხვა კომპანია, მას აქვს რა თქმა უნდა დისკრეცია, რომ ეს გაასაჩივროს, დაასაბუთოს და ასე შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა რომ კომპეტენტური იყოს ჩვენი მხრიდან, ჩვენ ამ ნაწილში უკან არ ვიხევთ, არ არის რომ რაღაცა ახალ კანონმდებლობას ველოდებით, თუმცა ამას გიფიქსირებთ, რომ დიახ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიდგომა უნდა იყოს სხვანაირი და ადეკვატური და მხოლოდ რუსეთის ფედერაციაში არსებული ფორმულები, რომლებიც არ ვიცი რას ეფუძნება და მე ვერ ვნახე სპეციალისტი, ვისაც აქვს ახსნა ამ დოკუმენტების და თუ როგორ ხდება ამის უკან ლოგიკა რა არის, დღეს ვერ ვნახე საქართველოში, იქნება თქვენც რა ვიცი, თუ მართლა იცით დაგვეხმაროთ მაგ ნაწილში. მე მგონი რელევანტური არ არის, მაგრამ მართლა ვერ ვნახე, იმიტომ რომ მინდა რომ იყოს ადეკვატური. რაც ვნახეთ და რაზეც სამინისტრო მუშაობს, მართლაც გულდასმით, ფაქტიურად და ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ყოველ კვირა არ გადის, რომ სტატუსი არ ვნახოთ ახალი კანონმდებლობის, არის ის, რომ ევროდირექტივები საქართველოს შემოვიტანოთ, მაგრამ დირექტივები კონკრეტულ გადაწყვეტილებებს არ გაართავაზობს ევროპულიც. ევროპული დირექტივა გეუბნება მიმართულებას გაძლევს და კონკრეტული დოკუმენტი თუ მეთოდოლოგია მაინც ჩვენი შესაქმნელი. ამიტომ ძალიან დიდი დღის წესრიგია, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ ადეკვატური პასუხი დავდოთ ასეთი ტიპის გამოწვევებზე. შეიძლება ამას წლები დაჭირდეს და ჩვენ ახლა დღეს რომელიმე დონორ ან საკონსულტაციო მხარდამჭერ ორგანიზაციას დავუკავშირდეთ, როგორებიც არიან საქართველოში მოღვაწე ორგანიზაციები, ხო, ეს არის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები თუ ასე შემდეგ, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას ეხმარებიან კომპეტენციის ზრდაში, ისინი ამას რამდენიმე წელიწადზე გაწერდნენ. ალბათ მომავალ, რა ვიცი, 1-5 წლის პროცესი იქნებოდა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ერთის მხრივ რაღაცა ეს იყოს ადეკვატური, ნორმალური პროდუქტი, მაგრამ სწრაფ რეჟიმში, რაც კი საქართველოში შიდა კომპეტენცია არსებობს, რაც კი პირადი კავშირები აქვს ექსპერტებთან, ეს გავაკეთოთ, მათ შორის ყველას ჩართულობით, საზოგადოების ჩართულობით, პარლამენტის ჩართულობით და მივიღოთ ადეკვატური პასუხი. ანუ რო შევაჯამო ახლა და მარტივად რო გითხრათ. ერთის მხრივ ჩვენ ზიანი ბოლომდე უნდა გავიყვანოთ, რაც არსებობს დღის წესრიგი და დეპარტამენტმა თავის საქმეს შეასრულოს. მეორეს მხრივ კანონმდებლობა, რომელიც ადეკვატური უნდა იყოს, ესეც უნდა გავაკეთოთ და ეს ორი ერთმანეთთან პირდაპირ კავშირში არ არის. მე უბრალოდ ერთს გამოვეხმაურებოდი ამ წერილს, მესმის ეს თქვენამდე არის, ბატონო ლევან, მაგრამ ფაქტია, რომ მსგავსი წერილი არის საფუძველი ზუსტად იმ ეჭვების და იმ უნდობლობის, რომელიც მე ჩნდება ხოლმე საზოგადოებასთან. არ შეიძლება ესეთ პასუხი იცემოდეს სამისთვან, როდესაც თვითონ არა დარწმუნებული ხვალინდელი ნაბიჯი რა უნდა გადადგას და ფიქრობს, შეკრას თუ არა ექსპერტიზა, რომ მოიფიქროს რა ნაბიჯები გადაიდგას და ახლობით რაღაცა ისეთ იმაზე ვსაუბრობთ. თუმცა ქალბატონინო ეს
თქვენც იცით თარიღი ძველი წერილი არის ბატონი ლევანი რაც გახდა მინისტრი მე მგონი მის ჩართულობა პირადად ამ საკითხებში უფრო მაღალია და მე დარწმუნებული ვარ და ხო დარწმუნებული ვარ რომ ეს მსგავსი წერილების შინაარს აღარ ვნახავთ თუმცა რაც შეეხება უშუალოდ ამ საკითხს ჩემი აქვე ვიტყოდი ბარემ ერთი თხოვნაც იქნება მე ვიცი რომ რაღაც მიმდინარე დავებია ძველ ზიანთან დაკავშირებით ხო და ეს დავები პროცესი როგორ არის სამინისტრო როდესაც ამას გამოვლენს შემდეგ გადადის პროკურატურაში ხო ამის გამოძიება, საგამოძიებო ფუნქცია. ჩემი თხოვნა იქნებოდა რომ იქნებ მოიკვლიოთ მათთან იკითხოთ რა ეტაპზე არის და რა სახორციელებენ და ჩვენ ჩაგვაყენოთ საქმის ყურში, იმიტომ არ შეიძლება მართლა რაღაც აწლევლები გაგრძელდეს ის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, საბოლოოდ უნდა დადგინდეს, იყო დანაშაულის შემადგენელი კომპონენტები და იყო დაფიქსირდება თუ არა რამე დარღვევა ამ კუთხით დანაშაული თუ არა, რაც ძალიან სურათსაც ძალიან ციფრზე რაზეც გავდივართ და ასე შემდეგ და იქნებ ესეც თქვენ კომუნიკაცია გქონოდათ პროკურატურასთან. ხო, ეს არ ეხება მხოლოდ RMG-ს, ამიტომ უბრალოდ ჩვენ გვაქვს ბევრი მიმდინარე საკითხი და ეს არის ძალიან დიდი ფაილი საკითხების, რომელიც ჩვენ გამოვლინებაზე ვმუშაობთ, მაგრამ რეალურად საგამოძიებო ფუნქცია აქვს პროკურატურას ამ კუთხით და შესაბამისად ისინი აწარმოებენ საქმეს, ამიტომ ჩვენს მნიშვნელოვანია რომ მათი მხრიდან ადეკვატური და ეს იყოს დროში ესეთი ადეკვატური იყოს პასუხები, ამიტომ თქვენს გთხოვდით ბატონო კახა საპარლამენტო ზედამხედველობის უფლებამოსილების ფარგლებში რომ ასეთი საკითხები უფრო მაღალ პრიორიტეტში ავიყვანოთ. მე იმედი მაქვს რომ ბატონი შალვას მოსვლის შემდეგ კიდევ უფრო აქტიური იქნება პროკურატურა, იმიტომ რომ მან თავის წინა პოზიციიდან იცის, არაერთჯერ გვიხილავს პროკურატურას წარმოადგენს დიდ პორტფელში, როდესაც არის ბევრი სხვადასხვა ტიპის სისხლის სამართლის და კრიმინალური საკითხი, ხანდახან გარემოს დაცვის საკითხები პრიორიტეტებში არ არის ხოლმე და აქ ჩვენ ალბათ უნდა გავაერთიანოთ. აი ეს მინდოდა მე თქვა ახლა ზუსტად თუ სხვა საკითხებიც არის, ეს საკითხები საკმაოდ დაგროვებულია, ჩვენ შეგვიძლია ერთი პატარა შეხვედრა ან მომაწოდოთ ეს ჩამონათვალი და მე პირადად გავაკეთებ წერილს, იქნება ეს კომიტეტის სახელზე ჩემი პირადი წერილი, რომელთაც მიმართავ გენერალურ პროკურორს და დარწმუნებული ვარ მისგან იქნება შესაბამისი რეაგირება. მეც კარგად ვიცნობ ბატონ შალვას და პირადი თხოვნაც იქნება რომ ეს საკითხები რომელიც არადროს არ იყო პრიორიტეტში აყვანილი როგორც ერთხელ და საბოლოოდ იქნას აყვანილი პრიორიტეტში და ბევრი საკითხი დაიხუროს მესმის ბევრი საქმე აქვს მაგრამ ჩვენთვის ეს განსაკუთრებული მნიშვნელობისაა ამ შემთხვევაში გულისხმობ რა თქმა უნდა იმ საკითხსაც თქვა თუ გამოძიებას რომელიც RMG-ის მიმართ არის კონკრეტულად თუ ხო კომპანიის მიმართ არის ამ რომ ვიცოდეთ რა ეტაპზეა რა სტატუსი აქვს და სად ვართ ამ კუთხით კომპანიის ინტერესებშიც უნდა შედიოდეს ხო თავარი იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს კომპანიის ინტერესებშიც უნდა შედიოდეს იმიტომ რომ ვერ ვიგებთ ეს რაღაცნაირ პროცესები ისე მიმდინარეობს მუდმივად ჩდება ის რომ აი კომპანია რაღაც კორუფციულ გარიგებებში ნუ ეს თავიდან ხო ესე იყო არა მუდმივად ეხა მე მგონი თქვენც უნდა გაწყობდეთ ხო რომ დადგინდეს რამდენი გავზიანი დროულად დადგინდეს თუ რამე არის დასადგენი იმიტომ რომ პროკურატურაში ასევე საყდრისის საქმეები არის რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული საყდრისთან დაკავშირებით და არც იმაზე იღებს ხმას პროკურატურა და აქედან გამომდინარე ჩვენ შემდგომში გვიჩნდება ეს კითხვები რაც გვიჩნდება ხოლმე და იქნება მას შემდეგ როცა კომპანია დაადგენს რა ზიანი აქვს მიყენებული გარემოსთვის იქნება ბოლო-ბოლო გადაახალისოს თავისი ღონისძიებები ჩასატარებელი ან უფრო კარგად დაიგეგმებით მე მგონია სამუჭრის ანუ ორი კითხვა დასვით წეგან თქვენ და მე ვეცდები რომ კომპანიის პარლამენტის თქვა სამინისტროს პოზიციაც გაჟღერდა და ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია რომ მას თქვა კომპანიის პოზიციაც აი ამ არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ გაგაცნოთ. ორი კითხვა დასვით. ანუ პირველი კითხვა თქვენი ეხებოდა რამდენად უზრუნველყოფს ეს ღონისძიებები დადგენ ან თუნდაც ჯერჯერობით დაუდგენელ ზიანის აღმოფხვრას ერთი და რატომ არ ხდება ამ ზიანის დათვლა ორი. პირველ ასე ვთქვათ მეორედან დავიწყებ, ანუ მეორე კითხვიდან დავიწყებ. ზოგადად და რაც ბატონმა მინისტრმაც აღნიშნა, ზოგადად ის ფაქტი, რომ ეს მეთოდოლოგია არის მოძველებული, საერთოდ გამოსული არის როგორც სამართლებრივი ლოგიკიდან დავასრულებ და მოგახსენებ. დავასრულებ თუ შეიძლება ქალბატონო დარეჯან. ერთ წამს დავასრულებ თუ შეიძლება მოგახსენებთ რატომ არის 2013 წელი და ასე შემდეგ თუ დამაცდით გაიგებთ ქალბატონო დარეჯან
ანუ ეს ზოგადად მეთოდოლოგია არის სწორედ ნამდვილად სწორად აღინიშნა საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული და შემდეგ უბრალოდ მოგვიანებით, მას შემდეგ რაც საპარლამენტო თუ ასე ვთქვათ აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის ესე ვთქვათ იცვლებოდა კომპეტენციების გადანაწილება, ესე ავტომატურად მოყვება და მათ შორის ჯერ იყო 2000 ასე ვთქვათ 5 წელს პირველად გადამტკიცებული, შემდეგ 2013-ში, როდესაც კიდევ ერთხელ შევცვალეთ მოდელი და ასე შემდეგ. თქვენ რომ მაგალითად აი ძალიან მარტივი რაღაცას გეტყვით, თქვენ რომ უბრალოდ ამ დადგენილების საფუძვლებს ჩახედოთ, ნახავთ რომ კანონი, რომელიც მითითებულია ამ დადგენილების საფუძვლად, უკვე აღარ არსებობს. გარდა ამისა, გარდა იმისა, რომ ის ასოცირებს ხელშეკრულებას ეწინააღმდეგება ზოგადად სამართლებრივ ლოგიკაში ქმნის პრობლემას, აი მარტივად რო გითხრათ, დადგენილება ამბობს ეს რაღაცას, რომ შენ თუ გარემოს ზიანი მიაყენე, გადაიხადე თანხა, რომელიც კალკულაციაც ხდება კონკრეტულად ამ მეთოდებით, თუმცა ეს მეთოდები დღეს უკვე აღარ არსებობს, რაღაც გაანგარიშებულია, რაღაც საძოვრების თანხები და შემდეგ რაღაც კოეფიციენტებია, ზე არის საუბარი. შენ ეს თანხა გადაიხადე და იმავდროულად გაასწორე ეს ზიანი. რეალურად გამოდის, რომ ერთი და იგივე საქმეს, ეს ზიანი წესით უნდა ხმარდებოდეს სწორედ ამ პრობლემის რემედიაციას, მაგრამ არა, კომპანია აკეთებს ერთის მხრივ ამ ღონისძიებას და მეორეს მხრივ ის იხდის რაღაცა გაურკვეველი უკვე მიყენებულ ზიანს. კი, მაგრამ მიყენებული დიახ, ნახეთ, მიყენებული ზიანი, მთელი მსოფლიო პრაქტიკა ამას ამბობს, რომ ეს თანხა, რომელსაც მე გადავიხდი კომპანიას, სწორედ ამ თემას უნდა მოხმარდეს. სხვა შემთხვევაში ეს უკვე გამოდის, რომ არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რომლისთვისაც კიდევ ცალკე არის კომპანიის, ცალკე პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს. ცალკე შეიძლება კომპანიას ჯარიმა დაეკისროს. სამი რაღაც ხდება, უტოპიური რაღაც ხდება ამ თემასთან მიმართებაში. ეს არა, უბრალოდ არა, თქვენ არ ვიცი ხა თუ დეტალებზეა საუბარი, გავყვეთ დეტალებს. ნახეთ, ეხლა რაც შეეხება სამინისტრო, ეს არ არის სამინისტროს დაცვის პოზიცია, სამინისტროს ამისთვის სამართლებრივად, ასე ვთქვათ, კანონით განსაზღვრული აქვს 10 წელი, რომ 10 წელი შეუძლია რომ ეს ზიანი დათვალოს. ეს შემთხვევითი არ არის, რატომაც ეს 10 წელი არის განსაზღვრული, იმიტომ რომ საკითხი გაცილებით, ასე ვთქვათ, რთულია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. ეხლა რაც შეეხება იმ შემთხვევას, როდესაც ეს ზიანი რო დაითვალონ, ქალბატონო ნინო, ეს ზიანი რო ხვალ რო დაითვალოს გარემოს დაცვის სამინისტრომ, კომპანიის პოზიციას თქო, მინდოდა რომ უბრალოდ გვეთქვა, კომპანიის პოზიცია არის ძალიან მარტივი. პირველი ხდება აუცილებლად მოხდება და ეს ასე ვთქვათ, ნამდვილად განიხილება. პირველი ეს არის საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, საერთოდ ამოვარდნილია ეს დადგენილება საქართველოს კონსტიტუციური სამართლებრივი წესრიგიდან, ერთი და მეორე, ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, ბრალეულობის საკითხი. მე ხარ, რა თქმა უნდა, არ შევალ დეტალებში ვისი ბრალი და ასე შემდეგ, უბრალოდ ერთ რაღაცას გავუსმევ ხაზს. აი ეს შეთანხმება, რომელიც გაუქმდა სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ, იმისთვის, რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დადგეს, აუცილებელია, რომ კონკრეტულად პირის ბრალეულობა იქნეს დადგენილი. ჩვენ, როდესაც გარემოს დაცვის ზედამხედველობის შემოწმებაზე ვსაუბრობთ, შემოწმება, რომელიც 2015-16 წლებში ჩატარდა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომელიც თქვენ თუ შეგიძლიათ რომ ამომიკითხოთ, მითხარით, არც ერთ პუნქტში, არც ერთ, ასე ვთქვათ, პარაგრაფში არ არის მითითებული, თუ რომელ წელს, რა დროს იქნა ეს დარღვევა განხორციელებული. იქ მხოლოდ საუბარი არის დარღვევებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება და ასე ვთქვათ, ესე ხელაღებით ბატონო ნიკოლოზ, თუ შეიძლება დავასრულოთ, ესე ხელაღებით საუბარი უბრალოდ იმაზე, რომ უბრალოდ იმაზე, რომ ზიანი უნდა დაითვალოს და ზიანი უნდა კომპანიას, ასე ვთქვათ, გაეგზავნოს, ძალიან რთულია და მე მინდა რომ ამ დეტალებში თქვენ შეხვიდეთ, იმიტომ რომ რეალურად პროცესი და თემა გაცილებით რთულია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. იმ პრობლემებზე, ასე ვთქვათ, ყურადღების გამოხმებით, რაც ახლა მე ვისაუბრე. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, თუ შეიძლება დავასრულებ, რაც შეეხება მეორე შეკითხვას, რამდენად უზრუნველყოფს ეს ღონისძიებები, ძალიან სწორი და კარგი კითხვა იყო, რამდენად უზრუნველყოფს ეს ღონისძიებები ამ, ასე ვთქვათ, ზიანის აღმოფხვრას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უზრუნველყოფს, კიდევ ერთხელ ვამბობთ, ჩვენ უფრო შორს მივდივართ, ჩვენ გადმოგიგზავნეთ, არ ვიცი თუ ნახეთ, გადმოაგზავნეთ გეგმა გაცილებით ფართოა ვიდრე სამინისტროს გონივრული ვადები და კიდევ არსებობს რაღაც ღონისძიებები, მაგალითად ეხა კვირაცხოველზე ვსაუბრობთ, რომელიც
ასე ვთქვათ, ცალკე ღონისძიებებია და ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, კომპლექსში უყურებთ, რომ ეს ღონისძიებები ამ ასე ვთქვათ, გარემოზე მიყენებულ ზიანს თუ არ აღმოფხრის, აუცილებლად შეარბილებს და შეამცირებს. მე ვფიქრობ, რომ სამინისტროს მთავარი, ასე ვთქვათ, მთავარი კითხვის ადრესატი ალბათ ამ შემთხვევაში სამინისტროა, სამინისტრო განსაზღვრა გონივრული ვადები ამ ღონისძიებებისთვის, რომელმაც უნდა უზრუნველყოს კონკრეტული დარღვევების აღმოფხვრა. ხო, ანუ იმასთან დაკავშირებით ეხლა ზიანი რამდენი იყო, თქვათ, თანხაში გამოხატული და ეს რამდენი შეიძლება 1 მილიონი ლარის ღირებულების ღონისძიებამ უშველოს 30 მილიონის, ასე ვთქვათ, ღირებულების ზიანს, რომელიც გარემოს კუთხით იქნა მიყენებული. ასე რომ ამისი შეფასება ძალიან რთულია და ამის შეფასებისთვის სწორედ არის ის უკაცრავად, რომელზეც საუბრობთ სამინისტრო. ეხლა ისეთი სურათი დაიხატა ბატონებო, რომ გამოდის, რომ თითქმის შეუძლებელია რაღაცების დათვლა და ეს უნდა გაგრძელდეს ეხლა დიდი ხნის განმავლობაში. ჯერ ერთი არის, ეხლა რო არის ლაპარაკი, არ გვაქვს, ჩვენ თუ არ გვაქვს, არის აი ახალი ესენი სტატიები, სულ ახალი, ჩვენ მაგალითად ჩვენ კვლევაში გამოიყენეთ 2017, 2018, ასე შემდეგ. ახალი სტატიები, როგორ უნდა იმართებოდეს საწარმოები, როგორ უნდა ავარიდოთ თავი ყველაფერს და ამაზე თუ არ ვიმუშავეთ, ეხლა ისე გამოიყვანეთ თქვენ, რომ თითქოს რასაც აკეთებთ, ეს არის თქვენი კეთილი ნება, ეს კეთილი ნებაზე არ არის, თქვენ პასუხისგებლები ხართ იქ რაც ხდება, რაც არ უნდა ისტორიული იყოს, ის დაბინძურება. ანუ კეთილი ნებაზე საუბარი არ არის, აქ საუბარი არის იმაზე, რომ იმ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს კომპანია თავისი დაკეთებს რაღაცას, რაც გეგმაში არ არის ჩაწერილი. გასაგებია, მაგრამ ეს ხდება, ჩვენ რომ ნორმალური კანონმდებლობა გქონდეს, რაზეც ეხლა მუშაობთ ზუსტად ჩვენს იბიარდის, რომელიც გვეხმარება, სულ სხვა სტანდარტებს დააყენებს, რომელიც ამ საკითხებზე ხვალდაზე აღარ გაუჩნდება სხვა კომპანიებს უკვე კითხვის ნიშანი, რატო კეთდება, თუნდაც იგივე სამხრევის ფორმატი იქნება თუ დაცულობა, უსაფრთხოება და ასე შემდეგ. გარემოსი განსაკუთრებით. დღეს რაც რეალობა ეს იმას უნდა ვაღიაროთ. ჩვენი კანონმდებლობა არის იმდენად მოშლილი ამ კუთხით აბსოლუტურად არ იყო გარემოსდაცვითი ღონისძიებები დაცული და ნელ-ნელა ვცდილობთ ამის გაძლიერებას. ის ნაწილი, რაზეც სამწუხაროდ მივედით, არის ზუსტად ამის დამსახურება და ამას ვთვლით ახლა ჩვენ. ანუ სამართლებრივად არის რაღაც, რაზეც შეიძლება მოიდაო, რაღაცას ვერ მოიდაო. ეს ამას არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის შეფასება შეიძლება ბატონო კახა და ამიტომ უნდა დაჩქარდეს ეს პროცესი, თორე თუ ახლა 10 წლის მერეც იგივეზე იქნა საუბარი, ისევ ის პრობლემები წამოვა, ისევ ამოყობს თავს და არა, ეგ სხვა საკითხი არის კიდე. ის რაც ეხება ახლა ბატონმა სანდრო მახსენა, რომ 10 წელი უნდებაო, ეს 10 წელი სადაც უნდება და გონივრული ვადა, ის სულ სხვა დონეზე არის. იმ ქვეყნებში სამთო ბიზნესების მართვა და ზოგადად ოპერირება ძალიან კარგად ვიცით და ქვეყნებია, სადაც საერთოდ უფლება არ აქვს თუ აქციებით ღიად არ ვაჭრობს, იყოს კომპანია ამ სექტორში. ძალიან კარგად გვესმის. ეს პირველ რიგში რაზეც მიუთითებს არის ინფორმაციის ტრანსპარენტულობა, განსაკუთრებით ფინანსურის, მით უმეტეს ასაცუსებელ საბადოებზე, რაც ჩვენთან როგორ არის დაკეტილია კომერციულ საიდუმლოებად ითვლება. ამიტომ არის ძალიან მაღალი სხვადასხვა ხარისხები იმისა, თუ რაზეც ვლაპარაკობთ, თუ ვიყენებთ იმას, რომ 10 წელი უნდა სხვა ქვეყანაში ზიანის დათვლას და ეს პროცესი პირველივე დღიდან იწყება ხოლმე. ჩვენთან დღეს რო თქვათ, რომ 10 წელი უნდა ველოდოთ, რომ ზიანი დავთვალოთ, ესეც არ იქნება სწორი, რადგანაც ფიზიკურად შეიძლება შეუძლებელი იყოს იქიდან გამომდინარე, რა ზიანი შეიძლება მიადგეს 2-3 წელიწადში, თუ ეს ღონისძიებები არ იქნა გათვალისწინებული. კიდევ ერთხელ, ის რაც გეგმა არის, მაგაშიც გეთანხმებით, რომ ეს თქვენს მიერ შეთანხმებული იყო და ჩვენ აქ რა კითხვებიც იქნება კიდე დამატებითაც გამოგიგზავნით და აქაც დავსვამთ ახლა, მაგრამ არ შეიძლება იმაზე აპელირება, რომ 10 წელი ვიცადოთ და სხვა ქვეყანაშია ეს და ეს არ არის არგუმენტი, რომლითაც ჩვენ ვიტყვით, რომ ზიანი არ დავთვალოთ. გარდა მაგისა, შესაძლებელია მალე რომ დაითვალოს. გარდა მაგისა, ეხლა აქ საკონსტიტუციოზე იყო საუბარი და მართალი ბრძანდებით იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ინფორმაცია თუ არ იქნება ღია, თვითონ პროცესიც იქნება მუდმივად აი ესე. ხო, მაგრამ ნიკა საქმე რაშია? დღეს ეს ინფორმაცია დახურულია. საკონსტიტუციო დავაც ამაზე ლაპარაკი ერთხარაზე საკონსტიტუციოს დავას შეიძლება არც მივიდეს საკითხი, თუ მანამდე განვიხილეთ ჩვენ და მივიღეთ შესაბამისი ცვლილებები, რომელთაც გარკვეული ინფორმაციის გახსნას და დავავალდებულებთ კომპანიებს. ანუ ეს ის პროცესია, რომელზეც მივდივართ. საკონსტიტუციო თუ მოგვასწრო, ეს ისედაც მოუწევს კომპანიებს ამის გახსნა, თუ აღმოჩნდება, რომ არაკონსტიტუციურია ინფორმაცია, რადგანაც გარემოსთან მიყენებულ ნებისმიერ საკითხს თუ ზიანს, არა მხოლოდ ზიანს უკავშირდება ეს და ყველა ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო ეს არაკონსტიტუციურად გამოაცხადოს და შესაბამისად კომპანიას რაღაც ვალდებულებები გაუჩნდეს ინფორმაციის გახსნის დამატებით, მაგრამ ეს ხვალ არის. უნდა დაველოდოთ და ვნახოთ, დღეს ამ რეალობაში ვართ. მე მაგერთი მარტივი კითხვა რა. ეხლა თქვენ ახსენეთ ბატონო კახა, რომ ეს ჩვენი კანონმდებლობის ბრალი არ არის სრულყოფილი და ასე შემდეგ.
მაშინ მე მაქვს ესეთი შეკითხვა. ეს კანონმდებლობა რო არასრულყოფილია და ეს მეთოდები რომ მოძველებულია, ჭიათურამ რა დააშავა? აი მე მაინტერესებს, რატო შევიდა მაშინ მართველი ჭიათურაში, რატო იქნა დათვლილი გარემოზე მიყენებული ზიანი იმ მეთოდებით, რომელიც არის მოძველებული, რომელიც სამართლებრივად გასწორებული არ არის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ხა ეს გასაგებია რომ ის რაც ეპატიება იუპიტერს არ ეპატიება ხარს, მაგრამ რატო ყოველთვის რატო აი RMG-ისთან დაკავშირებით რატო ხდება? ხა მე ვიცი, ხვდები ბატონის ანდრო რო დიდი შენაძენია RMG-ისთვის, იმიტომ რომ სხვა კომპანიებს არ ყავდათ ბატონის ანდრო და ამდენი სხვა კომპანიებმა ეთყობა არ იციან, მაგრამ მე გეკითხებით, თუ ეს კანონმდებლობა და თქვენ აღიარებთ RMG-ისთან მიმართებაში არის მოძველებული, მაშინ რატო ეს კანონმდებლობა არ არის მოძველებული ჭიათურასთან მიმართებაში, სხვა კომპანიებთან მიმართებაში, სადაც როცა დაგჭირდათ, ზარალის დაითვალეთ, ზიანი უფრო სწორად მართველით შეიყვანეთ და ნუ პრინციპში იგივე სიტუაცია, მაგრამ მაინც აბსოლუტურად სწორი არგუმენტირება არის, უბრალოდ მე ჩემ პოზიციას გეტყვით და შემდეგ ამის უფრო დააფიქსირებს. ფაქტი არის ერთი, ჭიათურას შემთხვევაში, როგორც მე ვიცი, კომპანია არ წამოვიდა ზუსტად იმ ნებაყოფლობით საქმიანობაზე და შეთანხმებაზე, რაც გააკეთა RMG. დღეს მერწმუნეთ, ეს გეგმა რო არ იყო ერთი წამი დავასრულოთ, თუ შეიძლება დავასრულოთ. ეს გეგმა რომ არ ყოფილიყო და ბზაობა კომპანიიდან და რეალური ქმედებები, დღეს ახაც მართლის საკითხი იქნებოდა და დამიჯერეთ ხვალას დადგება ეს საკითხი, თუ დავინახავთ რომ კომპანია ამას არ აკეთებს. ეს არის ჩემი პოზიცია. ეს სხვადასხვა რაღაცა ხა ბატონმა სანდრომ წეღა რაც ილაპარაკა, ეხლა მე მაგალითად არა ვარ სპეციალისტი და ის მივხვდი რომ იცით რა, ჩვენ ყველა ბერკეტი გვაქვს იმისა რომ საერთოდ არ დაითვლება ზარალი და როგორც არის, მაგრამ მე გეკითხებ, რომ არა, ერთი მე მაქვს უფლება ესეთი ზურათით ეხლა ესია, იმიტომ რომ სამინისტროს პოზიცია და მე თქვენი პოზიცია იმის ანიშნებელი იყო რომ მივედით იქამდე რომ მე შეიძლება ვერ დავითვალოთ. იმიტომ რომ თქვენ ამის რაც დათვლილია გადაიხადეთ ბოდიში. არა არის დათვლილი. არა, მაინტერესებს ეხლა. არა. მიკროფონები რო სამჩათული. მე მინდა ეხლა თქვა. ერთი წამი ძალიან გთხოვთ. ხო, ერთი წამით. მე ვეთანხმები ნიკასაც რომ საბოლოო ჯამში ეს სურათი შეიქმნა და იმიტომ ჩავერთე მეც რომ გამოვიდა ისე რომ ზიანის დათვლა იმდენად პრობლემურია რომ შეიძლება საერთოდ ვერ დავთვალოთ. მაშინ ძალიან გთხოვთ, ძალიან მოკლედ ლაკონურად კიდევ ერთხელ დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია. არ არსებობს ამ ქვეყანაზე არაფერი, რაც არ დაითვლება ბატონ ნიკოლოზ. მე აქ დამსწრე საზოგადოებას ამას არც კი ვაკადრებდი. მე სხვა რაღაცა ვთქვი, სამწუხაროა რომ ვერ გაიგე. მე ვიგულისხმე რომ ამ მეთოდოლოგიით დათვლილი იქნება არასწორი. და სხვა მეთოდოლოგიით დათვლილი იქნება სწორი. ეს იყო ჩემი პოზიცია. ხო, მაგრამ ეს არის თქვენი პოზიცია. დღეს არსებული ეს მეთოდოლოგია არსებობს და თუ საჭირო იქნება და არ შეიძლება ამ მეთოდოლოგიით მოგვიწევს დათვლა და ამ მეთოდოლოგიით მოგვიწევს მე უბრალოდ თქვი კომპანიის ხედვა რა ის რომ მეთოდოლოგიაზე ხარვეზები ამაზე იმიტომ უშუალოდ სამინისტრო კიდევ ერთხელ ვამბობთ, მაგრამ ფაქტი ერთია, თქვენ რა სამართლებრივ ჩარჩოშიც იმ დღეს ოპერირებთ, მოგვიწევთ ასე გაგრძელება, სანამ ეს არ შეიცვლება. ამიტომ თუ ეს მეთოდოლოგია არ შეიცვლება, მოგვიწევთ სწორია თუ არასწორია ამით, რადგანაც სწორი არგუმენტი იქნა მოყვანილი, სხვა კომპანიები ზუსტად ამ მეთოდოლოგიით სხვა კომპანიებზე ეს მეთოდოლოგია გამოიყენება და იგივე იქნება თქვენ შემთხვევაშიც. თუ არ მოხდება ცვლილება. ბატონ კახა, სხვა კომპანიების შემთხვევაშიც იგივენაირად გამოიყენება, აი ვკითხოთ გარემოს დაცვის სამინისტროს წლის განმავლობაში ზიანი რამდენია და აღმოღებული თანხა. აი ძალიან საინტერესო სტატისტიკა. არა, უბრალოდ ანუ იმისთვის რომ კარგად მოხდეს ილუსტრირება პრობლემის, აი შეგვიძლია რომ გარემოს დაცვის სამინისტროდან არა, მაგაზე არ არის. და მაგას ვამბობ, ანუ ის რო დათვლილი იქნა, ამით რა მოხდა, ხო? ანუ ამაზეა საუბარი. ეს სტატისტიკა ვნახოთ და ეგ კიდე სხვა პრობლემას არ ვამბობ. RMG-ისთან რომელზეც ჩვენ უნდა ვიზრუნოთ. კარგით, მაგასაც გადაგახსოვთ. მაშინ მაგის რადგან ეხლა თქვენ ფიქრობთ, რომ მე რა რომ დაითვალეს, მაინც არაფერი არ გადაუხდი არც ერთ კომპანიას და არც თქვენ, მაშინ საზრუნავი ის უნდა იყოს სახელმწიფოს, რომ სხვა კომპანიებსაც გადაახტევინონ და თქვენც გადაგახტევინონ ის 30 მილიონი პლუს 1 მილიონი და პლუს კიდე რა ვიცი, რამდენი იყო. ხო. ალბათ აქ მე ვფიქრობ რომ ყველა თანხდებით, ესე იგი კალტონინო მართალია, რა თქმა უნდა და ბატონ კახასაც დავეთანხმები რომ კანონი რაც არის ის უნდა ახსულდეს. ახლა ჩვენ როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება შეიძლება ვიმსჯელოთ რა არის სწორი, რა არ არის სწორი, მაგრამ რაც არის ის უნდა გაკეთდეს და რადგან შეიძლება მიგვაჩნდეს რომ უკეთესი უნდა იყოს ეს არ აღვასრულოთ და რაღაც რაც მოგწონს ის აღვასრულოთ, ხო? ეს ამის სივრცე არ არის და მიუღებელია. ასევე მიუღებელია ის რომ სახელმწიფო ვერ გავიდეს ბოლოში, ვერ აღასრულოს და ამ ნაწილშიც, რა თქმა უნდა,
უნდა ვიმუშაოთ, თუმცა ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია, მათ შორის სრულყოფილი კანონმდებლობა მიეხმარება ზუსტად აღმასრულებელ ხელისუფლებას, ის აღასრულოს და თანხაც მიიღოს და ასე შემდეგ. აქ ხარვეზები არის, რა თქმა უნდა, ბევრი, მაგრამ ამაზე არ გვინდა ალბათ დღეს საუბარი, ეგ ცალკე განხილვების თემა იქნება რა და როგორ იყოს მოწყობილი. უბრალოდ პრინციპში ბატონმა კახამ გასცა პასუხი, იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო სიტუაცია. ჭიათურის შემთხვევაში იქ 4 წლის განმავლობაში რამდენიმეჯერ ზიანიც დაითვალა, ჯარიმებიც გამოიწერა, გონივრული ვადები მიეცა და 4ჯერ გონივრული ვადები შესრულების არც ერთი ნაბიჯი არ იყო გადადგმული. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ რო ვიყოთ იგივე სიტუაციაში, რომ RMG დღეს ჩვენთან ერთად კი არ იჯდეს, ანუ იგნორირებული იყოს, მიწერილობა საერთოდ იგნორირებული იყოს, არც ერთი ნაბიჯი არ იყოს გადადგმული, არა თუ ის რომ შესრულებამდე შორს ვართ, ხო? ანუ ჯერ უნდა გადაწყდეს ეს ყველა საკითხი, მაგრამ საერთოდ თანამშრომლობის ფაქტობრივად ერთი ელემენტიც არ იყო. აქედან გამომდინარე, ეს იყო უკიდურესი ზომა, რომელიც იმ შემთხვევაში იქნა მიღებული იქნა სასამართლოს გადაწყვეტილებით, თუმცა ესეც რამდენად სწორი და ეფექტურია, კიდე მეორე საკითხია. ამიტომ ჩვენ ერთის მხრივ დღევანდელ რეალობაში უნდა ვიყოთ ზუსტი და ზედმიწევნით ვასრულებთ იმ კანონმდებლობას, რაც გვაქვს და მეორეს მხრივ მუშაობდეთ პოლიტიკის გაუმჯობესებაზე იმისთვის, რომ რა პრობლემებზეც დღეს ვართ შეკრებილი და რაზეც ბევრჯერ თქვენ გიმსჯელიათ და ბევრი პრობლემა წარმოიშვა ჩვენს ქვეყანაში, ესეთი რაღაცეები თავიდან ავიცილოთ, ანუ საწყის ეტაპზევე და არა ბოლო ეტაპზე ვიხილავდეთ ამ საკითხებს უბრალოდ. მე ჩემი პოზიცია ზოგადად იცის ხოლმე ყველამ და პრინციპული მიდგომა საკითხების მიმართ. აქაც ხმამაღლა ვიტყვი და არაფერს ახალს არ ვიტყვი, იმ კუთხით, რომ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ RMG-ის მხრიდან არ არის თანამშრომლობა და მზაობა და რეალური ქმედებები, რომ რაღაცა შედეგი დადოს, ზუსტად იგივე საკითხს დავაყენებთ, რომ კომპანიაში მოხდეს გადახედვა მართვის და სახელმწიფო მმართველი იქნება თუ რაღაც სხვა იქნება მოფიქრებული, რადგანაც ეს რაც ჭიათურაში მოხდა და ახსენეთ არის წინვალი მაგალითი იმის, თუ როგორ რეაგირებს სახელმწიფო იმაზე, როდესაც კომპანია მის მიერ მიღებულ ვალდებულებას არა თუ არ ასრულებს, საერთოდ არც აქვს სურვილი ამაზე ისაუბროს. მეცაც გეტყვით, რაც შეეხება ჭიათურას, ამაზე ცალკე უნდა გქონდეს კომუნიკაცია, იმიტომ იქ სახელმწიფო მმართველი დაინიშნა და ის შედეგები ცალკეა კიდე განსახილველი იქ რა მოხდა, რა პროგრესი წავიდა და ასე ხო, ეს ცალკე საკითხია კიდე, ამიტომ არც ეგ არის ხოლმე გამოსავალი მარტო მმართველის დანიშვნა, იმასაც მისდევა უნდა, ზედამხედველობა უნდა და შესაბამისი რეაგირება იქნებ, იქაც არ კეთდება რაღაცა სწორად, ამიტომ ვერავინ ვერ გადარჩება იმისგან, თუ თავის ვალდებულებას არ ასრულებს და მით უმეტეს ხედავთ, რომ გრძელდება გარემოზე ზიანი, დადგეს ის შედეგი, სავალო შედეგი, რომელიც არც ერთ მეწარმეს წესით არ უნდა, მაგრამ სხვა რა გზა არის. სხვათა შორის ჩვენ სექტემბერში გვეგმოთ, გვინდოდა რომ გვეცნობებინათ თარიღი არ დაზუსტებულა და შევათანხმებთ თქვენთანაც, რომ ზუსტად იქაც პროგრესი ასევე ჩავერთოთ იმ პროცესშიც, ერთობლივად ვიმუშაოთ და იქაც არ არის მარტივად საკითხები, რთულად არის, კიდევ უფრო რთულად არის ბევრი გარემოების გამო, ამიტომ იქაც ჩავერთებთ, ესე რომ ჩვენთვის როგორ ესე იგი არც იუპიტერი და არც ხარი ამ შემთხვევაში სახელებს ვერ დავარქმევთ ამა თუ იმ კომპანიას, ერთი მიდგომა გვაქვს სასახად. მე პირადად გიტყვით, რომ არც უბრალოდ სამუშაო პროცესში მომიწია გაცნობა კომპანიის ხელმძღვანელობის, ჭიათურის შემთხვევაში არც ვიცნობ უბრალოდ, მაგრამ ჩვენთვის ეს არაფერი არ იცვლება ამით. ჩვენ ვხედავთ ქმედებებს. ქმედებები არის შემხვედრი და ჩვენი მხრიდანაც გადაწყვეტილებები არის შესაბამისი. სხვა შემთხვევაში გადაწყვეტილებებიც იქნება ისეთი, როგორც ბატონმა კახამ თქვა, უკომპრომისო კანონმდებლობიდან გამომდინარე. აქ ამაზეა საუბარი. საბოლოო მიზანი არის, რა თქმა უნდა, ყველასთვის ის, რომ გამოვასწოროთ და ესეთი პრობლემები, მაგრამ ამ გამოსწორების გზაზე, რა თქმა უნდა, არსებობს თანამშრომლობის გზა და არსებობს რაღაც ისეთი დაპირისპირების გზა, რომელიც ხანდახან არაფრის მომცემი არ არის ხოლმე. აი ეს არის უბრალოდ მოცემული. უბრალოდ არ ყავს აქტივისტები და RMG-ის ყავს. ესე იგი, სხვათა შორის გავიგეს შეაჩერეთ ის კანონი, არ არის შეჩერებული, მაგრამ არ ხელმძღვანელობთ. რა კანონი? დათვლის, ზიანის დათვლის კანონი. არა, იმის შეჩერება რომ შეიძლება. მაშინ თუ ითვლება მე ერთი წინადადება მაქვს, რომ დაითვალეთ მსხვილმანი, იქ რო არის 22 ჰექტარი მიტაცებული ტერიტორია გამოსატოტი მოედანი, იქ არის მიტაცებული ულიცენზიოთ წიაღისეულის. მაგრამ ეს ზუსტად ის საკითხებია, რომელსაც ითვლის დიანობაში. და მე წვრილმანი მიაყოლეთ და ეს არის და ჩვენ სხვათა შორის აი ამ წერილის საპასუხოდ დაგვირეკეს ჩვენ მაშინ, დაახლოებით იყო ზამთარი.
მამაკაცმა თქვენიდან სამინისტროდან და გითხრა რომ აი ეხლა მე დამნიშნეს რომ ამაზე ზიანს ვითვლიო მოვიძიო ყველა ეს რუკები რაღაცები და დაიწყო დათვლა და ვეღარ დაითვალა. თუმცა ქაბატონ დარეჯან, ეხლა ფაქტი ერთია რომ ერთ-ორ თვეში რომ ესე დაითვალოს გამორიცხულია, მთავარი ეს წლები არ გაიწელოს, თორე ეხლა მართლა ერთ-ორ თვეში რომ ეს მთლიანად დაითვალოს. ესეც ხდება ხო, ნელ-ნელა მიდის. ხო. აი რომ დაიწყიან რაღაცას მოდით, ჩემი თხოვნა იქნება უკაცრავად ბატონიკა, თხოვნა იქნება ზიანის დათვალასთან დაკავშირებით, რომ დაეტარზეო რომ მოგვაწოდოთ მე ინფორმაცია. არ ვიცი ეს ადამიანი ვინ შეეხმიანა. ვიცი მე მოვიკითხავ. ვინ აიღო ინიციატივა თავის თავზე, მაგრამ ერთი ადამიანია ის ვინც ითვლის ერთი მარტო და ესეთი ყოვლის შემცე და ყოვლის ყველა უნარი. იცით რატომ აინტერესებს ამ ზიანის დათვლის კუთხიდან, რადგანაც უკვე ამ დეტალებზე ვისაუბრეთ, ერთი ადამიანია ითვლის, სულ რომ სამი იყოს. იქნებ საჭიროა ვიღაც უცხოელები ჩავთოთ და დავეხმაროთ. მე პირადად დაველაპარაკები სამი ორგანიზაციებს, რომელსაც თხოვთ, რომ გამოყონ თანხები, ექსპერტები და ერთხელ და საბოლოოდ ისეთი დასკვნა დაიდოს, რომელზეც კითხვის ნიშანი არ გაუჩნდება არავის და არ იქნება მარტო ერთი კაცი სამწოდან დათვლი, არამედ იქნება იმ საერთაშორისო ექსპერტების დათვლი, ვისაც ამაზე რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია და ჩემი მონაწილეობას თუ საჭიროა დონორებთან რომ ეს თანხები იქნას მოძიებული, თუმცა წესი ჩვენთანაც უნდა ვაკეთებდეთ, რატომაც არა ამას, ერთხელ და საბოლოოდ გადავდგათ ეს ნაბიჯი. კი ბატონო, გეთახმებით. მე ისე ცოტა ტექნიკურ რაღაცებს საკითხებს დაუბრუნდები. ბატონიკა, უკაცრავად, მე კუთხეში დაყენებული ბავშვი ვიგრძნობ ახლა თავს. კი ბატონო, თუ არ ვიტყვი რაღაცას, უბრალოდ ვერ მოვიტმენ, არ შეიძლება ეს. კი ბატონო. აპატიეთ, მაგრამ ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ მივიღოთ შედეგი. და აქ არ გვგზნობ თავს ისე, თითქოს ვიღაცამ უნდა დამსაჯოს. სულ არ ვფიქრობ ესე. ამიტომ ვიმუშაობთ იმაზე, რომ შედეგი დავდოთ. თორე კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა სახელმწიფოს თავის ბერკეტები აქვს. მაგრამ იმ სისუსტიდან გამომდინარე, რომელიც კანონმდებლობაში არის დღეს, კომპანია ეძურებული იქნება, რომ დაიცვას თავი, გადავიდეს სხვა რეჟიმზე, სასამართლო, საკონსტიტუციო, საზღვარგარეთ და ასე შემდეგ. რო არ გვინდა აქამდე მივიდეთ და რო არ არის ეს ჩვენი სურვილი, იმიტომ ვსხედავთ აქ და გთხოვთ, ნუ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ დავაჯარიმო, დურტყათ ამ, თან გთხოვთ იმას, რომ ითანამშრომლეთო და ეს ორივეს ერთად გაკეთება. აი ამ მაგიდასთან მაპატიეთ, მაგრამ თან მირტყათ თავში და ჩემ კომპანიაზე ესე და აბა ესე დავსაჯოთ და ამდენი დავადოჯა, თან მითხრათ რომ ეს პროგრამა გაქვთ შესასრულებელი და ვალდებულებები ამკიდოთ. არ იქნება თან საბანკო ერთად ეს ყველაფერი ერთად ვერ იქნება. კი, ძალიან დიდი მომთმელი ვარ, ნორმალურ ადამიანად გძნობ თავს, ვარ ეს უკვე ძალიან მეტი იქნება. ბატონო ჯონი, ფაქტი ერთი არის, რომ თქვენ კომპანიას 4 წელი თქვენგან ვიცავთ თავს, ეხა ბატონო ჯონი. არა, ჩვენგან არ იცავთ, ქალბატონო 4 წელი ვიცავთ თქვენგან თავს, არა მარტო თქვენ დამამთავრებელი აქტივისტები, არა, ბოდიშით რა, ძალიან დიდი ბოდიშით. არა მარტო ჩვენ, არამედ მთელი საზოგადოება. ეხლა თქვენ პირველად არ ახსენებთ იმას, რომ კომპანიამ თავინა დაიცვას. თქვენ აპირებთ, მე მგონი, მანქანაში დიალოგს მოვისმინეთ როგორმე, რომ თქვენ აპირებთ ბნელ ხევზეც ჩივრი სასამართლოში, ხო? არაფერს არ ვაპირებ, ჯერ საიდან მოგაქვთ? მე ვამბობ იმას, ქალბატონინო, კიდევ ყველას გასაგონად. უკაცრავად ერთს რა. გახსნილად უნდა ვისაუბროთ. ბოდიში, მაგრამ თქვენ ახლა ელოდით, რომ ჩვენ და თქვენ ახლა ესე დაждდებოდით მაგიდასთან, ჩვენ საყდრისის კომიტეტი და თქვენ ძეგლი რო დაგვამხეთ თავზე. რა აღარ მინდა ყველაფერს მოყოლა დეტალებში აღარ წავალ და თქვენ ჩვენგან მოისმენდით, რომ რა კარგია RMG Gold არ მithქვას ერთი სიტყვითაც, ქალბატონო ნინო. ეხლა ერთი წამით ჩვენი და თქვენ არავინ არ გემუქრებათ. ერთი წამით, ძალიან გთხოვთ. ეს ის ტრიბუნა არ არის, ტრიბუნა სხვაგან ამ ტრიბუნაზე, სადაც ეხლა ვიკრიბებით, ძალიან გთხოვთ, ნუ გადავალთ იმ რეჟიმში, რომ მიკროფონების გათიშვა დავიწყოთ და ჩაწერები ვაკეთოთ, ვინ რა ხმას აიღებს. დაგამთავრებინეთ ეხლა, მაგრამ შემდეგი თუ ხმა გაქვთ რაღაცა გინდა თქვათ, მითხარით და რიგითობა დავიცვათ, რომ ყაყანში არ გადავიდეთ. ეს ერთი. რაც შეეხება ბატონო ჯონი. და ვიტყვი ერთი წამით და დაამთავრეთ კი ბატონო. ჩვენ აქ ის ფორმატი გვაქვს ზუსტად რომ კომპანიას რო ძალიან ბევრი დარღვევები აქვს ისტორიულად. მე არ ვამბობ თქვენ კონკრეტულად, თქვენ ახალი დანიშნული ხართ, მაგრამ ისტორიულად ბევრი დარღვევები აქვს და თქვენ ამის სამართალ მემკვიდრე ხართ, იმიტომ ვიხილავთ ამ საკითხებს. მით უმეტეს რომ წლების განმავლობაში არ ხდებოდა ამაზე რეაგირება. ვიცი წინა ხელისუფლების შემთხვევაში როგორ იყო ეს, როგორი ხელშეკრულებებიც კი გაფორმდა, ოღონ არ შესრულებული იყო ზიანი. კიდევ ერთხელ თქვენ პირადად და აქ სამივე ვინც ხართ, პასუხს ამაზე არ გთხოვთ, მაგრამ კომპანია სამართალ მემკვიდრე არის და ის რომ ჩვენ იმ რეჟიმში ვართ, რომ თქვენ გაკეთებინებთ ამას და გვიწევს ამაზე მითითება. ეს გასაკვირი არ არის და მართლა არ არის ამაში არაფერი საწყენიც კი.
ის რომ თქვენ გამზაობაა და ამაზე მსჯელობთ, ეს უკვე კარგი არის და ის ნაბიჯები რაც იდგმება ფაქტია, უბრალოდ არაფერს არ მოგცემს ჩვენ იმასე საუბარი ისტორიულად ვინ ვის რა ამნო, დღეს ვლაპარაკობთ რა უნდა გაკეთდეს. ზიანის შემთხვევაშიც ეს არის მიმდინარე პროცესი, რომელსაც სახელმწიფო დაადგენს, პროკურატურა იქნება, სხვა იქნება ზიანი რამდენი სამინისტრო ზიანი რამდენი იყო, თქვენ მე იტოვებთ იგივე უფლებას, თქვენ გაასაჩივროთ თუ არ ეთანხმებით ამას და ის რა ქვია, რეაგირება მოახდინოთ იქნება სასამართლო საკონსტიტუციო სამართლოში თუ საერთო სამართლოში. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, თქვენ ამას იმიტომ ხომ არ აკეთებთ, რომ ძველი რაღაცეების გამო ისქნათ რა ქვია, პასუხი მოიხადოთ, მარტო ამიტომ უბრალოდ არის ის პრევენციული ზომი, რომელიც ხვალ-ახალ დაბინძურებებს არიზამს. ამიტომ მე ძალიან კორელაციაში ერთმანეთთან და მართლა არ არის აქ საწყენი არაფერი თუ კრიტიკულად მოვდივართ, პირიქით უნდა ვიყოთ კიდეც კრიტიკულები, სხვა გზა არ აქვს სამწუხაროდ. აქვე გეუბნებით, რომ ძალიან მისასალმებელია ის მიდგომა, რომელიც თქვენ გაქვთ და იმიტომ ვძივართ აქ დღეს. მაგრამ ნუ მიიღებთ ამას ისე, რომ კუთხეში მიგამწყდიეთ თუ ესე ფიქრობთ, არც ესაა ცუდი ჩემი, სადგანაც საბოლოოდ იმ შედეგამდე მივდივართ, რომელიც მოგვიყვანს გამოსწორებაზე ზიანის, რომელიც თქვენც მეთანხმებით ისტორიულად არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში. არის ბევრი რაღაცა, რაც პროგრამაშია შესული და კეთდება, ხო ესეა? ფაქტია, რომ ეს მოძრაობები რო არ დაწყებულიყო და სამინისტროს არ რეაქტიურა, რომ ეს დაედო, თქვენით ამას ხო შეიძლება არ დაგეწყოთ. სავარაუდოდ არ დაიწყებთ, იმიტომ ადრე არ დაუწყია არავის და არ მაგ გარანტია, რომ ეხლა დაიწყებთ. ამიტომ ეს ის ჯაჭვური რეაქცია, რომელზეც მოვდივართ ნელ-ნელა და დღეს ვზივართ აქ და ამ საკითხებზე ვსაუბრობთ. ამიტომ საწყენი არაფერი არის, ნება არის თქვენი მხრიდან რომ გამოასწოროთ, ჩვენი მხრიდან რომ ვითანამშრომლოთ და საბოლოოდ უნდა მივიდეთ იმ შედეგამდე, რასაც ქვია უსაფრთხო გარემო და გარემოზე მიყენებული ზიანის შემცირება. მისმის ბატონო კახა, მაბატია თუ ცოტა ხმა მაღლა თქვი, მაგრამ ლაპარაკობ თანამშრომლობაზე და ამ დროს გადავდივართ იმაზე, რომ თან ზიანი დავითვალოთ თუ უკვე რამე აყენათო და ეხლა დღეს მაგაზე საუბრობთ ხო არ დღეს ზიანს ვერ დავითვლით, თქვენთან ეს კითხვები არ იყო, ამიტომ არ შეგელო არ ჩართულიყავით. ეს მე მაგიტომ სამინისტროზე იყო კითხვა, რატო იწერება და გაქვთ ეს ამაზე პასუხი? ინფორმაციის საუბრობთ თქვენ როგორც გინდათ, ეხლა ჩემთვის სულ არ არის სასიამოვნო. არა, აქ ეხლა ყველაფერზე ვსაუბრობ, თქვენ საკომიტეტო მოსვენა არიცით, როგორ არის ხოლმე იქ მე ნახავთ როგორი საკითხებზე შეიძლება გადავიდეთ. ერთი საკითხი ესე წერილს ვიღებთ. ეს მარტო სამინისტროზე კი არა, თქვენს გეხებათ ეს და თქვენს გირტყამთ ესეთი წერილი, იმიტომ მე ეჭვიჩდება, რომ ხო არ არის რაღაც უკანა საფუძვლები, რის გამოც ესეთი წერილი მოიწერა. სამწუხაროდ ესეთი ქვეყანაში ხარ, სადაც ესეთი კითხვები შეიძლება გაჩნდეს. ამიტომ რომ კითხვები აღმოფხრილი იქნას და საკმაოდ კომპეტენტური პასუხები აქვს მიივიღოთ მინისტრისგან, ამიტომ ვართ აქ შეკრებილი, რომ გაეცეს პასუხები. ამიტომ არაფერი გასაკვირი ამაში არ არის. გასაგებია, დიდი მადლობა ქალბატონინო ზეგან თქვით, რაც ბატონიკას ველაპარაკე და იგივეს ვაგრძელებ და ხმამაღლა ვამბობ. ის 13 მილიონი რაც დავხარჯეთ, ჩვენ სხვაგვარადაც შეგვიძლია მაგასთან დაკავშირებით მოგცეთ და გონობაში არ გამივლია. იცი თქვენ ბატონმა კახამაც იცის, ბატონმა მინისტრმაც იცის, რომ ჩვენ უნებართოთ და დარღვევით და ამით ის ქმნებები არ გავიკეთებია. მე ეგ ვთქვი, რომ განაცხვა გზა არ არის, მაგრამ არ ვირჩეთ იმ სხვა გზებს. მოვედით იმისთვის, რომ შედეგი დაედოს. ის გზებით ჩემთვის პირადად და ჩემი თანამშრომლები დავიწყებულია. ჩემთვის ან სასამართლო, ან რაღაც იარაღების მოწებება ერთმანეთს შავი პიარი და ჩემთვის ეს დავიწყებულია. ამიტომ გთხოვთ თქვენს, როგორც ჩემს კოლეგებს უკვე, გადავიდეთ ამ რეჟიმში და თქვენ რომ დაბრძანდებით ერთმანეთთან, როგორ დასაჯოთ კომპანია, ილაპარაკეთ სარგე რამდენის გნებავთ. შეიძლება გადავიდეთ მოდი გადავიდეთ ტექნიკური მასზე. თქვენს მიმართ ქალბატონო დარეჯან, ქალბატონო ნიკა რა დამოკიდებულებაც გქონდა, დღესაც გარწმუნებთ, რომ იგივეა აბსოლუტურად. იმიტომ რომ პატივისცემის მეტი არც ერთ ადამიანისთვის მე არც შეურაცხყოფა მიყენები, არა თქვენი ფუნქცია გაქვს, ჩვენი საქმე გვაქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ გთხოვთ. კარგით, მე ჩემი სურვილები ვთქვი. ხო, ანუ ჩვენთვის კიდე ჩვენი კვლევიდან გამომდინარე ვისაუბრებ, მე მნიშვნელოვანი საკითხია ბატონებო, აი ეს ასე ვთქვათ მტვერი, რომელიც აბინძურებს გარემოს და ჩვენ ეს დავამტკიცეთ, შეიძლება ვიღაცები არ გვეთანხმებიან, მაგრამ ჩვენ ამაზე გვაქვს არგუმენტები და საკმაოდ მყარი არგუმენტები და ამიტომ მიგვაჩნია ეს აფეთქებებს რაღაცა უნდა მოუხერხოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი დამაბინძურებელი, როგორც ჩვენმა კვლევამოსვენებმა, როგორც ჩვენმა კოლეგებმა და სხვადასხვა ინსტიტუტებმა აჩვენეს, ეს ასე ვთქვათ, ეს პრობლემა არის სერიოზული დაბინძურების მიმართულებით. ამიტომ არ ვიცი ხა იმაში ევროკავშირის დირექტივაც არის, რომ გამოვიყენოთ რაც შეიძლება მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და დახვეწილი ტექნოლოგიები და ალტერნატივები იმისთვის, რომ დაბინძურებას თავი ავარიდოთ, ხო? ამ შემთხვევაში არის ახალი კინეტიკური დამშლელები, ასე ვთქვათ, როგორც ეძახიან, ანუ არაფეთქებადი მასალები, რომლებსაც შეუძლია, რომ
გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, დაშლა კარიერული, ასე ვთქვათ, მუშაობისთვის გამოიყენონ. თუმცა, რა თქმა უნდა, ამას ახლა კვლევა ჭირდება. მაგრამ ფაქტია, რომ ესეთი აგენტები არსებობენ. ერთ-ერთი კომპანია დექსპანია, რომელიც ამას ასე ვთქვათ, ამუშავებს და კიდე სხვები არის, რომლებიც უკვე კანადურმა და ასე ვთქვათ, სამხრეთ აფრიკულმა კომპანიებმა შეიმუშავეს და ამიტომ იქნებ აი ამ მიმართულებითაც გვეფიქრა და კიდე ერთი კითხვა მეკნებ ამაზე ვიტყოდი, უბრალოდ ლევან, გეხოცები, აი ეს რაც არის, ჩამოწერე და მივაწოდოთ. საბოლოო ჯამში ჩვენ რაც როდესაც ამის რაღაცა ოქმივით გავაკეთებთ ამ შეხვედრის და ამ საკითხებზე ამაზე ისედაც გადაუგზავნით კომპანიას და კონკრეტული რაღაცები იქნება, რასაც ვთხოვთ, რომ შემდეგ პასუხი გაგვცენ არგუმენტირებულად კიდევ ერთხელ თუ არ აკეთებენ, რატო არა და კი ბატონო, კიდე ერთი და ასე ვთქვათ, უფრო მე შეგვიძლია გადავიდეთ უფრო იმაზე რა შედეგი მოაქვს ამ დაბინძურებას, მაგრამ აი ბარიტის კუცაცავთან დაკავშირებით კიდე გვაინტერესებს რა მიმართულება, იმიტომ რომ ჩვენ იმ დღეს არ გვინახავს ბარიტის კუცაცავი და იქ რაღაც სამუშაოები მიმდინარეობდა, როგორც დავინახეთ გზიდან. და საინტერესო იქნება ამ მიმართულებით, როგორც ვიცი, გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი. ჩვენ რო სექტემბერში ვგეგმავთ ბოლოსკენ თუ ოქტომბრის დასაწყისში ჩამოსვლას, რომ დასრულებული პროექტები ვნახოთ. აი მაშინ თუ იქნება შესაძლებელი, რომ ისიც ვნახოთ ნიკა. კი, ანუ შენ ხო იქნები მაგის ნახო ნებისმიერ შედეგი არ არის ეს თემა. ეს მაინტერესებს როგორ იქვე ვახსენებდი, მაშინ გზიდან დაგონახა ქალბატონვანინო პირდაპირ ეს პირველი უბანი ჩანს პირდაპირ და იქნება ეს მის და ბოლოს ერთსაც დავამატებ და მე ამაში გაწყენთ თავს. ანუ რაც კიდევ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში კვლევები, რომლებიც დევს აი მაგალითად ანგარიშებში, ჯერ ერთი თუ შეიძლება ერთი პატარა შენიშვნა გვექნება გარემოს დაცვის სამინისტროს კომიტეტს RMG Gold-ის ასე ვთქვათ ანგარიში არ ქონია. ჩვენ რაც მივიღეთ, ეს იყო სამოქმედო გეგმა და არ მიგვიღია ჩვენ ეს ანგარიში, ამიტომ არ ვართ ჩახედულები. ეს იყო სამოქმედო, ჩვენ რაც მივიღეთ, ის იყო სამოქმედო გეგმა და არა ანგარიში. შესრულება კვარტალურად. ალბათ თქვენს დააზუსტებთ, მაგრამ შესრულება ვერ იქნებოდა გეტყვით, რატო? ანუ მაშინაც ხო თქვით, ანუ პირველად ჯერ გაიგზავნა კოპერზე სამოქმედო გეგმა და მერე გაიგზავნა გოლდზე. თქვენ გოლდზე იმიტომ გაქვთ სამოქმედო გეგმა, რომ ჯერ შესრულების ანგარიში არ არის წარდგენილი. აი გვაინტერესებს. ახალი დოკუმენტია და მაგიტომ. თუ არ ვწდები, ეს უნდა იყოს მიზეზი. ნუ კარგით, და ანუ რისი თქმა მინდოდა საბოლოო ჯამში ის კვლევები, რომლებიც აი მაგალითად კომპანია გამა, ჩემთვის პირადად მე არ ვენდობი ამ კომპანიას, ნუ რა ну არცა გამა რომელიც არის მონიტორინგი და საკმაოდ ბევრი ანუ შენიშვნა ასე ვთქვათ და იქნებ გამოინახოს ნეიტრალური ვისაც ალბათ ну არ გვაქვს ესეთი პირდაპირ კავშირი და ცოტა სხვა ისინი ვნახოთ ორგანიზაცია მათ შორის ფიზიკის ინსტიტუტს აქვს ეს დანადგარი რომელიც ზუსტად იგივეა რაც აქვს გამას უბრალოდ გამას ჩვენ პირადად არ ვენდობით იმიტომ რომ გამოცდილება გვაქვს როგორც ესებთან დაკავშირებით ისე სხვა ძალიან უხარისხო დოკუმენტებს აკეთებენ ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს კომპანია უნდა გადაიხედოს რა. იმიტომ რომ სამარცხვინო რაღაცებს აკეთებენ ახლა მე პირადად ბაზარზე ხა ვინც არის. ხო. ანუ copy paste-ები და ასე შემდეგ. არა, ხო, მაგრამ მანდაც ну ანალიზების ნაწილშიც არასანდოა ჩვენთვის. ისა, თუ შეიძლება მაშინ თქვენ უნდა გითხრათ სერტიფიცირებული ლაბორატორია, რომელსაც აქვს გარდა თქვენისა, რომელსაც აქვს უფლება, რომ საერთაშორისო თქვენ ხო არა ხართ მაგრამ სხვადასხვასაც მისაღები იქნება და იმათთან გავაკეთებთ. არ არის, მე პრობლემას მათ ვერ ვხედავ. პირიქით ვეძებთ, უფრო ავტორიტეტული იყოს, იმიტომ რომ მაგის შიში და ისეთ შეგრძნება რო არ შეიძლება მათ მუშაობა. ეგეთი რამე არა გვაქვს. რაც შეეხება ბარიტის კუცაცავს. ბარიტის კუცაცავი არის ჩვენთვის პროდუქტი, მარაგებით დამტკიცებულია, ეს ეკონომიკის სამინისტროში ცნობილია და ის გამოიყენება ერთ-ერთი როგორც პროდუქტი ოქროს მისაღებად, კვარციდან არევით და ასე შემდეგ. პროექტი არსებობს მაგის დამუშავების, შეგიძლიათ გაეცნოთ. ბატონო? მასშტაბები მცირეა, მაგრამ პროექტი დამუშავების არსებობს და ეს არის, ну, ალბათ ერთ-ორ წელიწადში უნდა ამოიწუროს და მე რეკულტივაციაზე უნდა ვფიქროთ, შეიძლება 20 წლის. გააჩნია თუ 10 კილოს ავიღებთ, შეიძლება 50 წლისაც იყოს, კარბონდარიჯა. თუ ავიღებთ იმასაც, რაც პროექტი არ არის. კი, რისი, გააჩნია, რამდენს ვიღებთ კარბონდარიჯა და იმის მიხედვით მითხარით. თუ ვიღებთ
გამოდო ხდება იქვე სადაც ჩვენ მუშაობთ, კარიერის მიღმა, კვარციტების. კარგი, ესეთი კითხვა, ნიკა, დაამთავრეთ, ხო, თქვენ? ადგილზე ჩავართ. ამას ხო ვიწერთ ახლა ყველაფერს, ეპიდემიოლოგიაზე ცალკე ვისაუბრებთ კი და ანუ შენი მხრიდან რაც ხო ეს საკითხები? და დანარჩენს გადაუგზავნით დეტალური კითხვებით იქნება რამე, იმიტომ ადგილზე ჩავართ და პროექტსაც მივცემთ ბატონებს, რომ წარმოდგენა შეექმნათ რაზეა, ვარიტებს რაში ვიყენებთ და რისთვის. რაც შეეხება რამდენიმე საკითხი, რაც გაშგერდა, იქ ალბათ ნინო გააკეთებს ამაზეც ისე, მაგრამ მე დავამატებდი მე რაც გვინდოდა გვეთქვა უკვე თქვენთვის საინტერესო პოზიციებს რასაც ეხება. წლის თქვენ გადმოგეცათ 8 ჰექტარი მიწა, მაინტერესებს. ხო. მოკლედ და 8 ჰექტარი მიწა მოგეცათ, შესაბამისად უნდა დაგეგდგათ 8 ჰექტარზე ტყეები, გაგეშენოთ. შემდეგ გადმოგეცათ 2015-შია, 15 წლის ნოემბრამდე უნდა გააკეთებინათ, შემდეგ 85 ჰექტარი გადმოგეცათ და ახლა უნდა შემოგიღებათ 85 ჰექტარზე და ტყეები, რომ დაცული ყოფილ თუ გააკეთდა. ანუ საუბარი არის ცალკე მიცემული პროგრამა, რომელიც ქავადონ დარეჯან. კი, ორი ნახეთ, შევამოწმოთ, შემიძლია წაგიყვანოთ და სხვა შორის ნახოთ, ძალიან კარგი პროექტია. ოღონდ დავაზუსტოთ, ესე არ შეიძლება, ანუ ორი პროექტი იყო, ერთი ეხებოდა ბოლნისში ტყის გაშენებას და მეორე ეხებოდა მარტყოფში ტყის გაშენებას. სწორია? მარტყოფში არ მაინტერესებს. აბა რაზეა საუბარი? იყო 85 ჰექტარი ტყის. 85 ჰექტარი ტყის ასეთი არ მახსენდება. მოდით წერილი ხო მე ვთხოვე ქავადონ დარეჯანს თუ რამე სიტყვა და დასაბუთებული ყოფილიყო და არაფერი ისეთი არა, უფრო მე ეს ჟღერს, მაგრამ ეს ვალდებულება თუ იყო, ეგა რატო იყო ჩაწერილი? კიდე მათხოვთ თუ შეიძლება. ეს არის ამ მოდით ესე ვთქვათ, ის 8 ჰექტარზე რაც იყო გაშენებული, გასაშენებელი მაგაზე კი არის პასუხი და შეგვიძლია ვნახოთ კიდეც რა გაკეთდა და თუ კაი პროექტია მით უმეტეს საინტერესო სანახავი იქნებოდა. კი, ეს არის სწორედ ბოლნისის ამაზე გითხარით ქალბატონ დარეჯან. ანუ აი ეს პრობლემა გვაქვს, რომ ანუ რაღაცები ვიცით და მე ბოლომდე არ ვიცით. ანუ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს მე თქვენ გითხარით ორ მიწაზე და ორი მიწის ნაკვეთზე თუ არის საუბარი. ბოლნისიც ხო თქვი? მე გითხარით, რომ ორი მიწის ნაკვეთზე თუ ეს ეხება ბოლნისს და მარტყოფს თქო, ტყის ღონისძიებები გავაკეთეთ და შემიძლია გაჩვენოთ თქო და თქვენ მეუბნებით, რომ არა, თურმე სხვა რაღაცა არის, ანუ 8 ჰექტარი ანუ ეს არ არის 847.642 კვადრატული მეტრი არის, რაც არ არის 85 ჰექტარი, ანუ 8 ჰექტარზეა საუბარი. არა, როგორ 80 როგორ. რესპონდენტს დანიშნულს არ ვადაშობზე. ეგეთი 8 ჰექტარი მახსოვს და 80 ჰექტარი. მოდით ერთი წამით, მოდით ესეთი რაღაცა ახლა. ფაქტი არის, რომ ციფრმა გამოიწვია დავამ, ჩვენგან მოწოდებულია ინფორმაცია, თქვენ 8 ჰექტარზე რასაც აკეთებთ, იმასაც ვნახავთ, მაგრამ იქნებ დაგვიზუსტოთ ამ 85 თუ 80 ჰექტართან დაკავშირებით, გაუგებრობა არის თუ რეალურად ვერ მოხდა ამ ვალდებულების შესრულება. გაუგებრობა არ არსებობს, ახლა წერია 800.000 კვადრატული მეტრი და 8 ჰექტარი არ არის მეტია. მე არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არ არის დოკუმენტის სახე. ხო და მაგას გეუბნები, იქნებ გაუგებრობაა სხვა კუთხით. კი, ნახავთ ქალბატონ დარეჯან, დამერწმუნეთ, რომ ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ქალბატონო ნინო არ არსებობს ამ ტყის აღდგენთ ღონისძიებებს რაც ეხება ხო და ეს იმას ანიშნავს რომ მე რო ინფორმაცია არ მაქვს ეს არ კეთდება ანუ დაუშვით რომ შესაძლებელია იყოს ჩემზე კომპეტენტური ადამიანი რომელსაც ეს ფართობები ზუსტად იცის აი ეს დაშვება გააკეთეთ უბრალოდ სხვა არაფერი აქ სად არის ეს ციფრი პირველ გვერდზე მეორეზე არის საუბარი და აქ პირველზე სად არის შემოწმების დასვა მათხოვეთ
აი ერთი იყო საუბარი ამაზე. ეგ ესაგებია რა. და მეორე იყო აი ამაზე. ერთად მოგახოცებინოს. ეს არის ტყის ფონდით გადაცემის შესახებ და აქვე არის კვარტალი მეაც სამყაროდანს თქმის ასაკომიტეტს ის პატრონს ტყის ეს არის აი ვაჟა რასაც ამბობს ბოლნიში რასაც აკეთებს ეს ვიცი და აი ეს თემა ნამდვილად არ ვიცი და დავარულე ფონდის სპეციალისტი სანამ სანდრო ეძებს კავლონდარიდან მეორე კითხვა და სამი კითხვა ქონდა თქვენ ბარემ დავსვათ და ამაზეც პასუხი ეს ერთი ეს არის კი ოკეი კარგი ბატონო ჯონი სანამ სანდრო ეძებს მაშინ კავლონ ნინოც ჩაერთვება აი თქვენ რო გეწყინათ ახლა დაცვა რატო გინდა იმიტომ გვინდა ის დაცვა ზარალის რო თქვენ რო ძალიან გებერებათ ის 30 მილიონი აი ამ სამუშაოებში თუ ძალიან ბევრია ზიანი მიყენება 30 მილიონზეც ლაპარაკიც არ არის მაგიტომ ვითხოვთ უბრალოდ რომ ანუ სწორი ბალანსი რომ იყოს მიყენებულ და რომ შემდეგ მოხდეს აი მაგიტომ უბრალოდ რო არ ვაჭრობთ სამინისტროს ჩვენ შეიძლება ეს ციფრა არ იყოს ან გაგიყვებით ეს 30 მილიონი შეიძლება 30-ის განხილვის და უფრო მეტი თქვით ეს ვარ კარგით კაბოტონინო თხოვთ კარგით ჩვენ რო ვიყავით ხო მოკლედ ამაზე მაშინ ძალიან გთხოვთ მოკლებადებში მოგვაწოდოთ პასუხი რეალურად რაც იბრძია ლაპარაკი ეს ის პროექტი არ თუ არა ბოლნიში რომ ამ ტყის გაშენებას აკეთებთ და რომელსაც აკეთებთ მნიშვნელობა რომ შემდეგ ჩამოთვალზე ნახავთ ჩვენთვის საინტერესო იქნება რეალურად რა გაკეთდა იქ ანუ საყდრისი რომ მისცეს მეგართოს საყდრისის ესეც მინახავს ეს ტერიტორია კარგით და გადავამოწევთ და 1422 ოკეი მე მაქვს რამდენიმე საკითხი და პირველი ეს ეხება მიწებს ბატონო ჯონი თუ მომისმენთ ჩვენ რო ვიყავით ბატონო ლევან აი ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებს ესწრებიან აქ და ალბათ იცით რა არის იქ ჩვენ ვნახეთ გამოსატოტი მოედნები არის ძალიან ამაღლებული ანუ ეს ციანი ხო მოედანი არის ძალიან ამაღლებული და იქ ჩვენ გვითხრეს მე მგონი ესია ხო ბატონო სანდრო რომ ეს არის ძალიან ისეთი საფრთხე შემცველი და ასე შემდეგ გამოსატოტი მოედანი არის ამაღლებული ხო მეტი განვითარების საშუალება არ არის და შესაძლოა რაღაცა ვთქვათ რაღაც მომენტში ყოველ შემთხვევაში საფრთხე არსებობს რომ რაღაც მომენტში ეს აი ამ სიმაღლემ რაღაც გარკვეული საფრთხეები შექმნას ახლა ასევე ლაპარაკი იყო სანაყაროსთან დაკავშირებით რომელი სანაყაროა ეს მიწარო გინდა სანაყაროსთან დაკავშირებით ესეც გარემოს დაცვითი ღონისძიებების გამო მე მგონი ხო სანაყაროსთან მიწარო მოკეთ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ხა არა ვართ მოტივირებული მხოლოდ იმისთვის რომ რა ქვია კომპანიას დასჯით დავემუქროთ და ესე კარგად ვაცნობიერებთ რომ კი მართალია ვიბრძვით ეკოლოგიისთვის მაგრამ კარგადაც ვაცნობიერებთ რომ ჩვენ შეიძლება ჩვენმა ესეთმა ხისტმა დამოკიდებულება მართლა რაღაცა ის შექმნას ჩვენ მაგალითად რა ვიცი თუ იქნება შესაძლებელი თუ ჩვენ ვინმე გვეკითხება მაგრამ ჩვენი რეკომენდაცია არის რომ თუ მართლაც გამოსატოტი მოედნების გაფართოება გნებავთ ის 17 ჰექტარი ბატონო ჯონი ხო მაგისთვის არის ხო ანუ ჩვენ ყოველ შემთხვევაში არ გავაპროტესტებთ ნამდვილად იმიტომ რომ ეს 17 ჰექტარი რომელიც თქვენ უნდა გჭირდებათ იმისთვის რომ გამოსატოტი მოედნები გაფართოვდეს და საფრთხე შემცირდეს რომელიც არსებობს ეკოლოგიის თვალსაზრისით იქნებ რაღაცნაირად ბატონო კახა თუ ჩვენზეა რამე დამოკიდებული რეკომენდაცია თუ ასე შემდეგ იქ ხო ასევე სანაყაროსთან დაწმენდი ნაგებობებისთვის მიწა ანუ ეს ორ ნაკვეთზე გვაქვს ლაპარაკი დავაზუსტებ ახლა ანუ მადლობა ქალბატონო ჩვენ რო ქონდა შეხვედრა თქვენთან ვიზიტი თქვენ მაშინ წამოჭერით ეს საკითხი რომ წერილი შედეგად სამინისტროსთან არის ცოტა გაჩერებული თუმცა წერილში კარგად ეწერა იქ საუბარი იყო ახალსაბადოებზე და ბნელი ხევი იყო პირდაპირ ნახსენები ანუ ჩვენი მიზანი არ არის ზოგადად კომპანიის საქმიანობის გაჩერება ან პირიქით ხელის შეწყობა რაც ეხება განსაკუთრებით გარემოს დაცვით ღონისძიებებს თქვენ კარგად აგვიხსენით იქ რომ სანაყაროების პრობლემას ვერ მოვაგვარებთ თუ არ იქნება კოლექტორი ორი აუზი იყო თუ არ ვწდები საუბარი და ფილტრატორის დაყენება რომელზეც საჭირო დამატებითი მიწების გამოყენება ამასთან ერთი ეს საკითხი იყო და მეორე იყო 17 ჰექტარი იყო თუ არ ვწდები ნახსენები რომ გამოსატოტი მოედნები სიგანეში წავიდეს და არა მხოლოდ სიმაღლეში რაც თავის მხრივ შეიძლება გარკვეულ პრობლემასაც წარმოშობდეს ამიტომ მაგაზეც ვისაუბრეთ და განვიხილეთ
ის თუ მიზანი არის რეალურად გამოსამოწმების გაზრდა, რომელიც ამ უსაფრთხოების ნაწილს ჩვენ კიდევ ერთხელ ვიწერთ ამას არ ეხება და არანაირი პრობლემა არ აქვს თუ ამ კუთხით სამინისტროსთან თანამშრომლობა შედგება და დანარჩენ უკვე თქვენი დეტალები არის და ალბათ თქვენი შესამსწავლებელი ხო სისაურის უწყებას ეხება ამასთან კომუნიკაცია გექნებათ მათ შორის იმასაც ქონა საუბარი აი ფილტრაცია სადაც მოხდება და კოლექტორი დავზები იქაც მიწის გადაცემაზე ჩვენი მხრიდან არც თავი პირველად ორიგინალ წერილში იყო ამას საუბარი თუმცა აქ კიდევ ერთხელ სამუშაო ჯგუფშიც განვიხილოთ რომ ეს ჩავთვალეთ რომ აუცილებელი არის ეს ლოგიკურია თუ გვინდეს გარემოსდაცვითი ღონისძიებების გატარება რომ ეს მიწები გადმოცემული იქნას ამაზე თქვენ უკვე ცალკე ისაუბრებთ და შეთანხმდებით ჩვენი მხრიდან აქ არანაირი ის არ არის ხელ შეუწყობს რა თქმა უნდა და მართლა საჭიროა ჩვენ შეგვიძლია ვითხოვოთ კიდევაც თუ მართლა ამისთვისაც და სხვა რაღაცა იქ არა გაქვთ მახე დაგებული როგორც ყოველთვის და სხვა რაღაცა აი ეს ფორმატი უკვე ჩემთვის სხვა ნიშნის მომცემია გიპასუხოთ კარბონდარეჯან მაგრამ ეს უკვე ჩემთვის ის ნიშანია რომ უკვე თანამშრომლობა შედის ზალაში და ეს პირველი ნიშანია მიუხედავად იმისა რომ ოპონენტები ვართ ერთმანეთს ეს არის ის მიმართულება რომელიც ალბათ ხვალდაზე უნდა გაგრძელდეს მიუხედავად იმისა რაც არ უნდა ერთმანეთზე ვთქვათ ისინი არ ვთქვათ რომ ამას არ ვაკეთებთ კი მაკეთება და ასე შემდეგ კონკრეტულად ეს მიწის ნაკვეთი 17 ჰექტარი უპირველეს საჭიროება არის იმისთვის რომ ეს კარიერები მუშაობს ჩვეულებრივად კარიერები სჭირდება და იქედან ამოტანილი მადნის დაალაგება თუ არ იქნება სხვა ტერიტორიაზე აქ საავარიო სიტუაცია იქნება სადაც ნახეს და პროდუქციაც შესაბამისად ერთმანეთზე რომ ადის ისეთი ხარისხიანი ვერ მიიღება ეს ერთი საჭიროება არის ქალბატონდარეჯა მაგის პროექტი არსებობს და ბატონ ნიკასთან ერთად რისთვის კეთდება რა უნდა გაკეთდეს რა შედეგი უნდა დაიდოს საინჟინრო გადაწყვეტა შეიძლება ნახოთ და ერთად გავიაროთ მათ საწინააღმდეგო არაფერი არ არის გამოიტყდება სადრე გაქვთ მე კაი ეს დეტალები რომელიც მე შეგვიძლია კარგით ეს ახლა დღეს ვერ ვილაპარაკთ იმიტომ რომ იქ იყო ადგილი ჩვენ ჩამოვაც და აი როდესაც იქნება გაუაზრებლად მაგის თქმა შემიძლია და შეგიძლიათ ირწმუნოთ რომ გაუაზრებლად ჩვენთვისაც პრობლემაა რო არ ვიცოდეთ საწაველად ვიცით და ძალიან კარგადაც ვიცით სამ უნდა დაალაგდეს სხვათა შორის მაგის გაგრძელება ის 16 ჰექტარი რომელზედაც პრობლემა შეიქმნა აი მის გაგრძელება სანაყარო იმის მერე რაც ხო მაგრამ ეს სანაყარო სხვა რამე ეგ ბნელი სანაყარო აი იქ უნდა წავიდეს მერე იქიდან ნაწილი იმ გამოტუტული მადნისა რასაც პროდუქციის მერე იღებდა ეს უკვე ასე ვთქვათ ნაყარია უნდა წაიღო და განათავსო სადმე იმიტომ რომ ხوار შეიძლება რომ პროდუქციას გამოიღოთ ეს ფუჭიქანი სადღაც არ წაიღო სწორედ იმისთვის გვინდოდა ეს 16 ჰექტარი ჯერ არ ღმერთმა უდახუროს კარბონდარეჯა იმიტომ რომ ესე იგი პროდუქციას ვიღებთ როცა იქნება აი მარაგები რომელიც სახელმწიფოს აქვს დამტკიცებული რომელსაც ამოვიღებთ ეს ჩვენი პასუხისმგებლობა მინდა რაღაცა გთხოვოთ ქალბატონდარეჯან თქვენც მინდა რომ მოვუსმოთ რაღაცა მინდა გთხოვოთ მართლა ერთი ადამიანი რომ გამოყოთ და სამუშაო ჯგუფს მთელი პროცესი რომ ახლა ყველა ზოგი სპეციალისტია ზოგი არ არის და მე მგონი საინტერესო იქნება ისედაც პროცესი როგორ მიდის აქ საუბარი არის ასე თქვა ზოგად განათლებაზე მაგრამ რადგანაც ამის სურვილი არის რატომაც არა მე მგონი ქალბატონდარეჯან თქვენს სურვილი იქნება მოხარულები პროცესს აგიხსნიან აი ესეთი კითხვები ხო მაგრამ აი ესეთი კითხვები მე აღარ დაიწყო იმიტომ პროცესს მოგიყვებიან სამთო სექტორი როგორ მუშაობს ოპერაციულ ნაწილს ამიტომ ეგ შეიძლება ქალბატონდარეჯა ძალიან გთხოვთ არ არის მაგ გაწევლნა რომ სამუშაო ჯგუფში მაგაში ახლა მეც ვერ დაგეთანხმები გაწევლო არ აწყობს არავის თუ პროდუქცია არ მოდის უაზრო თანხები არის ხო ჩვენი მირება ხდება სახელმწიფო რასაც ეს სხვა რაღაც არის ვართ ხო მოკლედ სამუშაო რეჟიმში ნახავთ მაგას ბატონო კახა პირდებით იქნებიან კონკრეტული მიმართულების სპეციალისტები რომლებიც გაჩვენებენ ამას და აგიხსნიან საინჟინრო ენით რა ხდება როგორ უნდა გაკეთდეს და რა შედეგი დაიდება ეხლა რაც ბატონო კახა აი ამ საკითხზე ისევ გავაგზავნე და ბატონო სანდრო თუ თქვენ ნებას მომცემთ რამდენიმე მიმართულება არის რომელსაც თუ ვერ გადავწყვიტავთ აი მეხუთე კარიერის განვითარების გეგმა რომელიც იცით ქალბატონო ნინო ტყის ამბავია ყველაფერი გაკეთებული გაზის კორპორაციასთან შეთანხმებულია ყველა ნებართვაა და ეს უბრალოდ აფერხებს ეს იცით ქალბატონო ნინო მარიცოდა და ბატონმა კახა მაგრამ თქვენ იცით ეს ჩემთვის ეს კვირაცხოვრის მოქმედი კარიერია მარტივად გეტყვით რა ანუ ის წერილი რომელიც გავაგზავნეთ კიდევ ერთხელ განმარტავთ მაშინაც გადავეკითხეთ საუბარი არის ახალი საბადოს ახალი კარიერის გახსნაზე და ახალი და მითებული იყო მით უმეტეს ბნელი ხევი პირდაპირ რადგანაც მაშინ ეს საკმაოდ პრობლემური საკითხი იყო რადგანაც არ გვინდა იგივე
სახის შედეგები მივიღოთ. საერთოდ არ ვსაუბრობ, ამიტომ აქ არსებული აგერ არის ორი სამიწოს წარმომადგენელი, არსებული კარიერები, მათი დამუშავება რომ უფრო სწორად იქნას და ნაკლები ზიანი იქნას მიყენებული ამისათვის გამოყოფაზე, ეს ისედაც უნდა ინთანამშრომლო და ჩვენ ამ კუთხით არანაირი წინააღმდეგი არ ვართ, პირიქით საჭიროცა ის კოლექტორისთვის და აუზებისთვის და ფილტატორისთვის მიწ არ გამოიყო, ფიზიკურად ვერ დაყენდება, ხა ამდენს ყველა უნდა მიხვდეს და აუცილებელია მაგმიწის გადმოცემა, თან საუბარი რაღაც 100 კვადრატული თუ რაღაც ციფრები თქვეს იქ, არაფერი ისეთზე არ არის, რომ უბრალოდ და იმასაც ვნახავთ შემდეგ რეალურად რა დაყენდა, როგორ დაყენდა და მართლა ისეთი შედეგი იქნება. რეალურად რაზედაც გადაწყვეტილება მიიღება, მე ცოტა ხნის შემდეგ ჩავიდეთ და ვნახოთ იქ რა სიტუაცია. მე ამ რეჟიმს გთავაზობ. ეკონომიკის სამინისტროსის და გარემოს დაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ ერთია რომ თქვენ ბატონო კახა არ გაქვთ ამასთან პრობლემა, მაგრამ მეორეა იმ ზუსტად იმ მიწებთან დაკავშირებით იყო გარკვეული პრობლემები და გარკვეული აქტიურობაც და ის მიწების ეს ეგრეთ წოდებული დაბლოკვა რო არ მომხდარიყო, დღეს ეხა ამ სამუშაო მაგიდასთან არ ვიждებოდით არავინ და ჩვენ იმ ორ მიწასთან დაკავშირებით, რომელიც გარემოს დაცვის ღონისძიებებს ხმარდება, მართლა ნამდვილად არა გვაქვს არანაირი პროტესტის ნო პირიქით, თუ რამეში გამოადგება და კომპანია რამეს გააკეთებს, რომ ეკოლოგია გამოსწორდეს იმ ორ მიწის ნაკვეთზე, ანუ ეს არის 17 ჰექტარი და ის გაწმენდი ნაგებობები სადაც უნდა აიგოს იქ და ეს მეხუთე კარიერის ამბავი ნამდვილად არ ვიცით რაზეა საერთოდ ლაპარაკი, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ სამუშაო რეჟიმში სამინისტროსთან ჩვენ როცა ინფორმაცია მოგვიყვეს სამართლებრივად ისედაც განვიხილავთ ამას. ჩვენ არ ვიცით იქ რა ხდება, რაზეა ლაპარაკი, ხო, მაგრამ არ ვიცით იქ. ჩვენ რაზეც გავიგეთ იმაზე და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ძალიან გთხოვთ ახლა ყველანი თუ ყურადღებით ვიქნებით, ეს არის ეპიდემიოლოგიური კვლევა მოსახლეობის, რომელსაც ვერ გავექცევით, ეს არის ჩვენი საყდრისის კომიტეტი ამას 2 წელია ითხოვს, ჩვენი მოთხოვნით სახალხო დამცველის ანგარიშიც კი არის შეტანილი მოთხოვნით. გარდა ამისა, თქვენ აგერ აქაც ამბობთ, რომ პასუხისგებლობას იღებს ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ. არა, ეს სხვა, ეს თქვენი ის არის, უბრალოდ სადაც ასევე ლაპარაკობთ ზოგადად, რომ რაღაცას იცავთ. არა, ეგ სხვა რაღაცა, ხო, ეს უბრალოდ ისიც შეგახსენეთ. საქმე იმაშია, რომ ჩვენ თუ აღიარებთ და სახელმწიფომ თუ აღიარა, რომ დაბინძურებულია წყალი, ჰაერი, ნიადაგი და მათ შორის კვების პროდუქტებიც, როგორც ჩვენ ვიცით, ამის კვლევაც არსებობს, ეს არ შეიძლება არ იყოს მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ასახული. თუმცა რა თქმა უნდა, ხა ეს ისეთი საფრთხილო თემაა და ისეთი სენსიტიური თემა, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ამ თემის მნიშვნელობა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ეპიდემიოლოგიური კვლევა არ უნდა ჩატარდეს. ჩვენ მაშინ კაზრეთში რო ვიყავით, კამათიც კი შეკამათებაც კი მოგვივიდა პატარა იმასთან დაკავშირებით, რომ ბატონი ჯონი ვერ დავარწმუნეთ, რომ არსებობს ამისი საფუძველი და ამის საფუძველს ჩვენ გვაძლევს ძალიან ადრე, მაგრამ მაინც ჩატარებული ფრაგმენტული კვლევები 2003-ში ჩაატარა ჰიგიენის ინსტიტუტმა ფრაგმენტული, ეს შეიძლება არ იყო ეპიდემიოლოგიური კვლევა, ეს არის 2003, ანუ ეს კვლევები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, არის რაც არის ჩატარებული, არის ადრე ჩატარებული და არა ეხლა, იმიტომ რომ ეხლა არავის არ ჩაუტარებია. ჰიგიენის ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევაა და ეს მწვანე ალტერნატივასაც აქვს თავის სახელმძღვანელოში მოცემული, რომელიც აი სამთომოპოვებით სახელმძღვანელო რო რაღაც სამაგიდო ტექნიკაც, ეს კვლევა მითითებული, სადაც პირდაპირ არის მითითებული, ჩვენ შეგვიძლია ის წიგნი გამოგიგზავნოთ, მწვანე ან თქვენ შეხვიდეთ მწვანე ალტერნატივის გვერდზე და ეს კვლევა არის მითითებული, ლინკიც არის მითითებული, სადაც წერია, რომ ჯერ კიდევ 2002-ში, 2003-ში დადგინდა, რომ ის თმის ღერი იყო შემოწმებული ბოლნისი, კაზრეთის მოსახლეობა და დადგინდა, რომ იქ იყო რაღაც გარკვეული მავნე ნივთიერებები მომატებული და შეიძლებოდა დაკავშირებული ყოფილიყო კომბინატის საქმიანობას. ეს არის 2002-ში ჩატარდა ერთი და 2003-ში მერე თმის ღერზე. კი, აი, მწვანე ალტერნატივას სახელმძღვანელო აქვს, გეცოდინება თქვენ სამთომოპოვებითი სახელმძღვანელო. ხო, არა, იქ აქვს მითითებული ის კვლევა. ეს ჰიგიენის ინსტიტუტი მოგეხსენება ჯანდაცვის სამინისტროსი, ანუ ეს არ არის არასამთავრობო ორგანიზაცია, სახელმწიფო უწყება არის. გარდა ამისა, ესეთი შემდგომში სტარდებოდა, თქვათ, რაღაცა ფრაგმენტული კვლევები, რომელიც მიუთითებდა იმაზე, რომ შეიძლება იყო რაღაც დაავადებები მომატებული, ჩვენ მერე გადმოგცემთ, აი 2014 წელს მაგალითად არის ბოლნისის რაიონში არის შემოწმებული, ეს არის ამბულატორიული კვლევა. ეხლა მე ვერ გეტყვით, რადგან აქ არის მოცემული, რომ ეს არის ნამდვილი და ჩვენ იმიტომ ვითხოვთ ეპიდემიოლოგიური კვლევის ჩატარებას, რომ გავიგოთ ნამდვილია თუ არა, ანუ რეალური რა თუ არა ეს სიტუაცია და დაკავშირებული არის თუ არა კომპანიასთან. აი აქ არის გაკეთებული გრაფიკა, თქვენ შეგიძლიათ გადმოგცემთ, ნახავთ როგორ არის მომატებული დაავადებები, მათ შორის აი წლების მიხედვით. სასუნთქი ორგანოების დაავადებები არის მომატებული, კიდე სხვადასხვა დაავადებები, ზოგი არის დაკლებული, ზოგი არის მომატებული.
გარდა ამის, აი აქ ვრცელი ჩვენ გვაქვს ეს რაც მოვახერხეთ, შემდგომში ყველას გადმოგიგზავნით, აგერ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია სრული, ჯანდაცვის სამინისტროდან მიღებული, სადაც ასევე წერია, რომ თავის დროზე იყო გამოკვლეული თანამშრომლები კომბინატის, აგრეთვე ის ადამიანები, რომლებიც არ მუშაობდნენ კომბინატში და იქ წერია, რომ მაგალითად იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობდნენ კომბინატში, ჰქონდათ მომატებული 100-ჯერ მაინც აჭარბებდა სრულად დაშვებულ დონეს სპილენძი და აქვე წერია, რომ სავარაუდოდ ეს იყო გამოწვეული, იმიტომ რომ ის ახლოს იყვნენ საწარმოო მოედნებთან და ანუ წარმოებასთან. ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი იდეა ფიქსი არ არის და ესეთი აკვიატებული იდეა არ არის, რომ კომპანია მაინც და მაინც რაღაც, მაგრამ ეს თემა არის წლების განმავლობაში ძალიან აქტიური, ჩვენ ვერ დავადგინეთ, შეიძლება არანაირ კავშირში არ არის, შეიძლება დადგინდეს, რომ საერთოდ არანაირ კავშირში არ არის კომპანიის საქმიანობა გაზრდილ დაავადებებთან, ჩვენ კიდე სხვა იმებსაც მოგაწვდით, მაგრამ რადგან არსებობს ეჭვი, რადგან არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, აუცილებლად ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა ჩატარდეს მოსახლეობის ეპიდემიოლოგიური კვლევა, რათა დადგინდეს არსებობს თუ არ არსებობს კორელაცია დაავადებებისა და თქვენი კომბინატის საქმიანობა შორის. თუ არსებობს, მე დავამატებდი, ხო, უბრალოდ გავხსნიდი, ეს წერილშიც იყო მითითებული რა, ხა ძალიან კარგად ხვდებით, რომ ძალიან სენსიტიური საკითხი არის. და კიდევ ერთხელ, აქ საუბარი არა ბოლო 2-3 წელიწადში, ხო, შეიძლება ისტორიულად მოყვებოდეს და იქ თაობები გაიზარდა და საკმაოდ პრობლემული ყოველ შემთხვევაში დადის ყოველთვის ეჭვი, რომ ხალხი დაავადებულია, აღარ ჩამოვთვლი აქ როგორი სახის ხმები დადის, თუ რატო ხდება და ეს აუცილებლად RMG არა, ზოგადად იმ კარიერის დამსახურება არის. ერთხელ და საბოლოოდ გვინდა ვიცოდეთ რეალურად მოსახლეობა საფრთხე ექნება თუ არა. თქვენ გამოექნება თუ ზოგადად ეხ ძალიან კარგად ვიცით იქ როგორი მინერალიზებული არის ნიადაგიც და განსაკუთრებული იმითი გამოირჩევა მინერალიზაციით. ამიტომ ჩვენი თხოვნა იყო, რომელიც კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ და კადრეთშიც ვთქვით, როცა ვიზიტი ქონდა, რომ 1 წლის წინ, როდესაც ვიყავით მე და ბატონი კაკიზოიძე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ჩასულები, მაშინდელმა მმართველობამ კომპანიის გვითხრა, რომ მათ ჰქონდათ სურვილი და მზადყოფნა, რომ ჩაეტარებინათ ეპიდემიოლოგიური კვლევა. იმისთვის, რომ სანდეობის ხარისხი იყოს მაღალი, ჩვენ ვთვლით, რომ აუცილებელი არის შესაბამისი უწყება ჩაერთოს სახელმწიფოს მხრიდან და აქ საუბარია NCDC-ზე, ხო თუ არ ვწდები, ერთადერთია ვინც ამას აკეთებს. თქვენთან და მათთან ერთად რომ მოხდეს ამ პროგრამის შედგენა და ჩატარდეს ეს კვლევა, რომლითაც მოსახლეობასაც ვეტყვით, თუ რამე საფრთხე ემუქრება, ან რა სახის მკურნალობებზეა საუბარი, ან რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ამ კუთხით, პრევენცია ადვილი დასადგენი იქნება, როდესაც გვეცოდინება რა დაავადებია, ან იქნება არც არაფერია და არაფერი არ არის საგანგებო, სხვა რამე შეიძლება იყოს მიზეზი. კორელაცია, მე ვიცი რომ დათვლილი იქნა რომ რაღაც 10 წელი მაინც უნდა იყოს კვლევები ჩატარებული, აგერ 2002-3 წლის კვლევა არსებობს, მის მერე 2008-ში თუ 11-ში იყო კიდე რაღაც კვლევა ჩატარებული. თუ არა საკმარისი, მაშინ დრო არის ხვალიდანვე დავიწყოთ და ნაბიჯები გადადგათ, რომ 5 წლის მერე მაინც ვიცოდეთ რაღაცა, მაგრამ ფაქტია რომ ეს ვეხებით უკვე იმ საკითხს, რაც საუბარი იმაზე კი არა, კომპანია რა მოგებას მიიღებს, გაჩერდება თუ სახელმწიფოსთან რა გადასახადი შევა, მოსახლეობის ჯანმრთელობაზე და ჩემი აზრით ყველაზე პრიორიტეტულად უნდა წამოვწიოთ წინ და იქნება ამ კუთხით მოკლევადაში შეთანხმდეთ ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის სააგენტოს ზუსტად როგორ ქვია NCDC ეროვნული დაავადებათა კონტროლის ცენტრი ბატონი ამირან გამყრელიძის უწყებას და მასთან ერთად შეადგინოთ პროგრამა და დაიწყოთ მუშაობა. თუ საჭირო არის უცხოელების ჩართვა და არ ყოფნის ამ კუთხით ექსპერტიზაც, იქნება ესეც უზრუნველყოფთ და ჩვენი მხრიდან მხარდაჭერა იქნება ბოლომთლიანად. კი. ანუ გარდა იმისა, რომ ქალბატონანინო რა არგუმენტების თქვა, ჩვენ კვლევაშიც ასახათ ეს დაბინძურებაზე როცა ლაპარაკი, მძიმე მეტალებით, ჩვენ ვიცით, რომ ეს მძიმე მეტალები გადაადგილდებიან და მიგრირებენ მაგალითად ნიადაგში, ნიადაგიდან შემდეგ შეიძლება ისინი მოხვდნენ საკვებში და იმ საკვებიდან როგორც ცხოველებზე შეიძლება იქონიან გავლენა, ისე ადამიანებზე. ამიტომ ეს ეჭვი არის გამართლებული და გარდა ამისა, აი ქალბატონ გურანდაც ამ მიმართულებით დიდი ხანია მუშაობს და ეხა იყო ახალი ასე თქვა დასკვნა გაკეთდა, რომელზეც მინდა რომ თვითონ ილაპარაკოს ვიდრე მე. ხო, ტყვიაზე. ინფორმაციის სახით დავამატებ, სურსათის სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრში 2018 წლის 13 ივლისს უკვე გამოქვეყნა და დაიდო რისკის შეფასების ანგარიში ტყვიასთან დაკავშირებით. სადაც მეცნიერების ანგარიში ექსპერტების ანგარიში
ზე დააყრდნობით რისკის შეფასების სპეციალისტები მოითხოვენ ტყვის ეპიდემიოლოგიურ კვლევას მთლიან ზოგადად საქართველოში, რადგანაც ძალიან მაღალი ექსპოზიცია დაფიქსირდა საქართველოში ზოგადად. ვინაიდან ჩვენ კვლევაზე დააყრდნობით ბოლნისის რაიონში და თმანის რაიონში ტყვია არის ძალზედ მომატებული 2014 წლის შემდეგ და უფრო და უფრო იმატებს, ხო არ ჯობია რომ დავაჩქაროთ ეს პროცესი, ტყვია მაინც რომ განისაზღვროს ადამიანის სისხლში. ვინაიდან ტყვია და კადმიუმი, დარიშხანი არის უფრო მეტად კანცეროგენული ელემენტები, ვიდრე სპილენძი და თუთია. და ამ რეგიონში საკმაოდ მაღალი არის დაბინძურება ტყვით, კადმიუმით და დარიშხანით. და ბატონ მინისტრსაც ვთხოვ, რომ მიაქციონ ყურადღება ამ დოკუმენტს და უფრო დაჩქარდეს ეს პროცესები, რადგან უკვე შემუშავებული არის გარემოს დაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში არის ეს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი. ხო, მოცემული რეალობიდან გარემოს დაცვის სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო უკვე გაერთიანდა და ერთი მინისტრი ყავს, ამიტომ უფრო მარტივი იქნება ამ კუთხით კომუნიკაცია. კონკრეტულ შემთხვევაში მე რასაც გთხოვდი გურანდა ჩვენ რომ ამ საბოლოოდ ამ მოქს გავაკეთებთ დღევანდელი შეხვედრის აი ეს დეტალები რომ მიუთითოთ და უფრო მარტივი იქნება მათთვისაც. დიახ, რა თქმა უნდა, კითხვები მაქვს აქ ჩამოწერილი, ყველას არ დავსვამ ახლა აქ, მაგრამ დიახ. აუცილებლად მოგაწოდეთ. ჩემს გეტყვით, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ უკვე თანამშრომლობ ცენტრთან, ბატონი ამირანის ცენტრთან ძალიან მჭიდროდ და ჩემ და გასაოცრად ბევრი რამე უკვე გაირკვა. რაღაც კვლევები უკვე ჩატარებულია თმის ღერძზე ოღონდ ტყვიასთან დაკავშირებით და როგორც გვარწმუნებენ ამას ჩვენთან ერთად მოვიტანენ ნახავენ. ყველაზე ცოტა არ არის, მაგრამ აფერი საგანგაშო სხვა რეგიონებთან შედარებით არა, ეს არის იმათ სიტყვები. მოვიდნენ და ნახონ და ერთად ვისაუბროთ. ის უკვე დასრულებულია, რომელიც უკვე გაკეთებულია, მაგას ვამბობ, რომ მოვლენ, მოვთხოვოთ რა არის გაკეთებული. თქვენზედაც სიტყვიან რა კვლევები გაქვთ ჩატარებული და შეიძლება თუ არა ის ჩაითვალოს კომპეტენტურად და გზებსაც გვიჩვენებენ. იმიტომ რომ მე წერილიც ამაქვს ნანახი და ქალბატონმა მომაწოდა რომ ისინი ამბობენ რომ იმ დაგვარი ეპიდემიოლოგიური კვლევა რომ ზუსტად დაერქვა სახელი ეს კომპანიით არის გამოწვეული თუ არა ამერიკელი ექსპერტებიც მოიწვიეს და ეგეთი დამაჯერებლობა მაგას ვერ ექნება თვითონ ამბობენ. არა 254 ერთი თხოვნა მაქვს მოვიწვიოთ ისინი და გვირჩიონ როგორ შეიძლება ამის გაკეთება. მე არ ვამბობ იმას კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩვენთვის ეს ტვირთის რისკების მეტი არაფერი არ არის და ამას არ მივესალმებ, მაგრამ თუ საზოგადოების ესეთი ინტერესია და სამინისტრო და სახელმწიფო ამაზე ფიქრობს, მაშინ უნდა ვკითხოთ იმას, ვინც არის ყველაზე კომპეტენტური. კითხოთ ბატონო, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ კვლევის საბოლოო დასკვნა თუ იქნება სიტყვა შეიძლებაზე და რისკის შემცველი, კომპანია იმას არ აღიარებს და არც სახელმწიფოსთვის არ იქნება ეს მისაღები, იმიტომ რომ იცით რა მოყვება ამას მერე. ამიტომ ვამბობ მაგას, ეს არის საფრთხილო. ჩვენ არ ვარიდებთ მაგას თავს, მაგრამ არის ფაქტი ერთი არის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ჭირდება ბატონო კახა საჭირო არის კარგად გავიაროთ და შევარჩიოთ სწორი მეთოდოლოგია, რომელსაც უკვე ცენტრთან ერთად გადავწყვიტავთ, რომელიც თელსურათს დაგვანახებს და რეაგირება კი ბატონო, შემდეგ უკვე იქნება ადვილი დასაგეგმი, რა რეაგირება გვექნება, ეს იქნება სახელმწიფოს მხრიდან თუ კომპანიის მხრიდან. ერთ განმარტებასაც გავაკეთებ, ეხლა იქ 250 კაცი იყო ლაპარაკი, თუ არ ვცდები, ეს არ არის. თუმცა ეხლა სტატისტიკაზე როცა არის საუბარი, ეს ალბათობის თეორია გადამწყვეტია აქ ხოლმე და შესაბამისად ეხლა პირდაპირ შეიძლება აი ესე ხელი ვერ გაიშვიროს ვერავინ, მაგრამ ალბათობის მიხედვით იქნება იმაზე საუბარი, დიდი ალბათობით შეიძლება მაგალითად ანუ ეს ადამიანთა დაავადებები გამოწვეული იყოს აქედან. თუმცა ხა იქ თუ კომპლექსურობა იქნება ჩართული და გარემოს სპეციალისტიც იქნება ჩართული, ასე სხვადასხვა სპეციალისტები, მაშინ ეხა მხოლოდ თუ ჯანდაცვის სპეციალისტი ჩაერთო, შეიძლება გართულდეს, მაგრამ ამისათვის არის საჭირო ძალიან კომპლექსური, მრავალმხრივი მუშაობა და არა მხოლოდ ფაქტი ერთია, რომ ჩვენ აქ არც ერთი არა ვართ სამედიცინო დარგიდან და ჩემთვის რთულია დეტალებზე საუბარი. უბრალოდ არ მინდა ამ დეტალებში, იმიტომ რთულია. ფაქტი ერთია, რომ ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ და ცენტრი იმუშაობს. ჩვენს კიდევ ერთხელ გავუწევთ კოორდინაცია, რამდენად სწორად კეთდება ეს, იმიტომ მე ფიზიკურად ვერ შევამოწმებთ სწორი მეთოდოლოგია თუ არასწორი, მაგრამ კითხავთ ექსპერტებს, ჩავრთავთ ვინ საჭირო არის და საბოლოოდ მივართ იმ შედეგებზე, რომელიც ხო, მოსახლეობისთვის იქნება ნამდვილად დამამშვიდებელი და პრევენციული ზომების გამატარება. მაინტერესებს აი იმ კვლევის ხალხთან შეხვედრა და საერთოდ მე რა დასკვნა იმასქნეს რომ შეამოწმეს. არა, ხო, რო დასკვნა დადეს, საიდან იყო ის ტყვია, აი ესე დიდი რაოდენობით. არა, ნამდვილად.
გავატონ დარჯან, თქვენ კითხვასთან დაკავშირებით, დღესთან დაკავშირებით, ანუ რამდენიმე მიმდინარე დიახ, სუსუ, აი წეგან რაზეც მომწე. რამდენიმე თემაზე იყო საუბარი და ამიტომ გამოიწვია ეს გაუგებრობა, ანუ ჩვენ 8 ჰექტარი ცალკე გვაქვს ბოლნისში და ეს არის კიდე ცალკე კი ბატონო, რომის შესახებ მე სამწუხაროდ ბოდიშს გიხდით, ინფორმაცია არ მქონდა. არა, თქვენ თქვით 8 ჰექტარი, ანუ თქვენ გააჟღერეთ რიცხვი და მე ანუ 8 ჰექტარი რაც ვიცოდი. ხო და აიხარა ხდება მაღაზე გითხარით. ერთთან დაკავშირებით სრულად მაქვს ინფორმაცია და შეგვიძლია მოვინახულოთ კიდევაც ჩატარებული ღონისძიებები. რაც შეეხება ამას, ანუ აი 85 ჰექტართან დაკავშირებით ერთი რაც გავარკვიე, შემოღობის ღონისძიებები ნამდვილად ტარდებოდაო, ეხლა თანამშრომელი მეუბნება, რაც შეეხება უფრო დეტალური ინფორმაციას, ველოდები ერთ კონკრეტულ ადამიანს, რომელდანაც უფრო იქნებ მოგვაწოდოთ ეგ ინფორმაცია, რადგანაც მაგასაც ნახავდით, ამიტომ აგერ ფაქტი არის, რომ ვალდებულება ყოფილა და რაღაც სამუშაოებიც კეთდება და საინტერესო იქნება ამის ნახვა. მადლობა, ხო და მე არ მაქვს ინფორმაცია, სწორედ იმიტომ რომ მიმდინარე არ არის, მაგიტო არ მაქვს. შეიძლება დამთავრებულიც არის. ძველი ვალდებულება არის. უკაცრავად ერთს შეიძლება დავამატოთ. ან ის სცენარები რაც უნდა დაითესოს, მაგალითად გურანტ რამდენიმე ხანია რამდენი 8 წელია მუშაობს ამ საკითხებზე, რომელი სცენარებს შეუძლიათ რემედიაციის პროცესის დაჩქარება, რომელიც შეიძლება მიითვისოს, რომელიც შეიძლება თავის თავზე აიღოს და რომელი არ არის დამაბინძურებელი. აი ამ საკითხებს თუ ექცევა ყურადღება. მაგაზე ბატონ ნიკოლოზ, მაგაზე შევთანხმდით, რომ სერიოზული ჯგუფი მუშაობს და შეგახვედრებთ. გავემეორებ კიდევ ერთხელ, სერიოზული ჯგუფი მუშაობს და შეგახვედრებთ და გაუზიარებთ ერთმანეთს აზრი. ანუ ორი საკითხი არის. რომ მოგვაწოდოთ მაშინ ამ ჯგუფის და კომუნიკაცია რო შედგეს, მე დენის თხოვდი, რომ ამ ჯგუფთან შეხვედრა გურანდას და ნიკას და ჩვენს შესაძლებელი გვექნება. ანუ უბრალოდ რომ დავაზუსტოთ ბატონ კახა, ორი მიმართულება არის. ერთი არის რეკულტივაცია, რაზეც შევთანხმდით და ვთქვით, რომ ჩავერთვებით და მეორე არის ანუ რასაც სატყეო დეპარტამენტ, სატყეო ეროვნულ სატყეო სააგენტოსთან ერთად ტყის აღდგენით ღონისძიებებს რაც ეხება. ანუ იქ თქვენ ჩართულობას ფიზიკურად ვერ უზრუნველყოფთ, იმიტომ რომ სატყეო გვეუბნება, რომ კონკრეტულად ეს ჯიშის ხეები უნდა დაარგოთ და ეს უნდა გაახაროთ. ანუ მან შეზღუდულია და რაც შეეხება რეკულტივაციაზე ვისაუბრეთ მაგაზე. მე მაქვს ბატონ ლევანთან ერთი კითხვა. თქვენთან შეხვედრაზე მაშინ მოგვაწოდეთ ინფორმაცია, რომ იქ სინჯები იყო აღებული და სოფლის მეურნეობის გარკვეული პროდუქტების დაბინძურება აღმოჩნდა. მე ხარ მაინტერესებს, იცით, აი თუ მოხდა მას შემდეგ ფერმერებთან, გლეხებთან, თქვათ რაღაცა ღონისძიებები თუ გატარდა, რომ თქვათ დათესონ ან მოიყვანონ ისეთი კულტურები, რომელიც თქვათ არ იქნება დაბინძურებული. ხო, რაღაც კულტურები, რომელიც არ ბინძურდება. აი თქვათ თუ არის რაღაცა კულტურები, რომელიც ბინძურდება და მე ისინი ამის რეალიზაციას ახდენენ და კიდე აქეთ ქალაქიც ან მოსახლეობაც შეიძლება მე თუდად აისახოს მოსახლეობაზე, აი რამე ღონისძიებები რო გატარდეს და ვთქვათ ვესაუბროთ ფერმერებს, გლეხებს, იმ ადამიანებს, რომლებიც არ არიან კომბინატის თანამშრომლები და აქვთ ცალკე მცირე მეურნეობა, რომ იმათმა სხვა კულტურები მაინც მოიყვანონ, ну ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სანამ მეღვინეებსაც შეხვდეთ და იმათ აქვს ანალიზები და გეტყვი. არა, მე მე ბატონ ლევანს მეღვინეებიც ვიცით თქვენ მემორანდუმის ამბავ და კიდე სხვა ამბებიც, მაგრამ ბატონ ლევანს დაკითხები ჯერ. ესე იგი მე არ ვიცი, ჩემს დავალება ქონდათ, მე მოვიკითხავ ამას და გავერკვევ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ორი უწყებაა, რომლებიც მუშაობენ ფერმერებთან, ეს არის რეგიონების დეპარტამენტი, ანუ ჩვენი საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები, რომელიც თითოეულ მუნიციპალიტეტში გვაქვს, მათთვის გარკვეული რეკომენდაციები და გეგმა გაწერა სამეცნიერო-კვლევითი ცენტრმა, რომ ფერმერებთან ქონოდათ ესეთი კომუნიკაცია. მე მართლა გავერკვევი რამდენი შეხვედრა შედეგებით იყო დასრულებული, ზოგადად რეკომენდაციების კუთხითაც ისედაც ჩვენ ვალდებულება გვაქვს ფერმერებამდე მივიტანოთ ინფორმაცია, რომ პროდუქტიული იყოს მათი საქმიანობა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ესეც მოტივაცია იყო გაითვალისწინონ ის, რომ თავში რა საქმიანობა შეიძლება ნაკლებად იყოს ზემოქმედი. თუმცა პირდაპირ კორელაცია იქ მაინც ახლა რთულია რომ თქვა, რომ არა, მესმის, ხო, არა, ეგ მესმის. მე ამაში გავერკვევი, ეს დავალება ჩვენი შეხვედრის თანავე გაიცა, ანუ ჩემებთან და მე უბრალოდ follow-up-ი არ გამიკეთებია, ამაში გავერკვევი. ხო, ეს იყო პრინციპში ამასთან დაკავშირებით, ვეცდებით, რომ მეტი კომუნიკაცია გქონდეს და ალბათ არის კიდევაც, იმიტომ რომ თითოეულ მუნიციპალიტეტს თავისი თესტესრიგა, თავისი გრაფიკი აქვს და მოგახსენებთ ძალიან მალე, თუ გინდათ ჩვენ კავშირი ისედაც გვაქვს SMS და გეტყვით. დიახ, იმიტომ ჩვენ არ ვამბობთ ახლა რომ მაინც კომპანიის დანაშაული აქვს, მაგრამ მაინც რადგან იქ ბოლნისის მოსახლეობა, კი, ბოლნისის მოსახლეობა ძალიან უკვე წუხს იმაზე, რომ მათი პროდუქცია იმის გამო რაღაც რეალობა თუ მითი მაინც რეალიზაციას ვერ ახერხებენ, იქნებ ისეთი მოსავალი მოიყვანოთ, თქვა რა კულტურებით ნამდვილად ეცოდინებათ, რომ არ არის დაბინძურებული და გაეყიდებათ მაინც.
კარგით, მაშინ თუ შეიძლება დავამატებ 2015 წელს გარემოს დაცვის სამინისტრო როდესაც ცალკე იყო ბატონ გიგლა აგულაშვილთან მქონდა ჩვენ შეხვედრა მეცნიერებს ჩვენ შევიმუშავეთ რამდენიმე ტექნოლოგია ამ კვების პროდუქტებთან დაკავშირებით ასეთ დაბინძურებულ ნიადაგებზე რომელი კვების პროდუქტი უნდა მოვიწიოთ რომ შედარებით ნაკლებად იყოს დაბინძურებული და შემდეგ ამისგან მოგებაც კი ქონდეთ ფერმერებს თან პლუს გაწმინდოს კიდევაც ნიადაგი ამაზე ქონდა სამინისტროშიც პრეზენტაციები დაპირებებიც იყო რომ ანუ ამ პროექტების მიმართულებით მუშაობა გაგრძელდებოდა მაგრამ 2018 წელი არის და იქნებ მიეცეს ამას დღეს მაინც გაგრძელება უპრობლემოდ ჩვენ სამეცნიერო-კვლევითი ცენტრთან ბატონ ლევან უჯრედოვიჩთან გავაკეთეთ შეხვედრა არ ვიცი თუ პრეზენტაცია ლევანს აქვს თქვენგან მიღებული ბატონ ლევანს არა გარემოს დაცვის სამინისტროში 2015 წელს როდესაც ბატონი გიგლა აგულაშვილი შეიძლება არ შედგა კომუნიკაცია საბოლოოდ ქალბატონი მარინა არაბიძე რომელიც გარემოს დაცვის დეპარტამენტის უფროსი არის თუ ჩვენ სასოფლო სამეურნეო კულტურებზე ვსაუბრობთ და ეს ორმაგი მიზანს ემსახურება ერთის მხრივ დავუშვათ ნიადაგის გააუმჯობესების და მეორეს მხრივ კარგი სასოფლო სამეურნეო კულტურის რომელიც შეიძლება ეკონომიკურად საინტერესო იყოს ფერმერებისთვის სიამოვნებით სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი ის ინსტიტუტია რომელსაც შეუძლია რომ შეაფასოს ესეთი კვლევა და შემდგომში აი როგორც გითხარით საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები არის ის ქსელი რომელსაც ფერმერებამდე ეს ინფორმაცია მიაქვს და აქვს ჩვენ შეიძლება რაღაც მოტივატორებით შევქმნათ დავუშვათ რაღაც ტიპის თანადაფინანსების ინსტრუმენტები გავაჩინოთ და წავახალისოთ ისეთი მიმართულება თუ ეს მიზანშეწონილია. მოდით ესე გავაკეთოთ. ესე პირველ რიგში მე უზრუნველყოფ აი კომიტეტის დახმარებით ჩვენ გავაკეთოთ შეხვედრა ბატონ ლევან უჯრედოვიჩთან სამეცნიერო-კვლევითი ცენტრთან გაიარეთ ეს პრეზენტაცია, შემდგომში ჩვენები გვეტყვიან ჩვენ რეკომენდაციებს და დავგეგმოთ სამუშაოები ამის შესაბამისად. კი ბატონო, საინტერესოა. მადლობა, დიდი. 2 საათია უკვე მსჯელობ და ფაქტურად ვამთავრებთ, ამიტომ ჩემი თხოვნა იქნებოდა რომ ჩვენ ესე იგი კითხვები თუ რამე დამატებით თან ახლა დეტალურად მოგაწვდით, რომ ყველაფერზე საერთოდ ეს ძალიან ტექნიკურ ნაწილზე არ ვისაუბროთ, ძირითადი კითხვები რაც იყო ამაზე კი ვახსენეთ, ჩვენ ესე მიახლოებით ვიტყვი რომ გეგმავთ სექტემბრის ბოლო ოქტომბრის დასაწყისში, როდესაც თქვენ დასრულებული გექნება სამუშაოები კიდევ ერთხელ ჩამოვიდეთ და საპრეზიდენტო ჩვენ თარაშვაში ჩვენი გრაფიკი იყო. მე მოვიცლი ამისთვის აუცილებლად დამიჯერეთ. ერთი დღე მოვიცლით, რომ იმიტომ ეს იყო ის რაც ითქვა პირველი ვიზიტის დროს, სამუშაოები დასრულებული იქნება და უნდა ვნახოთ სექტემბრის ბოლოს ამბობენ, ამიტომ ოქტომბრის დასაწყისში რო ჩავიდეთ, მე მგონი ცუდი არ იქნება. და შემდეგ კიდევ ერთი თუ საჭიროება იქნება და ალბათ იქნება, ისევ ესე შევიკრიბებით და უფრო დეტალურად გავიკითხოთ პასუხი, რომ იქვე არ მოხდეს ის. მე ბატონო ჯონი, მაქვს რამდენიმე ცოტა ზოგადი კითხვა. შეიძლება პირდაპირ თქვენ არ გეხებოდეთ და უფრო მფლობელობის ნაწილის მფლობელებს ეხება, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს ხედვა. თქვენ ახლა იცით რამდენად კარგად მესმის და ეს სექტორი არის ის რომელზეც გულშემატკივრებულნი საქართველოში ბოლომდე განვითარდეს. სოფლიოში საერთო პრაქტიკა რაც არის, მსგავსი კომპანიები არიან ბოლომდე გახსნილები, რადგანაც თუ ის გახსნილი ვერ იქნება, ვერ მოიძიებს ინვესტიციაში, სამისად ვერ იქნება თავისი აქციებით კარგად მოვაჭრე. ზოგადად მაინტერესებს თქვენ შეიძლება არ გაქვთ ინფორმაცია ეხლა და მაგრამ კომპანიის ხედვა რა არის, აპირებთ გრძელვადიან პერსპექტივაში იმაზე საფონდო ბირჟაზე კომპანიის აქციებით ვაჭრობას ეს ჩემთვის იმიტომ კი არა მნიშვნელოვანი ინვესტიციას რა კუთხით მოიზიდავთ გახსნილობის კუთხით კომპანია სულ სხვა დონეზე გადავა და პასუხისმგებლობის კუთხით რადგან იცით რომ მართვის სტანდარტები, კორპორაციულ მართვის სტანდარტები და ფინანსური ანგარიშვალდებულების სტანდარტი და გარემოსდაცვის სტანდარტი სულ სხვა დონეზე არის და უკვე კომპანია სახელმწიფოს კი არ ელოდება რამეს დავალებს. მათივე ინტერესი არის ბოლომდე თავი გამოიჩინოს და სხვა კომპანიებს აჯობოს ამ კუთხით. რამე მსგავსი თუ იგეგმება, თუ არ გაქვთ ინფორმაცია, იქნებ თქვათ მოგახსენებთ, ჩვენ გვაქვს დაახლოებით მოკლე 3 წლიანი პროგრამა. მოკლე განვითარების სტრატეგია ამ სტრატეგიაში არ განიხილება ეგ საკითხი რაც თქვენ იკითხეთ. სამომავლოდ. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივებში 3 წლიანში არ ვერც ფიზიკურად შეიძლება ვერც იყოს, იმას ძალიან უმზადება ჭირდება, მაგრამ მე ამას გულისხმობ სულთა პასუხისმგებლობის კუთხით. შეიძლება საბოლოო ჯამში აქციების განთავსებაზე არც ფიქრობთ, მაგრამ ის ვალდებულებები, რომელიც მოყვება ხოლმე ამას, დაიწყოთ ამის გატარება, მით უმეტეს მზაობაა თქვენი მხრიდან, რომ ბევრი საერთაშორისო სტანდარტი დანერგოს. იგივეს ვიტყოდი მაგალითად, ეხა
მესმის რომ ძალიან ძლიერი გუნდი ყავთ ახლა რომელ კომპანიას არ უნდა გითხო გუნდი ვინ შეკრებილია იტყვის რომ რა თქმა უნდა არც მუშაობს მაგრამ აი განსაკუთრებით გარემოს დაცვის საკითხებში ხომ არ ფიქრობთ რომ იქნებ ვინმე უცხოელი ექსპერტიც აგეყვანათ რომელიც თქვენი სტაფის წევრი ის ინგლისელები კომპანია არის მე გულისხმობ ყველა მიმართულება მეყავს რჩევებს და ანუ ისინი თქვენ იმერჯერადად არ იყოს სტაბილურად არიან თქვენთან და ყველა მიმართულება მუდმივად ბატონო კახა კარგი მაშინ ამას კითხავდით მათი დასკვნის მიხედვით რომელიც 2018 წლის დასაწყისში გამოვიდა ბევრი საინტერესო საკითხი იყო მითითებული სადაც ისინი უთითებენ რომ აი ეს გეგმა უნდა შედგეს ეს გეგმა ის უსაფრთხოებასაც ეხებოდა და უსაფრთხოების ნაწილში მართლა ვნახეთ რამხელა პროგრესი აქვს თქვენ კომპანიას თუმცა იყო იქ ბევრი სხვადასხვა საკითხებიც ხო რომელზეც ხო environmental compliance plan-ი water management plan-ი და ასე შემდეგ რომელიც თქვენივე შიდა გეგმით არის ხო ვიცი რომ ეხლა უნდა გააკეთოთ ეხლა რო არ გაქვთ ვიცი ჩემი პასუხი მოგვაწოდეთ აი ის დასკვნა რომელიც დაიდო გარემოს დაცვითი მართვის გეგმასთან დაკავშირებით რა ეტაპზე ხართ ეს თქვენი შიდა დოკუმენტია იმ ინგლისელებთან ერთად შეთანხმებული და აი ბატონო სამი გახარებულია კი ეგ ის თემა პირველი ანუ სატყეოსთან დაკავშირებით ამ წუთას გადმომიგზავნის მიღება ჩაბარების აქტი რომ ჩვენ ეს იმდენად ძველი ამბავია რომ მე მაგდროს კომპანიაში არ მუშაობდი და ეს 8 ჰექტარზე ეხა მიმდინარეა და რაც შეეხება მაგ 85 ჰექტარზე არა 2015 წელს უნდა დამთავრებულიყო და მე მუშაობ 2016-დან და იმდენად ძველი ამბავია რომ არ ვიცოდი ამ წუთას გადმომიგზავნეს დოკუმენტი მიღება ჩაბარების აქტი რომელიც სატყეოსა და კომპანიას შორის არის გაფორმებული ეს სამუშაოები ჩატარდა მონახულება უკვე კი ბატონო ეს კი ბატონო ნახოთ ეხლა რაც შეეხება მართვის 15 წელს არის ჩაბარებული მაინც რამდენი ზუსტად გეტყვით ჩაბარებული არის ხო ესა პოზიცია კომენტართან ნახოთ რა პრობლემა არის მით უმეტეს თუ ჩაბარებულია უკვე ვალდებული ეს გახლავთ 2016 წლის 4 მაისს არის ეს მიღება ჩაბარების აქტი გაფორმებული ხო მაგრამ გააჩნია როგორ არის ამიტომ ხო და ნახოთ ანუ მე უბრალოდ ინფორმაციასთან დაკავშირებით ეს მოგაწოდეთ ამ მეორესთან დაკავშირებით ანუ რომელიც ეხება კაზრეთში ტყის თემას აქაც სტატუსი გვაქვს რომ შესრულებული უბრალოდ შეგვიძლია რომ ესეც გადავამოწმოთ. ორი მიმდინარე გვაქვს, რომელიც აგრეთვე შეგვიძლია რომ გადავამოწმოთ და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ როდესაც ენერგების შეძენაზე არის საუბარი, ისევ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებულ სიპიდან სანერგეი არის, იქიდან გამომდინარე რომ გარანტირებული ვიყოთ რომ ეს სცენარეები თქვათ ხარისხიანია და ასე ვთქვათ მის ჩანაცვლებობა მე ყოველწლიურად არ მოგვიწევს 5 წლიანი მოვლის ვალდებულებით გვაქვს აღებული და მაგალითად წელს რადგან ამ თემაზე ჩამოვარდა უბრალოდ დავაზუსტებ 16000 ძირით დავრგეთ 2017 წლის განმავლობაში და ჯამში გვაქვს 31000 ძირი ელდარის ფიჭვი და შავი ფიჭვი დასარგავი და ეხა დაგვრჩა დაახლოებით 15000 და ამით დარგვის სამუშაოები ასე ვთქვათ დამთავრდება თუმცა მე რეიწყება უკვე 5 წლიანი იმიტომ რომ სამინისტრო ელდარის და შავი ფიჭვი ან ნიადაგიდან გამომდინარე მაგაზე ხوارჯობია რომ ნახავთ იქვე დავსვათ ეს კითხვა არა ფოთლოვანიც არის უბრალოდ ფოთლოვანის შემთხვევაში უფრო მცირე რაოდენობა და უფრო მეტი სანდრო ხო არა ანუ გადმოგვაზია საუბარი ხო არ გადმოგვეტანა იქედანო მაგრამ ეგ უკვე არის უბრალოდ მე სპეციალისტის ის არის გადასაწყვეტი დეტალურად თუმცა ესე იწყება ჯერ ფიჭვი ნიადაგ წარმოქმნელია ასე შემდეგ მე შეხდება შეთესვა სხვადასხვა ჯიშების დამატება და თავის ტექნოლოგიები აქვს და ასე შემდეგ ანუ ეს ჩვენ ვფიქრობთ ზოგადად რომ ეს მიმართულება იქნება ჩვენი მოთხოვნა ტყისარგებლობის წესების ცვლილებებს შევიტანეთ რომ ფულს კი აღარ მივიღებთ ვიტყვით რომ პირდაპირ უნდა გაშენდეს რაღაცეები ან ფული კონკრეტულად ამისკენ უნდა მიემართოს რომ მხოლოდ წვანე საფარის კომპენსაცია მოხდეს და აღდგენა მოხდეს და არა ის რომ დავით ერთ ფული ავიღეთ, მოვჭერით და დავივიწყეთ. ანუ აი ამ მიმართულებით EMP-ზე თუ შეიძლება. EMP-ზე. ხომნა. აი ბოლნისში თქვენ ეწევით ხოლმე ხო ხეებს რგავთ და ასე შემდეგ. ბოლნისში არა, მატყობში. ხო და არ ვიცი ხა რამდენად შესაძლებელია, იმიტომ რომ ბოლნისი და დმანის ისედაც ხო თქვათ ფონდი ტყეით შეხება, ისედაც თქვათ დაბინძურებულიცა და თუ იქნება შესაძლებელი რომ თქვათ დმანიში დაირგას ხოლმე თუ მაგალითად ბოლნისში არ არის ადგილი. ხო, ანუ ვისაც ეხება, იმიტომ რომ მატყობში არ არის ხა, მატყობს ისე არ უჭირს და თუ დმანიში თუ დაირგება და ტყის საფარი მეტი ტყე გოქნება დმანიში, ბოლნისში, სადაც საჭირო, მე მგონი ბევრად კარგი შედეგი იქნება, ვიდრე ხა მატყობში
უბრალოდ ეხლა მე მგონია რომ ძალიან ესეთი შვეცკი პონტია, აი სიმართლე გითხრათ, ეხლა მარტყოფში რაღაცა იწახვიდე ხეები დარგო, ცა ბოლნის დადმანის უჭირს. ანუ კარგი. ეს ამბობდეს პირიქით, ყველაზე მეტად სადაც უჭირს იმას ვიფიქრობ. ამაზე მუშაობ. არავინ, თქვენ სადაც გაქვთ პრობლემა, ჯობია იქ დავცვალოთ. თქვენ პრობლემაზე თქვენ ნუ იყო მარტყოფი ეს. მოგახსენთ, ანუ აი ბატონმა მინისტრმა ამ წუთას აღნიშნა, იქ ქარსაფარის კუთხით, ანუ თავის დროზე სატყეოს ჰქონდა გეგმა და სამწუხაროდ იმ ძიმე 90-იანების განმავლობაში ვერ მოხერხდა ამის გაშენება და ეხლა როგორც იქნა, მათ შორის თავდაცვის სამინისტროსაც ჰქონდა ერთი პროექტი და ჩვენი პროექტი იქ ყველაზე დიდი იყო და ამ მიმართულებით რაც ეხლა ქალბატონმა ნინომ თქვა, აბსოლუტურად სწორია და პრინციპში ჩვენ ამაზე ხო, დმანისი არის აშკარად პრობლემური საკითხი, უფრო ახლოსაა რეგიონალურადაც, ახლოს კი არა და პირდაპირ ის რეგიონია, სადაც ოპერირებს კომპანია და თუ ამის საშუალება იქნება, ჩემი აზრით უფრო სწორი იქნება კომპანია იქაც თუ დაიწყებს სამღონისძიებაზე რომ თუ შეიძლება, აი ქალბატონ ნინო, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, რაზეც ჩვენ ეხა არაფორმალურად სამინისტროსთან შევთანხმდით ეს საკითხზე, რომ აი ხა თქვენ რაც გადმოგეცით აი ტყის სპეცებს სადაც ვითხოვთ, იქ შევთანხმდით, რომ საკომპენსაციო ღონისძიებად, ანუ გარდა იმისა, რომ ფულს ვიხდით, მონეტარულ ვალდებულებას, იქვე შევთანხმდით, რომ აი იმ ტერიტორიაზე, იმ ფართობზეც ვითხოვთ, ხდება ასე ვთქვათ, პლუს მონეტარულ ღონისძიებასთან ერთად ტყის აღდგენის ღონისძიებები და ანუ ამას როგორც კი განკარგულება გვექნება, შეთანხმებულები ვართ და ანუ ამას გავაკეთებთ. ასე რომ რეგიონში, აი ქალბატონ ნინოს შენიშვნა რაც იყო, რეგიონში რომ არა მარტყოფში, არამედ რეგიონში ამ ფორმატზე შევთანხმდით, რომ რეგიონში ამას გავაკეთებთ. ეხლა რაც შეეხება ძალიან მოკლედ ბატონო კახა, აი ძალიან მოკლედ გეტყვით EMP-ზე, ჩვენ ვამაყობთ, რომ ასე ვთქვათ, ეგ დოკუმენტი გვაქვს და უკვე მიღებულია, ანუ ეს არის გარემოს დაცვითი მართვის გეგმა. ეს გეგმა არის, ასე ვთქვათ, გზა, სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომლითაც, ასე ვთქვათ, შემდგომ კომპანიის გარემოს დაცვითი ღონისძიებები უნდა იმართოს. ერთი ფაქტი, ანუ რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ გარემოს დაცვითი მართვის გეგმაში ჩამოწერილი არის დაახლოებით, არც თუ გაეცანით, დაახლოებით 20 გეგმა, რომელიც უნდა დაიწეროს. არც ერთ ამ გეგმას არ აკეთებს მარტო კომპანია RMG, ან RMG Copper, ან RMG Gold. თვითოული გეგმა საბოლოოდ უნდა ეპროვი გააკეთოს გოლდერსმა, სხვანაირად ეს იქნება კულტურული მემკვიდრეობის დარგში, ეს იქნება ეს grievance მექანიზმი, ანუ მოსახლეობის ჩართულობის მექანიზმები თუ ასე შემდეგ, ყველაფერში ამაში ჩვენ რაც არ უნდა დავწეროთ, გვჭირდება გოლდერსის თანხმობა. პროცესი საკმაოდ არა. კულტურულ მემკვიდრეობაზე არა საუბარი. გარემოს დაცვითი მართვის გეგმაზეა საუბარი. კი, ან გარემოს ნაწილში არის. გარემოს დაცვის ნაწილზე არის საუბარი. ან იქ სადაც გარემოს დაცვა და კულტურული მემკვიდრეობა ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, გადაკვეთის წერტილში მოდის, ანუ იმასთან მიმართებაში როგორი უნდა იყოს მიდგომა. იქ ძალიან ბევრი გეგმა არის ჩამოთვლილი, ანუ ეს უბრალოდ ერთ-ერთი მათგანი არის. ნუ გოლდერს მე გვთავაზობს, რომ იქ სატრანსპორტო მოძრაობის გეგმა იყოს, ანუ ჯერ კიდე არის რაღაც. როდისთვის გეგმავთ ამ? ანუ ყველა გეგმა ერთი წელია უკვე რაც მათ ყველა გეგმა, ანუ უმეტესობა 80% გეგმა უნდა დაიწეროს წელს, რომელიც 2019 წლის, ანუ იმათაც ხო ჭირდებათ, რომ რაღაცებს შეთანხმდეს და დაკორექტირდეს და ყველა გეგმა უნდა დასრულდეს 2019 წლის მაისის მდგომარეობით. ყველა გეგმა, ყველა 20-ვე გეგმა უნდა კონდეს კომპანიას რა. ამის სტატუსით რომ მე დაგვაპდეითოთ რა ეტაპზე ხართ, იმიტომ ჩვენთვის საინტერესო არა, იმიტომ RMG-ის შემთხვევაში რა იქნება, ხა ისეთი კომპანია გიწევთ კონსულტაცია, შეიძლება ძალიან კარგი სამაგალითო იყოს ზოგადად ამ სექტორში ვინც ოპერირებს ხვებისთვისაც, ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამის ნახვა ჩვენთვისაც და რომ მოგვაწოდოთ ხა ეს არც პროგრამაში წერია ვალდებულება, უბრალოდ საინტერესო იქნება რომ გამოვიტყოთ ეს ინფორმაცია და ვნახოთ. კი, უბრალოდ აი თქვენი კითხვა რომ ჩვენ გვაქვს გენერალური ხელშეკრულება გოლდერსთან და მე ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში აი თქვათ რა საჭიროებაც გვიდგას, ანუ იმ მიმართ ამ წუთას, ანუ terms of reference ითვალისწინებს მართვის გეგმა და მართვის გეგმის ქვეგეგმების, ასე ვთქვათ, მათთან ერთად მუშაობას. ანუ აღსრულებაში დახმარება? აღსრულებაში დახმარება, თუ ეს არის საუბარი
მაგალითად სინჯების გაკეთებაზე, ანუ წარმომადგენლობით სინჯების გაკეთებაზე, ამაზე იყო საუბარი და ამასაც ითვალისწინებს ხელშეკრულება, მაგრამ ამ ეტაპზე რაიმე ახსრულების ნაწილზე ჯერ იმიტომ რომ გეგმა არ აქვს რა, ანუ რო გადავალთ თუ საჭიროება იქნება მე. კარგით, მოკლედ ბატონმა მისმა დაგტოვა იჩქარებოდა და არ მოვასწარი რომ ეს ჩამეგოხებინა სიტყვა, მაგრამ მადლობა მინდა მას უთხრა რომ დაესწრო შეხვედრა, ჩემი თხოვნა იყო რომ ის ბოლომდე დასწრებოდა, რადგანაც ესეც საკითხებს გავდივართ და სამუშაო ჯგუფიც იმიტომ ქვია რომ ეს არ არის რაღაცა ის პოლიტიკური განცხადებების პლატფორმა, უფრო შინაარსობრივ და ტექნიკურ დეტალებზე შევდიოდით. როგორც შევთანხმდით, ჩვენ ამას გადმოგიგზავნით დამატებით, რაღაც ოქმებით გაკეთება, სადაც ჩვენი დამატებით კითხვები ცალკე დაურთავთ და ის საკითხები რაც გავიარეთ, ის იქნება აღწერილი. და შემდეგ კომუნიკაცია გვექნება, რომ დავგეგმოთ სექტემბერი-ოქტომბერის ვიზიტი, თუმცა მანდ იყო რაღაცები, რაზეც თქვით, რომ ერთ-ორ კვირაში მოგვექნებოდა თქვენ პასუხი მონიშნული გაქვთ და მაგასაც ველოდებით. დიახ, რამე ხო არ გინდოდა დამატება? ორი საკითხი. დიახ. რამდენიმე კითხვაზე პასუხს ვეცდებით უახლოეს თქვენი თავიდან რაც დასვით იმ კითხვაზე და თქვენ ჩართულობას მიმართულებით უზრუნველყოფთ. არ დაველოდებით სექტემბერ-ოქტომბერს ჩვენ სამუშაო ჯგუფთან ვისაც სურვილი ექნება მათიდან უკვე იმუშავება. არ არის აუცილებელი მაინდა-მაინც კაზრეთში თბილისშიდაც შეიძლება ამ ჯგუფების კომუნიკაცია, როცა კითხვა გექნებათ და ვთქვათ ან დენისი არის კომუნიკაციის წყარო შეიძლება იყოს და დენისის მეშვეობით იყოთ კომუნიკაციაზე და გაუკეთებს ფასილიტაციას შეხვედრის ადგილი იქნება ჩვენთანაც ყოველთვის შეგიძლიათ გამოყოთ ეს ადგილი და აქ შეხვდეთ ამიტომ აკუთხით აი დენისის ჩართე და იქნება კომუნიკაციაში ყველასთან. ბატონ კახა, უბრალოდ აი კარგი იქნება თუ ვთქვათ აი ჩვენი მეც მაინტერესებს რომ ანუ ხო სწორად გავიგეთ, ანუ რა მოლოდინი გვაქვს შემდეგი შეხვედრისთვის, ან მანამდე წერილობით კომუნიკაციაში და თუ რამე გამომრჩა დამემატეთ და შესაბამისად ვთქვათ, ესე იგი პირველი საკითხი ეხებოდა კვირაცხოვლის მდინარესთან დაკავშირებით ღონისძიებებს, ანუ რა ეტაპზე ვართ, როგორც ზოგადად საერთოდ ხედვა რა და კონკრეტულად გონივრულ ვადებში რაც არის, იქ რას ვაკეთებთ. მე ვნახე სხვათა შორის წეღანო, როდესაც მოვძებნე, ვართ პროექტირების ეტაპზე და უბრალოდ მოვიკითხავ რა პროექტირების რა ეტაპია. არა, მივალ ეხავე. რეკულტივაციასთან დაკავშირებით თქვით, რომ ფიზიკის ინსტიტუტთან დაკავშირებით, ანუ მათ უნდა გაუზიაროთ ჩვენი მოსაზრებები, ანუ როგორ ვაპირებთ მეორეს რეკულტივაციას და ამასთან დაკავშირებით გავცვალოთ კონტაქტები და შესაძლებლობები განვიხილოთ, როგორ შეიძლება რომ ფიზიკის ინსტიტუტიდან დაგვეხმარონ. მტვერთან დაკავშირებით რამდენიმე იყო ესე იგი სამსხვრევის კონსტრუქციაში სენდვიჩ პანელში ჩასმასთან დაკავშირებით, ხსნარით მორწყვასთან დაკავშირებით იყო ბატონ ნიკას პოზიცია და მისგან ველოდებით, ანუ მე ესე მაქვს ჩანიშნული, მისგან ველოდებით თქვათ უფრო მეტ დეტალიზაციას ამასთან დაკავშირებით. ან კომპანია, ან ხსნარის თემა. კარიერში დაგროვებული წყლის მართვასთან რადგან მორწყვასთან დაკავშირებით ჩვენ ვამბობთ, რომ შიდა გზები თქვენი სავალი გზებია და ის პოლიციიდან საყდრისის შესასვლელამდე მილთან დაკავშირებით ვსაუბრობთ. მაგაზე აი სიმართლე გითხრათ, გარემოსთან ქონდა კომუნიკაციაზე არის საუბარი, რომ ჩაინიშნა რატო გაშინება გაკეთდეს. მონაკვეთია საუბარი, ეს არა დიდი მონაკვეთი, ხო? ანუ ტრასაზე. ჩვენ უზრუნველყოფთ და ისე გავაკეთებთ. ხო, ხო, ესე რა მნიშვნელობა, ხო, მილი იქნება თუ მორწყვული იქნება რა მნიშვნელობა. კარგით, სხვათა შორის, ანუ ამასთან დაკავშირებით რა, ანუ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იქნება ეხა ამ მომენტში ზაფხულის ცხელამინდებში, იმიტომ რომ ჯერ ყავს 2 ახალი მანქანა და 4 უნდა ყავდეს ჯამში და ამ 2 მანქანას კიდე დამატებით ველოდებით. გვაქვს ექსპერიმენტები ჩატარებული, ანუ როდის არის ასე ვთქვათ ამტვერიანება და გვაქვს ამ წუთას ამ ექსპერიმენტის შედეგებზე დაყრდნობით მორწყვის გრაფიკი, მაგრამ არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჭირდება კიდე 2 მანქანა და ალბათ მე იმის შედეგების გათვალისწინებით თუ კიდე ესეთი ფოტოები გვექნება, ესე იგი მაშინ ნამდვილად ეს პრობლემა არის, ან მართლა მილზე არის სასაუბრო. ზუმბთან დაკავშირებით იყო შეკითხვა, რომ კარიერში დაგროვებული წყლის გურანდას კითხვა იყო, რომ კარიერში დაგროვებული წყლის მართვასთან დაკავშირებით რას ვაკეთებთო და მე წარმოგიდგენთ ასე ვთქვათ ხედვას, ანუ როგორც გონივრული ვადის ფარგლებში, ისე ანუ აქამდე რატო არ იყო პრობლემა, ანუ აქამდე რას ვაკეთებდით ამ წყალთან დაკავშირებით და სამომავლოდ რას ვაპირებთ. კინეტიკური აფეთქებებთან დაკავშირებით კომპანია დექსტერის აქვს რაღაც გადაწყვეტებიო და როგორ? რამდენიმე კომპანია
ამაზეც მაშინ თქვენგან ველოდებით დეტალებს. ბარიტის კურსაცავზე გსურთ რომ გაეცნოთ სამუშაოებს და კი ბატონო, ანუ ეს შემდეგი ჩამოსვლისა და ლაბორატორიასთან დაკავშირებით გამას გარდა ვინ შეიძლება რომ ასე ვთქვათ იყოს ასე ვთქვათ სინჯების გადამოწმება სად შეიძლება და ამაზეც გვაქვს რაღაც პოზიციები და მოგახსენებთ. მწვანე ალტერნატივა დავამატებ, არ მიწერია და ამიტომ დავამატებ ქაბატონინო, მწვანე ალტერნატივის კვლევა 2002-2003 წელს ეპიდემიოლოგიურ კვლევას რაც შეეხება და კი ბატონო მაკვლევაშია მითითებული ლინკი იმ კვლევებზე რომელიც ჩატარდა ეპიდემიოლოგიის კი ბატონო ანუ ამ კვლევას გავეცნობით და ალბათ ეს ისე NCDC-ისთან ერთად უნდა რაღაცა ანუ ამაზე ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზავთ გარდა იმისა რომ გავეცნობით და თუ რაღაც ისეთია წარმოვადგენთ პოზიციებს და თქვენ ამბობთ მეხუთე კარიერთან დაკავშირებით. მეხუთე უბანზელია მიწაზე რომ რას ვაპირებთ რომ რატო გჭირდება სპეცი, ხო? ანუ ამის დასაბუთი. მიწის ნაკვეთებზე იყო ხო საუბარი? მეტი ინფორმაცია რას ვაკეთებ? რისთვისაა საჭირო? კი, უბრალოდ თქვენ რო იცოდეთ, ეხა მე თქვენ რაც გადმოგეცით, აი ეს კარგით, ამას დენის მივაწვდი ამ ინფორმაციას და მე დენის მიგებთ რომ ჩააგდებს ჯგუფში, სადაც ყველასთან მიუვა ეს ინფორმაცია. ჩვენ კიდე გაზის მილის გადატანა. გეტყვით, უბრალოდ რადგან ქალბატონინო, გეტყვით ორიოდე სიტყვით და მე უკვე წერილობითაც მოგაწვით. საუბარი არის რომ საყდრის სულ ორი წამი მჭირდება. საყდრისის სალიცენზიო ტერიტორიაზე არის მაგისტრალური გასადენი, რომელიც მოედინება სომხეთიდან. მდინარესთან ახლოს ვერ დაგიდასტურებთ, არ ვიცი, შეიძლება მდინარესთან ახლოს. პირიქით ვაშორებთ კარიერს და უფრო ახლოს გადმოდის გზას. რის მარჯვენა ხო და მე არ მახსოვს უკაცრავად და დავაზუსტოთ ამ. არა ბატონო, არა, გზის მარჯვენა მხარეს უკვე გაკეთებულია, გადატანილია გასაგები. ქალბატონ დარიჯან, მოდით ამ ინფორმაციას დეტალურად დენის მივაწვდი და დავაზუსტებ. ანუ საუბარი არის რომ მილი იყო საყდრისის სალიცენზიო ტერიტორიაზე და ვინაიდან კარიერის ფლანგზე და 19-ში იყო იმის განხილვა, იმის და 20-ში იყო იმისი და ბატონ კახა სიჩქარეო დიახ. ამ თემასთან დაკავშირებით არა. სალექარებზე რო არის. ეს არის ბექთაქარზე, ბექთაქარზე ავტოგასამართი სადგური და სალექარის სკრინინგი არის ამ წუთას. საყდრიზე გაქვს რაღაცა ნავთობპროდუქტების მოწყობის ადგილი, ფართობზე გაქვს. როგორ არა, ავტოგასამართზეო და მეც არ მახსოვს. ბექთაქარზე არის ავტო. ოკეი, რა მოვინიშნე ბატონო სანდრო რა. კარგით, ნახავ, შეიძლება. კიდე თუ არის რამე ავტოგასამართის ნავთობპროდუქტების აწყობის. ფართობი ჭირდება ნავთობპროდუქტების აწყობზე. თუ რა ოკეი, ნახავ. მე მაინტერესებს ეს ბექთაქარის გამოთვლების მეთოდი. არა. ეს პროტაცია ისეთივე თითქმის ისეთივე მეთოდი, როგორც სპილენძე ოქროს მადნები და ის მითხრა. მოკლედ, კიდე რამას ასაკითხი დარჩა. ეხლა მეხუთე კარიერა. ჩვენ რომ ამ ოქროს გავაკეთებ, თუ რამე გამოპარვა, იქაც იქნება მაინც ეს საკითხი დაფიქსირებული და კიდევ ერთხელ გურონ და ნიკას რაც აქვთ ის დამატებით კითხვები, ამას მოგასვით. ეს უფრო ისეთ საკითხები, რომელზეც შეიძლება წერილობითაც მივიღოთ პასუხი. მადლობა ბატონო ჯონი რა ახსენე მზაობა შეხვედრებისთვის ჩვენ გარეშეც იმიტომ თქვენ შეიძლება პირდაპირ კომუნიკაციაზე იყოთ კიდევ ერთხელ დენისთან რომელიც უზრუნველყოფს თქვენთან შეხვედრას იგივე სამუშაო ჯგუფი რომ აი ეს ტექნიკური საკითხები თქვენ შეიძლება ერთად დაესწროთ და თქვა სანდრო ან სხვა უფრო ტექნიკური ადამიანები იყვნენ ვინც ჩავლენ ამ იმაში რაც პირიქით გაამარტივებს ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემას გუხარა რაზე ამთავრეთ და ნავთობპროდუქტების საცავის მოწყობის პროექტის სკრინინგის განცხადება. კი და იმიტომ რომ მანის მუნიციპალიტეტის ვერაფერს ვერ გამოვაპარებ ამათ. ამიტომ სკრინინგი მაგრამ ეს ბექთაქარს ეხება. არა, საყდრისი წერია, ვაიმე, საყდრისი წერია. არა, შეიძლება. მოდით გადააზუსტეთ რა. გადააზუსტეთ რა. გადმოგვიზარდეთ ინფორმაცია რა. ეს ძალიან ახალია, ეხანდელია. მოდით მორჩები და მე თან გავალთ და თან დავსვათ ეგ კითხვები რა. 15 წლამდე თქვი არის ვითომ. და თქვი აღმოჩნდა 15 წლის შემდეგ და ამბობენ
ქალტუნ დავიდა. აი ამაზე ხო პასუხს აქ ვერ მივიღე. ეს არის სხვა პროცესის ჩასატერებელი და ხო და როგორ გეტყვენ ხა კიო ვეთანხმები არ არის აქ დასასმელი კითხვა ეს სხვა ტექნიკური საკითხი რომელიც მე პირადად არა ვარ ხა ჩახედილი და ამაში NCDC გაგცემს პასუხს დავავალებთ რა. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გითხრათ შეხვედრისთვის. პირველ რიგში მადლობა სამუშაო ჯგუფს რომელიც ძალიან აი ახლა რო იცოდეთ რა სამუშაო ტარდებოდა მთელი ეს პერიოდი ძალიან ისეთი პედანტურად ყველაფრის გადახედვა, ჩახედვა, იმიტომ ჩვენთვის თავარი არის საბოლოო ჯამში გარემოზე რამეზიანი მიყენებული თუ პრევენცია შეიძლება მოხდეს ამის ბოლომდე მიყვანა და კიდევ ერთხელ პირადად ჩემთვის ეს ასევე სამაგალითო პროცესია რადგანაც პირველად ხდება მსგავსი რაღაც კომპანიასთან თანამშრომლობა და შეიძლება ძალიან კარგი მაგალითი იყოს ზოგადად ამ სექტორში მომუშავე ყველა კომპანიისათვის თუ რა სტანდარტებია რასაც უნდა აკმაყოფილებდნენ თუ არა შედეგი არავინ არ იქნება დაცული ხო პასუხისმგებლობისგან. დიდი მადლობა სამინისტროს წარმომადგენლებს და ლევანი უკვე წავიდა ეჩქარებოდა მაგრამ მესმის მისი გრაფიკით 2 საათზე მეტი გაგვიგრძელდა შეხვედრა და კიდევ უფრო რწმუნდები რომ ეს ის ფორმატია რომელიც ყველაზე სწორია ერთად ვიჯდეთ და ერთად ვიმჟელოთ და პირდაპირ უთხრათ რამე კითხვა გვაქვს პასუხი ჯობია აქ გვეწყინოს მაგრამ შედეგი დავდოთ ის რაც საჭირო აქ არ ვარ შეკრებილი იმიტომ რომ ერთმანეთს მოვეფეროთ პირიქით კამათში უნდა ვიყოთ კამათის რეჟიმში რომელიც საბოლოო ჯამში მივიყვანს იმ შედეგამდე რაც ყველასთვის მისაღები იქნება ასე რომ მადლობა ყველას მოგზაინებისთვის მადლობა ყველას ქალბატონებო ბატონებო ძალიან კმაყოფილი ვარ სიმართლე გითხრათ დღევანდელი შეკრებით და უკვე ის ქალბატონინოს ინიციატივა მიწებთან დაკავშირებით იმედის მომცემია იმიტომ რომ უკვე ერთი კი ბატონო უკვე ეს კარგია საჭიროებაა და ამიტომ გაითვალისწინეთ ქალბატონინო და რაც არის გასაკეთებელი რაც აუცილებელია მიმდინარე პროექტებისთვის აი იმ საკითხებზე გთხოვთ ვიმუშაოთ და შედეგი უფრო მეტი იქნება. დიდი მადლობა ყველას. ხო ანუ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვართ. აქ საუბარი არა რაღაცა ინიციატივა ვიღაც რაღაც ვაძლევთ. აქ რეალურად ჩვენ დავინახეთ იმის საჭიროება რომ მის გარემოსდაცვითი ღონისძიებები რომ გატარდეს აუცილებელია ამის ნაბიჯის გადადგმა სამინისტროდან ამიტომ არ გვინდა იმ წერილის საფუძველზე რომელიც ჩვენ დავწერეთ და იდეაში ეს პირდაპირ ამას არ ეხებოდა რაღაც შეფერხება მოხდეს თქვენი მხრიდან. ეხება ეს ორივე სამინისტროს ეკონომიკის სამინისტროსაც და ეხება გარემოსდაცვითი სამინისტროსაც. კარგი, თუ საჭირო არის ჩავერთვები პირადად თქო, არა პრობლემა, რადგანაც იმ წერილმა ცოტა სხვანაირი ინტერპრეტაცია. მე თვითონ დაველაპარაკები, არ მაქვს, არ მიჭირს კომუნიკაცია არც სამინისტროსთან. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.